მოგესალმებით. Უკვე დღის ფონზე მაინც საქმიანია ჩვენი სამშაბათი და საქმიან დილას ვიწყებთ პირველზე BMG-ის გუნდის წევრებთან ერთად. ახალ კორონავირუსთან საბრძოლოდ საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან ჯანდაცვის სამინისტრო 1 მილიონი ლარის გამოყოფას აანონსებს. საქართველოს მთავრობის განკარგულებით ფინანსთა სამინისტრომ 2020 წლის ბიუჯეტში გათვალისწინებული სარეზერვო ფონდიდან საქართველოში ახალი კორონავირუსის შესაძლო გავრცელების აფოთის ღონისძიებების და ახალი კორონავირუსით გამოწვეული დაავადებების შემთხვევაზე ოპერატიული რეაგირების გეგმის შესაბამისად ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობის და სოციალური დაცვის სამინისტროს 1 მილიონი ლარი გამოუყო. 2020 წლის თებერვალში წინა თვესთან შედარებით ინფლაციის დონე 3,1% შეადგინა, წლიური ინფლაციის დონე კი 6,4%-ია. რაც შეეხება საბაზო ინფლაციას, ამაჩვენებელმა 2020 წლის თებერვალში გასული წლის იმავე თვესთან შედარებით 4,6% დააფიქსირა, თამბაქოს გარეშე წლიური საბაზო ინფლაცია ორი მაჩვენებლით 3,8%-ით განისაზღვრა. წინა წელთან შედარებით ჩინეთში ქართული ღვინის ექსპორტი 6%-ით არის შემცირებული. ამის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე ხათია წილოსანი კორონავირუსზე და ექსპორტზე საუბრისას აცხადებს. 3 და 4 მარტს ოფიციალური ვიზიტით სომხეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი ნიკოლ ფაშინიანი გვეწევა. საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციაში დახვედრის ოფიციალური ცერემონია უნდა გაიმართოს. სომეხ კოლეგას მთავრობის მეთაური გიორგი გახარია უმასპინძლებს. დასვენების დღის მიუხედავად აქტიური და უხსტუმრიანია ჩვენი დილაც, ისევ კორონას კვალზე სახელმწიფოს კიდევ ერთ შეუსრულებელ პირობაზე შეხსენება მივიღეთ. ინფექციური საავადმყოფოს შენობა აუქციონზე ავესი ფარმამ 2009 წელს 12 მილიონ 250,000 დოლარად შეიძინა. მიუხედავად იმისა, რომ მათ სახელმწიფოსაგან მიიღეს დაპირება, რომ ინფექციური საავადმყოფოს გადატანა მოხდებოდა, მას შემდეგ 8 წელი გავიდა და დღემდე მესაკუთრეებს არ აქვთ პასუხი, როდის ისარგებლებენ საკუთრებით. ამავე დროს წელიწადი და 2 თვეა, რაც ჯანდაცვის სამინისტრო ავერსის საიჯარო თანხას აღარ იხდის შესაბამისად ინფექციურ საავადმყოფოს, მათ შენობაში უკანონოდ იმყოფებიან, რატომ არ შესრულდა დაპირებული, როდის აპირებს სახელმწიფო ვალის გადახდას და როდის ექნებათ ინფექციური საავადმყოფოს ექიმებს უკეთეს პირობებში მუშაობის შესაძლებლობა. ამ კითხვებს დავსვამთ ჯაბა სირბილაძესთან მუნიციპალური განვითარების ფონდის პროგრამის მენეჯერი ისაუბრებს საქმიანი დილის ეთერში. რა გავლენა აქვს კორონავირუს ეკონომიკაზე? დღეს ვისთვის უნდა მოემზადოთ, რისთვის უნდა იყოს სამზადისი, სად გვაქვს გადასაზღვევი იმისთვის, რომ ვირუსმა რაც შეიძლება ნაკლებად დააზარალოს ეკონომიკა და შესაბამისად თითოეული ბიზნესი, რომელიც პირდაპირ თუ ირიბად შესაძლოა გავლენას მაინც განიცდიდეს. ოთარ ნადარაია TVC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი შემოგვიერთება სტუდიაში 9 საათიანი ბიზნეს ამბების შემდეგ. პირველი დარტყმა ამჯერზეც ტურიზმის სექტორზე მოდის. American Airlines-ი და Standard & Poor's-ის ინდექსი ერთადერთი კომპანიაა, რომელიც აქციების ფასით გასული კვირის განმავლობაში 30%-ზე მეტი შემცირებას აჩვენებდა. კორონავირუსის შემთხვევების ზრდის გამო იტალიასა და საფრანგეთში ამოსვლებაში მსოფლიოს ცნობილი ლასკალა და ლუვრი დროებით დახურულია. შოქშია ტურიზმის სექტორი საქართველოშიც. გაფუჭებული სეზონის გამოსწორების გზებზე მაია სიდამოიძის რუბრიკაში უნდა ვისაუბროთ. Georgia's მმართველი პარტნიორი თინათი ნახობაძეს ტურისტული კომპანია Trip Travel-ის დამფუძნებელს უმასპინძლებს. კორონამდე ბევრად ადრე ჩავარდნილი ზამთრის ტურისტული სეზონის რისკების საპასუხო გადაწყვეტილებაზე და პარლამენტში წარდგენილ კანონპროექტს ეკატერინე ციმაკურიძის ყოველკვირეულ რუბრიკაში გვექნება დეტალური განხილვა, რას ნიშნავს პროექტი, რომელიც დეპუტატებს საქართველოს მთავრობამ წარუდგინა. არის თუ არა ინიციატივა ახალი ხარჯვითი გაუგებრობის წყარო და რაზეა გათვლილი დროებითი მოქმედების უფლების შემოღება. დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი დეტალურად ისაუბრებს ინიციატივაზე. ერთ-ერთ გადაცემაში აუცილებლად იქნება ეკაციმაგურიძეს სტუმარი ქალების ნარატივისა, რომელიც ძალიან მალე დაბრუნდება და უცვლელ წამყვანთან ერთად ბევრ საინტერესო ისტორიას, ახალ რესპონდენტებს, კარგად ნაცნობი კომპანიების სიახლეებს და თემებს შემოგთავაზებთ. ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი გვანცალ აღიძესთან ერთად სოციალურ ქსელებში, ყველა ონლაინ პლატფორმაზე და ყველაზე ყურებად სივრცეში. განახლებული ფორმატით ბევრ სიურპრიზს გვერდება.
დილა მშვიდობისა ყველას, მოგესალმებით. ბედნიერ ბარაქიან დღეს გისურვებთ. 3 მარტია. დღეს დედის დღე არის. ყველას გილოცავთ. ჩვენ ვაგრძელებთ შრომას ამ უქმად დღეს, რათა ჩვენი დედები, თქვენი დედები, ყველას დედები იყვნენ ჯანმრთელად, ბარაქიანად, ბედნიერად იმ ქვეყანაში, სადაც ეკონომიკა უნდა გაიზარდოს, სადაც ყველანი უნდა გავდიდრდეთ და რაც შეიძლება მალე. სახელდახელოდ და სპეციალურად ქართველი დედებისთვის აი ამ გამორჩეული დღის მისალოცად, ასევე გაზაფხულის დადგომა უნდა მოგვილოცოს ჩვენი მეზობელი ქვეყნის ერთ-ერთი სტრატეგიული პარტნიორის ლიდერმა ნიკოლ პაშინიანი ჩამოდის სპეციალურად დედის დღეზე საქართველოში და დღევანდელ და ხვანილ დღეს საქართველოში დახობს და იმედია ბევრ საინტერესოს გავიგებ თუ რას და როგორ ახერხებს სომხეთი იმის ფონზე რომ საკმაოდ წინ გაიჭრა სხვადასხვა რეფორმების და ეკონომიკური მაჩვენებლების მიმართულებით რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გუშინაც თქვი დღესაც ვამბობ რომ ჩვენ დაინტერესებული ვართ რომ რაც შეიძლება მეტი ასე ვთქვათ განვითარებული მდიდარი და მშვიდი მეზობლები გვყავდეს რეგიონში. ამასობაში კი კორონავირუსის ფონზე გუშინ ამხანაგებო BMG-მ ელვა ინფორმაცია გაავრცელა დილიდან რომ საქართველოს რესტორნებში ფასები საშუალოდ 8.7%-ით გაიზარდა, დაახლოებით აი ამდენით მეტის გადახდა მოუწევს სახელმწიფო სამსახურებს რომ მინიმუმ ასე ვთქვათ ჯერონად უმასპინძლოს ნიკოლ პაშინიანს დღეს და ხვალ. 2019 წლის დეკემბრის მონაცემებიდან მოყოლებული ჯერ კიდევ საქართველოს საზოგადოებრივი კვლევების დაწესებულებებში ფასები წრიულ-წრიულში იყო დაახლოებით 9%-ით გაზრდილი და ამის შესახებ სტატის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშებიდან ხდება ცნობილი. ცხადია ეს არ არის რეალობა, რაც არის ბაზარზე და როგორც რეალურად გაზრდილი არის ფასები საკვებ ობიექტებში, რესტორნებში ანუ ბარებში. და ბარებში მინიმალური მატება რაც გასულ წელს ამ სექტორში მოხდა ფასებზე გადასახადების ჩათვლით 30% იყო ეს იოლად გადასამოწმებელია და ამას თავად რესტორატორები, ობიექტების მფლობელები და სამზარეულოს შეფები დაადასტურებენ. საქსტატი ტრადიციულად რესტორნების და კაფეების ფასებს რამდენიმე კატეგორიის მეშვეობით თვლის და თითოეულ მათგანში ფასის ცვლილება ასეთია და შემდგომ უკვე გამოყვანილი არის საშუალო სადილი რესტორანში ფასების ზრდა წინა წელთან შედარებით 11%-ზე მეტია. ყავა, კაფეში ფასების ზრდა წინა წელთან შედარებით არც მეტი არც ნაკლები 8%-ით იმატებს თითქმის. ხაჭაპური კაფეში ვინც აგემოვნებს ფასების ზრდა წინა წელთან შედარებით თითქმის 10%-იანია. ლუდმა 3%-ით მოიმატა. ხინკალი რესტორანში თითქმის 13%-ით არის გაზრდილი, აგერ ხედავთ ყველაფერს უკვე გრაფიკაზე. მოკლედ რესტორნებსა და კაფეებში კვების ღირებულების გაძვირების მთავარი მიზეზი სავარაუდოდ კი არა და ესე იქნება სურსათის ფასების მატებაა 2020 წლის თებერვალში ძირითადი საკვები პროდუქტების ღირებულება 12.7%-ით არის გაზრდილი, უფრო დეტალურად კი ამ ჯგუფში ფასების ცვლილება აი ასეთი არის. სურსათი უალკოჰოლო სასმელები 12.7%-ით როგორც გითხარით, ეს წლიურ ინფლაციაზე დაახლოებით 4%-იან მატებით აისახა. ფასები მომატებულია ხილზე და ყურძენზე 25%-ით, ხორცზე და ხორც პროდუქტებზე დაახლოებით 15%-ზე არის საუბარი. შაქარი, ჯემი 11.2%, ბოსტნეული და ბაღჩეული 11%, თევზეული 10%-ზე მეტი, მინერალური და წყაროს წყალი, უალკოჰოლო სასმელები 9%, ზეთი და ცხიმი 7.4, პური და პურპროდუქტები 5.6, ყავა, ჩაი და კაკაო. შესაბამისი ინგრედიენტების გაძვირებამ სარესტორნო სერვისის გაძვირებაც გამოიწვია და 2019 წლის თებერვალში ინფლაციის წლიურმა დონემ 6.4% შეადგინა. ჯერჯერობით 6.4%. თუმცა ინფლაცია წავა კლებისკენ. ამ ინფლაციის გამომწვევი მიზეზი კი სრულიად კონკრეტულია. ის ფორმირდება კონკრეტული მიზეზების გამო. მათი მცირედი ნაწილი უკავშირდება ცხადია საგარეო თემებს, რომლის მართვაც შედარებით რთულია, შესაძლებელია, მაგრამ უფრო რთულია, ვიდრე მაგალითად არ დაუშვა ისეთი საკრალური შეცდომები, როგორიც არის ხელისუფლებიდან გასული წლის ზაფხულში ივნისის მოვლენები რომ მოხდა, რაც
გავრილოვის ღამე წოდებული კონკრეტულად ობიექტურობისთვის ისიც ღირს აღინიშნოს, რომ ინფლაცია მანამდეც კარგგვარიანად იყო დაძრული და მოლოდინი რომ ის გაიზრდებოდა მთავრობის გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, რომელიც ასევე უფულობასთან არის დაკავშირებული და ფასების მატებაზე, ანუ ინფლაციის ზრდაზე გადამწყვეტი დარტყმა სწორედ თამბაქოს აქციზის ზრდამ მიიტანა. რამდენი დარჩა გავრილოვის და ავიაემბარგოს გამო შოკურ ვითარებაში, რამდენად დარჩა შოკურ ვითარებაში ქართული ეკონომიკა და ბიზნეს სუბიექტები აი ამ მოვლენების შემდგომ, გულისხმობ გავრილოვის ღამეს და ავიაემბარგოს, გარკვეული შოკი ნამდვილად იყო, თუმცა სრულიად შეუდარებელია შოკი, რომელიც ბიზნესმა რეგულაციებისგან მიიღო, იმ ფონზე, რომ პრემიერ-მინისტრი ბახტაძე და ეროვნული ბანკი უნისონში სრულიად ახალ რეგულაციებს აანონსებდნენ. და ეს იმ ფონზე, რომ ამავე პრემიერ-მინისტრმა და მისმა მთავრობამ არნახული კამპანია ამოქოქეს კომერციული ბანკების წინააღმდეგ და სრულიად აურიეს თავს გზა ეკონომიკაში და ფინანსებში სრულიად გაუთვითცნობიერებელ ქართულ საზოგადოებას, რომელიც არც მაშინ და სამწუხაროდ დიდად არც ეხლა არჩევდა მევახშე ფინანსურ კომპანიებს, თქვათ მიკროსაფინანსოებისგან, მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს ან და ორივეს ერთად აღებულს კომერციული ბანკებიდან, ანუ სრულიად განსხვავებული სტრუქტურები. იმის მაგივრად, რომ გზა აბნეული, მომხმარებელი გზა ჭეშმარიტებისკენ დაგვეყენებინა, მთავრობა, რომელმაც სხვათა შორის მხოლოდ პრემიერ-მინისტრი გამოიცვალა, არჩია შავი პიარის გზა პირდაპირ მათ მიმართ, ვისაც ყველაზე იოლ ლუკმად მოიაზრებდა. ერთი დარტყმა ცალსახად იყო რეპუტაციული, მეორე კი რეგულაციებით. ყველაზე გულსატკენი რაც არის და ეს ძალზედ ცუდად წარმოაჩენს რეგულატორს, ამ შემთხვევაში ეროვნულ ბანკს, რომ მთავრობის მხრიდან ამ საყოველთაო და ორკესტრირებული ანტიპიარის ფონზე ბანკების და ბიზნესების წინააღმდეგ ეროვნულმა ბანკმა არათუ სიტყვა დაასვლა, არამედ არც დაიცვა სექტორი და ის ბახტაძეს მთავრობასთან ერთად მეტად რთულ სარეგულაციო ლაბირინთებში შეიყვანა, საიდანაც გამოსვლა დღეს ერთნაირად უჭირს უკვე გახარიას ბახტაძეს ძველ მთავრობას და მარადიულ ეროვნულ ბანკს. იყო თუ არა რეგულაციებში გარკვეული საღი ელემენტები? ცალსახად იყო თუ არა გამართლებული გადაწყვეტილებები ეროვნული ბანკისგან ბაზრის გაჯანსაღების და რისკების მინიმიზირების კუთხით? ესეც ჭეშმარიტებაა. ოღონდ არავის დაუთვლია, ანუ ეფექტი ამ რეგულაციებისგან არ მივიღეთ, რასაც საპარლამენტო რესპუბლიკაში საქართველოს პარლამენტიც უნდა აკეთებდეს, რომელიც პირველ რიგში მუდმივ ოპონირებაში უნდა იყოს მაკროეკონომისტთან სუპერპროფესიონალების გუნდით, რომელიც არგუმენტირებულ ოპონირებას გაუწევს პერიოდულად თავაშვებულ მარეგულირებელ მიდრეკილებებს. მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს მთავრობაში მე ვიტყოდი, დომხალია განსაკუთრებით გზავნილების მიმართულებით, მე გზავნილებში არ გულისხმობ საფოსტო გზავნილებს, ამანათებს, ან მოსამართლეების WhatsApp ჩატებს. გულისხმობ შინაარს იმ გამონათქვამებისა, რომელთაც ჩემთვის საინტერესო სამთავრობო და საკანონმდებლო ეკონომიკური გუნდის წარმომადგენლები გამოდიან, ალბათობა იმისა, რომ ისინი შეელევიან საქართველოს მთავრობის წევრის საკმაოდ კარგად ანაზღაურებად სტატუსს, უახლოეს კვირეებში არის საკმაოდ დიდი. ზუსტად ისეთივე დიდია შანსი სამთავრობო ცვლილებებისა, როგორც არის მათი ანაზღაურება. რა ანაზღაურებაზე ვსაუბრობ? მოგახსენებთ. მე არ ვეკუთვნი ადამიანების კატეგორიას, რომლებიც ძრახავენ სხვებს საკუთარი ფულის ხარჯვის გამო. იქამდე ვიდრე თემა სახელმწიფო ინტერესებს და ეკონომიკურ პოლიტიკას, საჯარო პოლიტიკას არ ეხება, მაგრამ ცნობილი ფაქტია, რომ უმაღლეს თანამდებობის პირებს მიღმა თავისი ოფიციალური ანაზღაურებისა აქვთ ეგრეთ წოდებული სხვა შემოსავლები, რომელსაც ნაწილი მარცხენა, ნაწილი მარჯვენა შემოსავლებით მოიხსენიებს და ეს არის ანაზღაურების პაკეტის ნაწილი, რომელიც აქვს მთავრობის წევრთა საკმაოდ დიდ ნაწილს, მაგრამ ყველას არა. პარლამენტართა საკმაოდ დიდ ნაწილს, მაგრამ ყველას არა. ძალოვანთა უმრავლესობას, მაგრამ ყველას არა. მოსამართლეთა ყოჩებს და ატამანებს, მაგრამ ყველა მოსამართლეებს არა. მაგრამ ეს არის თანხა, რომელსაც მთავრობის და სხვა სახელმწიფო შტოების წარმომადგენლები იღებენ. და ამის წყარო ჩვენი სხვადასხვა ინფორმაციით, რომლის დაზუსტებას და გაოფიციალურებას ვცდილობთ კონკრეტულ რესპონდენტებთან და ჩვენს წყაროებთან, არის მმართველი პარტიის ფინანსური ფონდები და პირადად პარტიის თავმჯდომარე. ზუსტად ისე, როგორც ეს ხდებოდა ნაციონალური მოძრაობის დროს, როცა პირადად ბიძინა ივანიშვილი მიერ ფინანსდებოდა
სახელმწიფო ჩინოვნიკები თუ სხვადასხვა რეფორმები. ხო და დღეს ეს ხელისუფლება ოფიციალურად საკმაოდ დაბალ ანაზღაურებადი, მე ასე ვთვლი, დიახ, მე მიმაჩნია, რომ მთავრობის წევრებს და ღირსეულ პარლამენტარებს საქართველოში უნდა ჰქონდეთ ღირსეული ანაზღაურება, მაგრამ საუბარია ღირსეულებზე და რეალური დამატებითი ღირებულების შემქმნელებზე და არა მათზე, ვინც ლამის ერთმაგალითს მოვიტან მარტო სამსჯელოდ არა. ფაქტად, 7 წლის განმავლობაში ვერ მოაგვარეს დანამატის პრემიის და ბონუსის სინდიცირებული ანაზღაურების სისტემის შექმნა, რადგან არ აინტერესებთ. სხვა წყაროებიდან აქვს შემოსავლები, თუმცა ეს შემოსავლებიც აღარ არის ის შემაკავებელი ფაქტორი, რაც გარდულად მოასწავებს ცვლილებებს საქართველოს მთავრობაში. გარკვეული ცვლილებების თუ როქირების მიმართულებით. ეს ფაქტია და ეს მალე მოხდება. მანამდე კი ფინანსთა მინისტრი ფორმაშია და მიუხედავად იმისა, რომ საპარლამენტო რესპუბლიკის ფორმატში და ქვეყანაში არ მივიდა საპარლამენტო კომიტეტის ხდომაზე, უკვე მეორედ იმავე კვირაში, ანუ გასულ კვირაში მისთვის უფრო კომფორტულ გარემოში, ერთ-ერთ მნიშვნელოვან კონფერენციაზეა საუბარი, ფისკალური თანამბრობის და დისციპლინის შესახებ ლიკბეზით დაკავების შემდეგ მორიგი მარგალიტები გვიძღვნა. გაიღვიძებს და ჩემს მონოლოგთან ერთად ამასაც კიდევ ერთხელ ნახავს. პრაქტიკულად ეკონომიკურად ერთი ქვეყანა არასდროს არ ქონია, ესე რომ ვიფიქროთ. როცა გაყოფილი აღმოსავლეთ დასავლეთ საქართველო რიკოთის უღელტეხილით, ეკონომიკურად ერთი ქვეყანა არასდროს არ ქონია. აი ამ ავტობანის შემთხვევაში თვისობრივად სხვა სიტუაციაში მოხვდებით. ხო. მე კი გავიგე რას თქვა, მაგრამ უღელტეხილი არ ყოფს ბატონ ფინანსთა მინისტრო და ძვირფასოვანო, ყოფს ქედი. და უღელტეხილი კი აკავშირებს. მე მინდა მადლობა გითხრათ თქვენ და პრემიერ-მინისტრ თბილისის წლიურ ანგარიშზე მობრძანებისთვის, თუმცა თქვენს ბოლოდროინდელ განცხადებებს რო დაუბრუნდე, მგონი მოსამართლეთა WhatsApp ჯგუფების არ იყოს, უკვე თქვენს კოლეგებს ეკონომიკური გუნდიდან უწევთ თქვენი თამამი და ხშირად ასთენილი იდეების გამო კომენტირება რკინიგზის სერვისების შესაძლო გასხვისებაზე და ასე შემდეგ. ისე სავალუტო ფონდთანაც დიდად ნუ მოვიწონებთ თავს მიმდინარე შესრულებით და პროგრამით. ფონდის მისია კარგი თუ უარესი მენეჯერებით, კარგი თუ უარესი მისიებით და ანალოგიური პროგნოზებით 2 ათეულ წელიწადზე მეტია არის ამ ქვეყანაში და არც ერთ ეტაპზე არ ჯობს იმ პერიოდს ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში, როცა სავალუტო ფონდის პროგრამა მთავრობას არ სჭირდება. და იცი რომ საპარტნიორო ფონდის აქტივები უნდა იყოს მოქცეული საერთო აღრიცხვის ქვეშ, არ უნდა გასცემდე მხოლოდ ერთ დარგზე სახელმწიფო გარანტიების ტოლფას დოკუმენტებს და დასტურებს მთავრობა რომ ხარ. ან აკონტროლებდე დეფიციტს. არ კონდეს შემოსავლების პრობლემა არც სისტემურ და არც სხვა დონეზე, როცა ხარჯის გაწევის აუცილებლობის გამო ინფლაციურ პროცესებზეც მიდიხარ და ამას შესაბამის ინდუსტრიას, თუნდაც ეს ინდუსტრია იყოს თამბაქოსი, წინასწარ არ ატყობინებ. ამ დროს 800 მილიონზეა მინიმუმ საუბარი, მარტო ამ ინდუსტრიაზე, რომელსაც შემოაქვს ბიუჯეტში და ლამის თავდაცვის ხარჯებს გაშორებს. აი ეს კი მოგწონს. კიდევ ბევრი სხვა რამ არის, თუმცა აპოგეა მაინც ფისკალური დისციპლინა და სამართლიანობაა, რომელიც ტელეკომპანიების დაბეგვრისას მოხდა. არც ეს იქნებოდა არაფერი, რაც ზემოთ ჩამოთვალე და არც ფინანსთა მინისტრს დასჭირდებოდა, ამას არავინ უკარგავს, პირადად ზაფხულში ამ საკითხის წამოწევა გულისხმობ ტელეკომპანიების დაბეგრვას ამ ქვეყანაში სასამართლო სისტემა რომ კონდეს გამართული, რომელიც გაცილებით მეტია ვიდრე ინსტიტუცია ქვეყნის განვითარებისთვის, ვიდრე ჩვენი ეკონომიკური და ფინანსური კანონმდებლობაა ერთად აღებული. მაგრამ არ გვაქვს ეს სასამართლო სისტემა. არ გვაქვს იმ ფულისა და თანხებისა არ იყოს ჯანდაცვისთვის, ჯერ რომ გამოტენეს და სრულად გაუგებარი დოტაციებით შესვეს სახელმწიფო ფინანსებზე კლინიკები და ასევე რთულად და გაურკვევლად ცდილობენ ახლა მათ მიერვე ხელისუფლების მიერვე დაწესებული ეს მავნე შეჩვეული ზნე ჩვეულება და ქცევა გადააგდებინონ. არც სასამართლო შემთხვევაში გამოვა არაფერი, სრულად უიმედო პერსპექტივაა, რადგან არ არის ნდობა. და როცა არ გაქვს ნდობა და განცდა რომ სამართალს იპოვე სწრაფად ხარისხიანად კომპეტენტური გამრჯე მომკითხავი მსაჯულების ხელით, რომელთა მართვას ყველა ეტაპზე ცდილობს ყველა პოლიტიკური ფორმაცია, არასდროს მათ არ გააჩნდათ რეალურად საკუთარი უნარები, რომ ინსტიტუცია რეალურად დამოუკიდებელი ყოფილიყო. იმიტომაც ვართ სადაც ვართ და ვტრიალებთ საციყვეთში.
ამ საცილოებში ჩვენს ტრიალს დიდი ფასი ახლავს და კონკრეტული დამნაშავეებიც და მოქმედი პირები. მე არ მოუწოდებ მთავრობას ან ხელისუფლების სხვა შტოების წარმომადგენლებს, მაგრამ რომ იგივე გაიმეორონ, მაგრამ ინფორმაციისთვის ესეც გამოგადგებათ, მით უმეტეს BMG-ს ნამდვილად არ უჩივის, ეს ვთქვათ, კითხველებს და მიმდევრებს. ამას მისი წამყვანი პოზიციები მოწმობს ყველა რეიტინგში, ამიტომ აგერ სიახლე აზიიდან კორონავირუსი გაცილებით მძიმე მოცვით და ფორმებში მძინვარებს, მაგრამ ეს არ უშლის ხელს პატრიოტულ მთავრობას იზრუნოს და იყოს თანმიმდევრული პოლიტიკის გატარებისას და სოციალური პასუხისმგებლობის მიმართულებითაც, რომელიც დღეს ნამდვილად ყველას გვაკლია. სინგაპურში პრეზიდენტმა, პრემიერ-მინისტრმა და მთავრობის წევრებმა, სხვა სახელმწიფო მოხელებმა უარი თქვეს ერთი თვით ხელფასის ანაზღაურებაზე და ამ თანხით აპირებენ პრემიები დაურიგონ იმ საავადმყოფოების თანამშრომლებს, რომლებიც კორონავირუსს ებრძვიან ყოველდღიურად. თავად ვიცე-პრემიერმა ჰენ სვიკიძეა საუბარი, მან გააკეთა განცხადება ამის თაობაზე და ყველა, ვინც ბრძოლის წინა ხაზია, იქნება ღირსეულად დაჯილდოებულიო. მან დაადასტურა, რომ ქვეყნის უმაღლესი ხელმძღვანელობა არ მიიღებს ანაზღაურებას ერთი თვის განმავლობაში და შეგახსენებთ, რომ ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი პოლიტიკოსი სინგაპურში პრემიერ-მინისტრია, რომელიც დაახლოებით $125,000 იღებს წელიწადში. სინგაპურის სამართლით, ეკონომიკით და ტექნოლოგიებით გამართული ქვეყანაა, თუმცა მთავარი რაც მან დაამკვიდრა ქვეყანაში იყო სამართალი და გამართული სასამართლო სისტემა, ქვეყნის ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობების პრაგმატული მოდელის თანხლებით. საქართველოში სასამართლო სისტემაზე გითხარით, ეს არის პრობლემა, რაც არის ქვეყნის განვითარების და ეკონომიკური დოვლათის შექმნის უმთავრესი წინაღობა და ამიტომაც არის, რომ დღეს პოლიტიკური მომავალი ქვეყნის განვითარებისა გაცილებით მეტ კითხვებს აჩენს. ვიდრე ეკონომიკური განვითარების კონტურები, რომელიც პერიოდულად ზიანდება სხვადასხვა პარაზიტული, მავნებლური ან სულაც მემაპატიეთ ამ დედის დღეს ზაუმნი ექსპერიმენტებით თანამდებობის პირების მხრიდან, თუმცა თუ არ ჩავთვლით ცალკეულ კვაზი სახელმწიფო ან უშუალოდ სახელმწიფო უწყებების მხრიდან ბიუჯეტის თანხების არნახული მასშტაბით ფლანგვას, ამის მაგალითი გუშინ რადიო თავისუფლების მიერ წარმოდგენილ თავისუფლების მონიტორის მიერ მომზადებულ ტელეფილმში ვნახეთ. ეს მხოლოდ ერთეული ფაქტებია იმისა, თუ რასთან გვაქვს საქმე. ცხადია, ამ ფილმის სუბიექტებს, ისევე როგორც ობიექტებს და რესპონდენტებს ჩვენს ეთერებსაც დაუთმობთ და კითხვებზე პასუხების მისაღებად, რაც სახელმწიფოს და მის წარმომადგენლების მიერ გადასახადის გადამხდელთა თანხების სუბიექტური დანაშაულების ნიშნების შემცველი მიმართვა ჰქვია. დანაშაულის შემცველი მიმართულებით მიმართვა ჰქვია. კარგი, სოციალური ფონი, დასაქმება, დავრჩეთ და გემრიელად გავაგრძელოთ ჩვენი მოგზაურობა რაჭაში. იქ თვალს საუკეთესო მაჩვენებლებს ამ მიმართულებით ნამდვილად ვერ უსწორებს ეს სოციალური მიმართულება, თუმცა თემებს და მოსაყოლს რა გამოლებს და ჩვენ დაპირებისამებრ ანუკა ჯოხაძის ისტორიებიდან რამდენიმე თქვენთვის მოსაყოლი და გასაზიარებელი გვაქვს. გადანახული გასულ კვირაში ჩვენი გადამღები ჯგუფი რაჭა სტუმრობდა, ზაფხულისგან განსხვავებით ხმაურიანი და უხმასპინძლიანი რაჭა არ ყოფილა, თუმცა იქ ზამთარი ბევრ პრობლემას უკავშირდება. რა სჭირდება რაჭის სოფლებს და რაჭის სოფლების მაცხოვრებელს, ამას ანუკა ჯოხაძე თავისი რაჭული ხმით და საქმიანი დილის საქმიანი მაყურებლისთვის ამზადებს სიუჟეტს. ბოლო წლებია არც თუ ისე ხშირად იმოსება თეთრად რაჭა, თუმცა 2020 წელი რაჭოლებისთვის თოვლით დაიწყო. გაგვიმართლა და ზამთრის მიწურულს გადათეთრებულ რაჭას თვალით ჩვენ შევავლეთ. გიზი რაჭის ერთ-ერთი სოფლისკენ, ხადიშისკენ გვაქვს აღებული. გზადაგზა თოვლი პერიოდულად აღარ გვხვდება, მაგრამ დანიშნულების ადგილამდე მისვლა მაინც გაგვიჭირდა. ამიტომ მე და ჩემი ოპერატორი დათვლილ გზას ფეხით გავუყევით. შევავლეთ თვალი დაცარიელებულ სოფელს, სახლებსა და ეზოებს, სადაც ადამიანების ნაკლებად, მაგრამ ბუნების ხმების მოსმენას ნამდვილად მოახერხებთ. მივუახლოვდით თუ არა სოფლის თავშეყრის მთავარ ადგილს იმ რაჭოლების ხმად შემოგვესმა, რომლებიც ზამთრის სუსხს არ უშინდებიან და თავიანთ სახლებს მთელი წლის განმავლობაში არ ტოვებენ. სოფელში აღარ ემნარ. ეგულე ბაბუა 91 წლისაა, მთელი ცხოვრება კი რაჭაში აქვს გატარებული. სოფელი, რომელიც ამბროლაურიდან დაახლოებით 24 კილომეტრში მდებარეობს, არც გამართული სანიაღვრეს სისტემით და არც უწყვეტი წყალმომარაგებით დაიგვეხნის. ყველაზე მეტად ამ გამოწვევის წინაშე ადგილობრივები ზაფხულში არიან, როცა სოფელი დამსვენებლებით ივსება.
ადგილზე არ ფუნქციონირებს არც სასურსათო მაღაზია. თუმცა კვირაში რამდენჯერმე რაიონული ცენტრიდან მანქანით მაინც ამოდის სხვადასხვა პროდუქტები, რაც ბევრად ძვირი ღირს. ამ თვის პერიოდში უფრო არის შენჩეობა წყალი, იმიტომ რომ მოსახლეობა ნაკლები ვარსა და ზაფხულის პერიოდში გვიჭირს წყლის მომარაგება. აი ბექციხეს რო უძახდა, იქიდან მოდის წყალი და აღარ მყოფნის. ჩვენს გვინდა ინტერნეტი. რა იყვნენ ერთჯერ მოსული გამოკითხვას. და რა ვიცი, თუ იქნება კარგია ესეც, რომ იქით რომ მიმართოთ ყველაფერი, რომ ვიღაცას მოუნდეს ჩვენთან ყოფნა. თუ პროდუქტი მოდის, თუ ახლა არ ისქნა მოთოვა ისეთი დიდი, ხომ მოდის, მაგრამ ახლა წარმოიდგინე შენ აქ რომ მოვა რა ეღირება. ძვირია. პრობლემებს შორის სახელდება შიდა საუბნო გზების მოწყობაც, სადაც გადაადგილება განსაკუთრებით უამინდობისას რთულდება. თუმცა უამინდობა სხვა გამოწვევების წინაშეც აყენებს სოფელს. შუქი გვაქვს, მაგრამ ის გვისლის ხანდახან ხერხი თავარდა ფუჭდება და უამინდობის შემთხვევაში ქარია ეს არის აფუჭებს. გაზის პროგრამა არ არის შემოსული საერთოდ და ის შემოსავანია კიდო ხო, მაგრამ მერეო გამოყვებაო იმას, გზა რო გაკეთდა ახლა ის გამოყვება იმას, რა ვიცი ახლა მე რას იცავენ. ამ დრომდე სოფლებში შეშის სოციალური ჭრის პრაქტიკა არსებობდა. მოქალაქეები სპეციალური ბილეთის საფუძველზე ტყეში შესვლასა და შეშით უზრუნველყოფას ახერხებდნენ. 2023 წლიდან კი ახალი კოდექსით ხე-ტყის რეალიზაცია, ეგრეთ წოდებული საქმიანი ეზოებიდან მოხდება, რომელსაც სატყეო სააგენტო შექმნის. როგორც ადგილობრივები ამბობენ, ეს ცვლილება მათ შეშას გაუწვირებს. Საგაც უნდა შეიქმნას მეურნეობები და წარმოიდგინეთ, რაფერ გაუძვირებს გლეხს ახლა ის შეშის ღირებულებას. და თუ კი იქნება ისე, რომ ჩვენ იმას კი არ ვამბობთ, რომ წავალთ, მოვჭრით, არ გედევიხთით, არ იმას ვიზამთ, არა, არაფერი არ იქნება ისეთი, რაც იქნება გადასახდელი. ბილეთის ღირებულება იქნება თუ ის იქნება, ყველაფერს გედევიხთით და აგერ ახლოს მოვჭრით და მგელი მაინც აღარ ჩამოვა ეზოებში. იმის გათვალისწინებით, რომ სოფელი გაზიფიცირებული არაა, შეშა გათბობის ერთადერთი საშუალებაა და შესაბამისად, მათთვის ასეთი შესაძლო ცვლილებები განსაკუთრებული მნიშვნელობისაა. ჩვენ გადავწყვეტეთ უფრო მეტი სიცხადისთვის ეს თემა შესაბამის უწყებაში, გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროში მოგვეკითხა. სადაც გვითხრეს, რომ ცვლილებების მიუხედავად, მოქალაქეებს შეშის შეძენა არ გაუძვირდებათ. ჩვენ არამც არ გვინდა რომ გავზარდოთ ფასი, ან ხელოვნურად მოხდეს ეს პროცესი, არამედ პირიქით გვინდა რომ ფასი შენარჩუნდეს და გამარტივდეს მერე ოპერირება. არიან ბევრი მოხუცებულები, მაგალითად რაჭაში და ძალიან ისეთ რომ მიგრაცია არის პრობლემა და ხშირ შემთხვევაში არ აქვს საშუალება რომ იგივე საჭაპანე ტრანსპორტით თვითონ მოახდინონ თავად ტყიდან გამოტანა. ამიტომ აქ უკვე ემათ შეეძლებათ რომ ამ მოქალაქეებს რომ გამარტივებულად მიიღონ თქვა ამბროლაუში საქმიან ეზოში ან რომელიმე სოფელში თხმორში თქვა მერქანი და გადაიხადონ იმ სერვისის ფასი, რასაც იგივეს უხდიდნენ ბრიგადას. ოღონდ ეს იქნება უფრო მოწესრიგებული ფორმით. მსგავსი პრობლემების აღმოსაფრთხებლად ჯერ კიდევ 2009 წელს სოფლის მხარდაჭერის პროგრამა ამოქმედდა, რომლის ფარგლებში სოფლის მოსახლეობა თავად წყვეტდა, გამოყოფილი თანხები რაზე მიემართა. პროგრამა 2016 წელს შეწყდა, თუმცა გასულ წელს მთავრობამ აღადგინა. როგორც რაჭა ლეჩხუმისა და ქვემო სვანეთის გუბერნატორის მოადგილე ჩვენთან საუბრისას ამბობს, შაშა რეგიონში პროექტის ფარგლებში 2.670.000 ლარი დაიხარჯა, რაც სოფლებში გარე განათებების, შიდა საუბნო გზებისა და თავშეყრის ადგილების მოწყობას მოხმარდა. წელს პროგრამისთვის გამოყოფილი თანხა კი გაიზარდა, მაგრამ პრიორიტეტები არ შეცვლილა. ამ ეტაპზე გამოყოფილია 2.586.000 ლარი ამ პროექტისთვის. ეხლა წელს ძირითად პრიორიტეტებად გამოიყო, ეს არის გარე განათებები და სოფლის შიდა საუბნო გზების კეთილმოწყობა. წელს უკვე კაპიტალურად ვიწყებთ ჩვენი რეგიონის ყველა სოფელში წყლის ქსელების რეაბილიტაციას. სადაც საჭიროა ახალ სავაშენებს, სადაც რეაბილიტაციაა გასაკეთებელი, იქ უკვე რეაბილიტაცია ჩაუტარდება და წელს დავიწყებთ და ვარაუდობთ, რომ მომავალ წელს უკვე ეს პროცესი მთლიანად რეგიონის ყველა სოფელში უზრუნველყოფილი იქნება. მოკლედ ფაქტია, პრობლემები მრავლადაა. შესაბამისად 21 საუკუნეში რაჭის მრავალ სოფელში ცხოვრება დიდ სირთულეებთანაა დაკავშირებული. ეს გამოწვევები შედარებით ნაკლებად მწვავე ზაფხულშია. მაშინ როცა რაჭის პატარა სოფლები ხალხით ივსება. ამ დროს პრობლემები, რა თქმა უნდა, არსად არ ქრება, უბრალოდ ადგილობრივები ცხოვრებას ბევრად უფრო იმედიანად უყურებენ და სჯერათ, რომ ის დრო დაბრუნდება, როცა სოფელში ჟრიამული წელიწადის არც ერთ დროს არ წყდებოდა.
კულტურის სამინისტრო თბილისის თეატრებს სპექტაკლების ჩვენების 16 მარტამდე შეჩერების რეკომენდაციით მიმართავს. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ინფორმაციით თეატრებისადმი შესაბამისი რჩევა ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციის საფუძველზე გაიცემა. მათივე ინფორმაციით ამ პერიოდში თეატრებში შესაბამისი სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდება. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით უწყებათა შორის საბჭოზე გუშინ აღინიშნა, რომ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო მუშაობს კორონავირუსის გავრცელების შედეგად ეკონომიკაზე გამოწვეული ეფექტის დაანგარიშებაზე ცრის შესახებაც დეტალური ინფორმაციას საბჭოს შემდეგ სხდომაზე წარუდგენენ. საქართველოს განათლების მინისტრის პირველმა მოადგილემ ირინა აბულაძემ თანამდებობა დატოვა. პირად Facebook-ზე მან მადლობა ყოფილ მინისტრს მიხეილ ბატიაშვილს და მოქმედ მინისტრს მიხეილ ჩხენკელს გადაუხადა. მოადგილედ ირინა აბულაძემ 2018 წლის ივნისში დაინიშნა სამინისტროში. ყაზახეთში, კერძოდ ქალაქ ნურ-სულთანში საქართველოდან ექსპორტირებული 1200 კილოგრამამდე ინფიცირებული მანდარინი გაანადგურეს. ამის შესახებ ინფორმაციას ყაზახეთის სოფლის მეურნეობის სამინისტრო ავრცელებს. ევროკავშირის ტურიზმის ინდუსტრია კორონავირუსის გამო დიდ ზარალს განიცდის. იანვარში დანაკარგმა 1 მილიარდი ევრო შეადგინა. გამოცემა ტასი წერს, რომ ევროკავშირის ტურიზმს იანვარში 2 მილიონი ტურისტი მოაკლდა, რაც თვეში მილიარდი ევროს ზარალია. რაც შეეხება ჩინელ ტურისტებს, რომლებიც ევროპაში მასიურად მოგზაურობენ, 2 თვეა თითქმის ისინი არ გამოჩენილან. შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ ჩრდილოეთ იტალიაში მოგზაურობისაგან თავის შეკავების გზავნის შემდეგ ამერიკის უმსხვილესი ავიაკომპანია დელტა და American Airlines-ი მილანში ფრენებს აჩერებენ. დელტას გადაწყვეტილებით ფრენები 2020 წლის მაისამდე და American Airlines-ის გადაწყვეტილებით 24 აპრილამდე შეჩერდება. ბრიუსელი და ლონდონი ბრექსიტის შემდგომ სავაჭრო საკითხებზე მუშაობას იწყებენ, რომელიც ბრიტანეთის ევროკავშირიდან გასვლის გამო საჭირო გახდა. თუ მოლაპარაკების პირველ ეტაპზე განიხილავდნენ პირობებს, რის საფუძველზეც ბრიტანეთმა კავშირი დატოვა, მეორე ეტაპზე, როცა ბრექსიტი უკვე შემდგარი ფაქტია, მხარებს მოუწევთ სავაჭრო საკითხების შეთანხმება ბრიუსელსა და ლონდონს შორის. მას შემდეგ, რაც უკვე 31 დეკემბერს გარდამავალი პერიოდი დასრულდება. მართლა ძალიან კარგი ამბავი დაიწერა გუშინ და მისი გამორჩენა და უყურადღებო დატოვება არაფრით შეიძლებოდა. ახალი ქართული ჯავშენ მანქანა დიდგორი მეომარი 120 მმ-ის მობილური ნავთყორცნის მოდულით ექსპორტზე გავა. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრ დელტასა და ახლო აღმოსავლეთის ერთ-ერთ ქვეყანას შორის ხელშეკრულება გაფორმებულია. რა თქმა უნდა, ქვეყანა არ სახელდება, არც ფასი უსაფრთხოებიდან გამომდინარე, თუმცა ვიცით, რომ რამდენიმე ათეული მილიონი ღირებულების 120 მმ-იანი ნავთყორცნის მოდულით აღჭურვილი ჯავშან მანქანა დიდგორი მეომრის პირველი პარტია ახლო აღმოსავლეთის ერთ-ერთ ქვეყანაში შეერაღებულ ძალებს მიეწოდება. თანამედროვე ტენდენციების გათვალისწინებით 2018 წელს დელტას სპეციალისტების მიერ ჯავშან მანქანა დიდგორი მეომრის ბაზაზე 120 მმ-ის კალიბრიანი მობილური ნავთყორცნის პროტოტიპები დამზადდა, რომლის პირველი საჯარო ჩვენებაც საერთაშორისო სამხედრო გამოფენა IDEX 2019-ზე შედგა. 120 მმ-ის კალიბრიანი ნავთყორცნით აღჭურვილი მეომრის დანიშნულება კი ბრიგადის ზომის შენაერთის ან ბატალიონის ზომის ქვედანაყოფის საცეცხლე მხარდაჭერა. ეს მართლა ძალიან კარგი ამბავია, დიდი სიამოვნებით მოგიყვებოდით ასეთ სიახლეებს ყოველდღიურად, მაგრამ თლად ასე არ გამოგვდის ხოლმე, სამაგიეროდ ერთეულებს მაინც პოულობთ. აგერ სტატისტიკა აჩვენებს, რომ საქართველოში დასაქმებულების 1/3-ზე მეტი ვაჭრობის და მომსახურების სექტორშია. ეკონომიკის სამინისტრომ შრომის ბაზრის ახალი კვლევა წარმოადგინა, კერძო სააგენტოს HRG-ის ვაკანსიების 31.9% სერვის და გაყიდვების სფეროში დასაქმებულებზე მოდის ამ ინფორმაციით. მაღალია მოთხოვნა ტექნიკოსებზე, სპეციალისტებსა და ოფისის დამხმარე პერსონალზეც. მაღაზიის კონსულტანტ გამყიდვებზე, მიმტანებზე, უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებზე, გაყიდვების ოფიცრებსა და მზარეულებზე. ტექნიკოსის და დამხმარე სპეციალისტების ძირითადი ჯგუფიდან 72.2% ბიზნეს და ადმინისტრირების მიმართულება. მრავლად არის კომერციული გაყიდვების წარმომადგენელთა მიმართ ინტერესი, საკრედიტო სესხის ოფიცრები, ოფისის ზედამხედველები და სადაზღვაო წარმომადგენლები. აქვე ტექნიკოსებისა და დამხმარე სპეციალისტების ძირითადი ჯგუფის მსგავსად ლიდერობს ბიზნესისა და ადმინისტრირების სპეციალისტების მიმართ ინტერესი, რაც ბუღალტრის ვაკანტური პოზიციების სიმრავლით არის განპირობებული. ასევე მაღალია მოთხოვნა ბუღალტრებზე, რომლებიც რიგ შემთხვევაში დასაქმებულები არიან ერთზე მეტ სამუშაო ადგილზე და იურიდიული სუბიექტების დაფუძნების პარალელურად მათზე მოთხოვნა კიდევ უფრო მზარდია. ბიზნესისა და ადმინისტრირების სპეციალისტებიდან გამოცხადებული ვაკანსიების სიმრავლით გამოირჩევა საზოგადოებასთან ურთიერთობა
მშენებლობის სპეციალისტების მიმართ ინტერესი, პერსონალისა და კარიერის წინსვლის სპეციალისტები და ფინანსური ანალიტიკოსები. ჯანდაცვის სფეროს სპეციალისტებიდან კი ყველაზე მეტი ვაკანსია ფარმაცევტებზე. ამას გარდა მაღალია მოთხოვნა მედიცინის სპეციალისტ პრაქტიკოსებზეც, ასევე მაღალია მოთხოვნა პროგრამისტებზე, მონაცემთა ბაზის დიზაინერებზე და კომპიუტერული პროგრამებისა და აპლიკაციების განვითარების სპეციალისტებზე. მენეჯერის პოზიციაზე ვაკანსიების 2.5%-ია, თითქმის 1.5 მოდის ადმინისტრაციულ და კომერციულ მენეჯერებზე. კერძოდ, ფართოდ არის წარმოდგენილი მაგალითად მოთხოვნა ფინანსურ მენეჯერებზე, რომელთა ფუნქციებში შედის საწარმოს ფინანსური საქმიანობის დაგეგმვა, წარმოთა და კოორდინაცია. მენეჯერული პოზიციებიდან ასევე მოთხოვნა რესტორნებისა და სასტუმროების მენეჯერებზე, რაც აისახება ბოლო წლებში ქვეყანაში ტურისტული ინდუსტრიის განვითარების ტენდენციით. საერთაშორისო ვიზიტორების ზრდის და პირდაპირ ინვესტიციებით საქმეთის 2018 წლის მონაცემებით 6.2%-ია ეს მაჩვენებელი. ჩვენსკენ ეკონომიკა რომ სასურველს ბევრად ჩამორჩება, ეს ფაქტია. ბოლოს და ბოლოს თვითონული ჯიბეზე აღმართში კორონავირუსის ზეგრძნობ და ეკონომისტები იმასაც ამბობენ, რომ თუ კორონავირუსმა პანდემიის სახე მიიღო, ის საქართველოს ეკონომიკაზეც მნიშვნელოვნად უარყოფით შედეგს დაატყობს. მაგალითად, გალტენ-ტაგარტის ეკონომისტმა ლაშა ქავთარაძემ და ევა ბოჭორიშვილმა დეტალურად გაშალეს ინფორმაცია გუშინ ჩვენს ეთერში და გუშინვე ეკონომიკის სამინისტროსგან მოვისმინეთ შესაძლო რისკებს, რომ ისინი ცითვლიან და უახლოეს სხდომაზე, რომელიც საინიციატივო ჯგუფის მიერ იქნება გამართული, შედეგებსაც ველოდებით. თუმცა იქამდე საინვესტიციო კომპანია აღნიშნავს, რომ გავლენის ზუსტი შეფასება ჯერ მაინც ძალიან რთულია. იმის ფონზე, რომ აიკრძალა ფრენები ჩინეთიდან და ირანიდან, მაგრამ საქართველოს ამ ქვეყნებიდან მნიშვნელოვანი საგარეო შემოსავლები არ აქვს, გავლენა სუსტი უნდა იყოს. მაგრამ თუ ვირუსმა გლობალური ეკონომიკის შემცირება გამოიწვია, სადაც ჯერჯერობით ამ ეტაპზე ვარაუდობენ სამწუხაროდ, მაშინ ეს რა თქმა უნდა საქართველოს ეკონომიკაზეც უარყოფითად დაისახება. ამასთან 2019 წლის ორი ძირითადი რისკი, გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა და არჩევნებთან დაკავშირებული გაურკვევლობა შესუსტებულია, მაგრამ სახეზეა ახალი რისკი. ეს კორონავირუსია. ვირუსის გავლენები კი აი ასია შეფასებული. ვირუსის ხანგრძლივობის მიუხედავად ნეგატიური გავლენა ტურიზმზე მაინც მოსალოდნელია. საქართველოს დროებით შეაჩერა პირდაპირ ფრენები ჩინეთთან და ირანთან. ამ ქვეყნების წილი მთლიან ვიზიტორებში და ტურიზმის შემოსავალში მცირეა, მაგრამ ყოველთვიურად ფრენების აღდგენამდე მაინც რაღაცა გარკვეული შემოსავლები დაგვაკლდება. თუმცა ვირუსთან დაკავშირებული პანიკის გამო სავარაუდოდ სხვა ქვეყნების ვიზიტორები შეიკავებენ თავს მოგზაურობისაგან, შესაბამისად დანაკარგები აქაც გაიზარდება და ესეც საქართველოს არ არის გამონაკლისი პრინციპში ყველგან ასეთი რეალობის წინაშე დგანა, თუმცა პოტენციური დანაკლისის პროგნოზირება შეიძლება ითქვას, რომ მაინც ძალიან რთული იქნება. ტურიზმის შემცირებით ასევე მოსალოდნელი არის ნეგატიური გავლენა უძრავ ქონებაზე, გაყიდვების შენელება, მათ შორის უცხოელების მხრიდან. ეს კი ბინადმშენებლობაზე აისახება, რაც სახელმწიფო ინფრასტრუქტურული პროექტების გაგრძელებით შეიძლება დაკომპენსირდეს. ვირუსის გავლენით მსოფლიოში ნავთობის ფასები ეცემა, ესეც კიდევ ერთი მოცემულობა და რეალობა, რაც საქართველოს როგორც ნავთობ იმპორტიორი ქვეყნისათვის შეიძლება ხელსაყრელი იყოს. მაგრამ აქაც არსებობს ერთი თუმცა. ნავთობის გაიაფებას უარყოფითი ეფექტიც აქვს, რადგან რუსეთიდან და აზერბაიჯანიდან ფულადი ნაკადები შემცირდება. შესაბამისად, ჯამური გავლენა შეიძლება უარყოფითიც იყოს, როგორც მაგალითად ეს 2015-16 წლებში ვნახეთ. ტურიზმის შემოსავლების მოსალოდნელი შემცირება კი ლარზე უარყოფითად შეიძლება აისახოს, თუმცა გალტენ-ტაგარტი აღნიშნავს, რომ ეროვნულ ბანკს აქვს ბერკეტები, რეზერვები, პოლიტიკის განაკვეთი და კიდევ სხვა არაერთი ინსტრუმენტი, რომ შეაკავოს ლარის ზედმეტი გაუფასურება, რომელიც საზიანო გახდება ეკონომიკისათვის. და ბოლოს, იმის გათვალისწინებით, რომ კორონავირუსის გახანგრძლივების შემთხვევაში მსოფლიოს სასაქონლო ფასების შემცირდება, საქართველოში ფასების მკვეთრი ზრდა გალტენ-ტაგარტის პროგნოზით მოსალოდნელი არ არის, რასაც ასევე სუსტი მოთხოვნა შეაკავებს. ტურისტული შემოსავლების მკვეთრი ვარდნის შემთხვევაში კი მთავრობას და ეროვნულ ბანკს შესაბამისი ბერკეტები აქვთ, რომ ეკონომიკური ზრდა დადებითი დარჩეს და 3%-ის ფარგლებში მაინც იყოს. ასევე მთავრობას აქვს საკმარისი ფისკალური სივრცე, რომ ვალი და ბიუჯეტის დეფიციტი, რომელიც დაბალი არის ამ პარამეტრების პირობებში და ბუფერი 700 მილიონი ლარის ოდენობით იყოს მაქსიმალურად გამოყენებული და ამ ფულს 2020 წლის ბიუჯეტის კანონით მთავრობა უკვე დეპოზიტზე აგროვებს და შესაბამისად საჭიროების შემთხვევაში მისი გამოყენება და ეკონომიკის წახალისებაც შეიძლება. ახლა რას ამბობს ეკონომიკის სამინისტრო?
მათი ინფორმაციით უწყება მუშაობს ვირუსის გავრცელების შედეგად საქართველოს ეკონომიკაზე გაწეული ეფექტის დაანგარიშებაზე, რის შესახებაც უკვე უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს შემდეგ სხდომაზე წარადგენენ. ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის პირველმა მოადგილემ ეკატერინე მიქაბაძემ პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით გამართულ საბჭოს სხდომის შემდეგ განაცხადა, ველოდებით როგორ იქნება პოზიციები. ერთი ვიცით, რომ მისივე განმარტებით აქტიური მუშაობა მიმდინარეობს საიმედო, რომ საზოგადოებას ჰქონდეს ინფორმაცია, რა პოტენციური გავლენა შეიძლება მოახდინოს ვირუსის გავრცელებამ ქართულ ეკონომიკაზე. ანუ კონკრეტიკა ჯერ მაინც ამ შემთხვევაში ხელში არ გვიჭირავს. ფაქტია, გამოწვევები თუ პროგნოზი გრძელ ვადაში ნეგატიურ სცენარს თუ ჩავხედავთ, გასახარ შედეგს არ უნდა გვაწვდიდეს. ევროკავშირის ტურიზმის ინდუსტრიაც ძალიან დიდ ზარალს განიცდის და აქ საქართველო ვერ იქნება გამონაკლისი. მხოლოდ იანვარში დანაკარგმა 1 მილიარდი ევრო შეადგინა და ტასი წერს, რომ ევროკავშირის ტურიზმს 2 მილიონი ტურისტი მოაკლდა, რაც თვეში არის 1 მილიარდი ევროს ზარალი. ჩინელ ტურისტებს რაც შეეხება, რომლებიც აქტიურად მოგზაურობენ მთელ მსოფლიოს მასშტაბით და მათ შორის ევროპაშიც, 2 თვეა ისინი ფაქტობრივად თავს იკავებენ საერთოდ ქვეყნის დატოვებისაგან და გამოცემა იმასაც აღნიშნავს, რომ იტალიის ხელისუფლებამ ქვეყნის ჩრდილოეთ რეგიონს დასახმარებლად 3 მილიარდი ევრო გამოუყო, ვინაიდან ვირუსმა ყველაზე მეტად სწორად ეს მხარე დააზარალა. ხელისუფლება განსაკუთრებით მცირე და საშუალო მეწარმეებს ეხმარება და ალბათ კიდევ უფრო უკეთ გამოჩნდება უახლოეს პერიოდში, სად ჭირდება რომელიმე ქვეყანას დახმარება და რამდენად შესაძლებელი იქნება, რომ მაქსიმალურად მოკლე ვადაში ჩვეულ ტემპს და რეჟიმს დაუბრუნდეს, როგორც ტურიზმი, ისე ეკონომიკის სხვა მიმართულებები. ფოტოშორის ძალიან კარგი მასალა გამოქვეყნა Forbes-მა და ვიდრე ლევან თაღიაშვილის სიუჟეტ შემოგთავაზებთ მოკლე შინაარს, იქიდანაც მინდა მოგიყვეთ, განსაკუთრებით საინტერესო ქართული რეალობისათვის უნდა იყოთ. თქვენ არ გჭირდებათ პირბადეები კორონავირუსის თავიდან ასაცილებლად, ეს თქვენი დაინფიცირების რისკებს ზრდის. აი ასეთი სათაური აქვს Forbes-ის სტატიას, რომელსაც ამერიკის გამოცემა ავრცელებს. 29 თებერვალს შტატებში კორონავირუსით გარდაცვალების პირველი შემთხვევა დაფიქსირდა ადამიანებს ამოცნაური ახალი დაავადების წინააღმდეგ საბრძოლველად, სულით რომ რაღაც გააკეთონ, ამიტომაც არის, რომ ბევრი მათგანი ყიდულობს და იმარაგებს პირბადეებს. თუმცა, მსოფლიო დეფიციტის ფონზე თუ შეძელით პირბადის შოვნა, უნდა იყიდოთ თუ არა, აი ამ კითხვას ვამს Forbes-ი და იქვე სცემს პასუხს, რომ არა. და თუ უკვე გაქვთ ნაყიდი, უნდა გაიკეთოთ თუ არა გარეთ ის. ამაზეც პასუხია, რომ არა. თუ ახალი კორონავირუსია თქვენ ახლოს გავრცელებული, არც მაშინ არ უნდა გაიკეთოთ, წერს ავტორი, თუ ის თქვენს მეზობლად არის გავრცელებული, მაინც არ უნდა გამოიყენოთ პირბადეები, ქირურგიული პირბადეები, რესპირატორული პირბადეები თუ სხვა სახის პირბადე კორონავირუსისგან თავის დასაცავად. ინფექციების პრევენციის სპეციალისტის აიოვას სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორის თქმით, არ გვჭირდება პირბადეები და უფრო მეტიც არ უნდა გავეკეთოთ ისინი, იმიტომ რომ ის შეიძლება თავად გახდეს დაბინძურების და დაინფიცირების წყარო. სპეციალისტი ამბობს, რომ პირბადე მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა გამოვიყენოთ, თუ ავად ჩვენ თვითონ ვართ. კორონავირუსი გადადის ჰაერწოთოვანი გზით და არა ჰაერით. ეს იმას ნიშნავს, რომ შემთხვევაში მისი ჩასუნთქვა და შემთხვევით არ ხდება. ქირურგიული პირბადეები კი პირიქით აკავებს ჰაერწოთოვან უჯრედებს, ამიტომ ის მხოლოდ დაინფიცირებულმა ადამიანმა უნდა გამოიყენოს და როგორ უნდა დავიცვათ ახლა თავი კორონავირუსისაგან, გაჩნდება კითხვა, თუ კი პირბადეებთან დაკავშირებითაც არსაუს მოსაზრება, რომ ის პირიქით შესაძლოა უფრო უარესი იყოს. საუკეთესო გზა თავის დასაცავად არის რეგულარულად ხელების დაბანა საპნით და წყლით. კორონავირუსი გახვეული ვირუსია, რაც ნიშნავს, რომ მას აქვს მემბრანის გარე ფენაც, ამბობს სპეციალისტი. საპნით და წყლით ხელების დაბანა კი იძლევა საშუალებას, რომ ეს ფენა მოვიშოროთ და ვირუსი გავანადგუროთ, ამბობს ჯონ ჰოპკინსის უნივერსიტეტის პროფესორი კარენ ფლემინგმა. კიდევ ერთი პროფესორი აღნიშნავს, რომ მნიშვნელოვანია, რომ როგორმე ვაიძულოთ საკუთარი თავი, რომ რაც შეიძლება ნაკლებად შევეხოთ სახეს, განსაკუთრებით პირის და ცხვირის არეში. ასევე ვატაროთ ხელების სადიზინფექციო საშუალებები იმ შემთხვევაში, თუ ხშირად ხელის დაბანას ვერ ვახერხებთ. ასევე ვირუსის პრევენცია შესაძლებელია ერთგვარი დისტანციის დაცვითაც. თუ ხედავთ, რომ ვინმეს ახველებს, ან აცემინებს, ან ავად გამოიყურება, დისტანცია უნდა დავიცვათ მინიმუმ 1 მეტრის დაშორებით.
გასაგებია რომ ამ ყველაფერს ვიმეორებთ, მაგრამ მეტი დამაჯერებლობისათვის, კიდევ უფრო მეტი ინფორმირებულობისათვის ამჯერად Forbes-იდანაც და ამერიკელი მეცნიერებისგანაც მოსასმენი ამბავია ალბათ. და მაინც როგორ უნდა მოვემზადოთ კორონავირუსისათვის? პირველ რიგში არ უნდა შევიძინოთ პირბადე, ასევე როგორც პროფესორი პერენსევიჩი ამბობს, უნდა მოვიმარაგოთ საჭირო მედიკამენტები, რათა მოულოდნელად არ დაგჭირდეს მისი მოპოვება. აუცილებელია პროდუქტი, წყალი, ნებისმიერი ამ რის გარეშეც ცხოვრება შეუძლებელია, მაგრამ არა ერთი თვის, ორი კვირის ან რაღაც რამდენიმე თვის მარაგი. თუ სასწავლო პროცესი შეწყდება და თქვენ სახლში ყავთ შვილები, არ არის საჭირო მაგალითად საკვები პროდუქტები დაასაწყობოთ. თუმცა ნებისმიერი გადაუდებელი ვითარებისათვის მზადყოფნა უნდა არსებობდეს, რაც ისეთ შემთხვევებშიც უნდა გავითვალისწინოთ, როგორც არის მაგალითად უამინდობა ან ნებისმიერი სხვა. კორონავირუსი ვირუსია, რომლისგანაც განკურნება შესაძლებელია და ამას რიცხვები და სტატისტიკა კარგად აჩვენებს. თუმცა, როგორც აღმოჩნდა, ამ ვირუსმა სხვა დადებითი მოვლენების ხელშეწყობა ითავა. ვირუსის გამო ჩინეთში დაახლოებით 1 თვეზე მეტია საკანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული. ადამიანები ერიდებიან ქუჩაში სიარულს, შემცირებული ავტომობილებით, თვითმფრინავით, მატარებლით გადაადგილება, რითიც ქვეყანას და მის ეკონომიკას უდიდესი ზიანი მიადგა. თუმცა, ამ ყველაფრის დადებითი ეფექტი ის აღმოჩნდა, რომ ჩინეთი ინდოეთის შემდეგ ერთ-ერთი ყველაზე დაბინძურებული სახელმწიფო მთელ მსოფლიოში კორონას ეფექტით, როგორც ჩანს, კლიმატზე დადებით გავლენას ახდენს და დაბინძურებული ჰაერი ქვეყნიდან თითქმის საერთოდ გაქრა. ლევან თაღიაშვილმა მოუყარა თავი მასალებს და მის სიუჟეტში ვნახავთ, როგორ გამოიყურება ცარიელი, თუმცა ამავდროულად ნახშირო ჟანგისაგან გასუფთავებული ჩინეთი. როცა მთელი მსოფლიო კორონავირუსზე ლაპარაკობს და ნეგატიური ინფორმაციით გონება ხშირად ზედმეტად იტვირთება, შეიძლება აღმოაჩინო, რომ ეკონომიკურ პაუზას და მილიარდობით დაკარგულ დოლარებს რაღაც დადებითიც ახლავს თან. NASA-ს მიერ გამოქვეყნებულმა სურათებმა ნაცვლად აჩვენა, რომ ჩინეთის თავზე დაბინძურებული ჰაერი ფაქტობრივად გაქრა. რთულია ეს ყველაფერი მთლიანად საგანგებო მდგომარეობას დააბრალო, მაგრამ როდესაც ჩინეთის დაცარიელებულ ქუჩებს და გაჩერებულ ავტომობილებს უყურებ, გონებაში მხოლოდ ერთი ფრაზა გიტრიალებს: ზოგი ჭირი მარგებელიაო. საგანგებო მდგომარეობის გამო ჩინეთში ავტომობილების გარდა გაჩერებულია სხვადასხვა ქარხნების და საწარმოების მუშაობაც. სწორედ ამიტომ 10-დან 25 თებერვლით ჩათვლით კოსმოსიდან გადაღებულმა ფოტოებმა ფაქტობრივად ახალი ჩინეთის ფოტოები ასახა. ნივთიერება, რომელიც ჩინეთს კორონავირუსამდე ერტყა გარს, აზოტის დიოქსიდია, მოყვითალო გაზების მასა, რომელიც ავტომობილის ძრავის, საწარმოების და ქარხნების გამონაბოლ ქვისგან გროვდება და ისეთ პრობლემებს იწვევს, როგორიცაა ასთმა, ჰაერის უკმარისობა, ხველა და ასე შემდეგ. როგორც NASA-ს მეცნიერები ამბობენ, განსხვავება ყველაზე აშკარად ვუჰანის, ანუ იმ ქალაქის საზეთ ჩანს, რომელიც მთელმა მსოფლიომ კორონავირუსის დამსახურებით გაიცნო. ოფიციალურ განცხადებაში ექსპერტები აღნიშნავენ, რომ ჰაერის მდგომარეობის მსგავსი გაუმჯობესება ასეთ მასშტაბებზე არსად მომხდარა. ათასობით ქარხანა ამ დრომდე არასრული დატვირთვით მუშაობს. მოსახლეობა გადაადგილებას თავს არიდებს. მკვეთრად შემცირებულია საჰაერო, სარკინიგზო და საავტომობილო გადაზიდვები. 2019 წელს ანალოგიური პერიოდის განმავლობაში ჩინეთში გაფრთხილებული CO2-ის მოცულობა 400 მილიონ ტონას შეადგენდა. წლევანდელი მონაცემებით კი ის 300 მილიონ ტონა ნახშირორჟანგამდე არის შემცირებული. ჩინეთი, კერძოდ კი ჰუბეის პროვინცია კორონავირუსის მთავარ ეპიცენტრად რჩება. ქვეყანაში ვირუსით ინფიცირების 79826 შემთხვევა ფიქსირდება. გამჯანმრთელების 42109. რაც შეეხება გარდაცვალების ფაქტებს, ბოლო მონაცემებით კორონავირუსმა 2870 ადამიანი შეიწირა. ყატარი საქართველოს საპორტო ინფრასტრუქტურით ინტერესდება, ჩვენთვის სტრატეგიულად მნიშვნელოვანია მოვიზიტოთ ინვესტიციები ყურის ქვეყნებიდან, ამბობს ეკონომიკის მინისტრი ყატარში ვიზიტისას. ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე 70 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების ორწლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. ურჯაანში სკვერის და დასასვენებელი პარკის მოწყობამ წელს უნდა დასრულდეს პროექტს ევროპის საინვესტიციო ბანკი 3,5 მილიონი ლარით აფინანსებს. კორონავირუსის გავრცელების პრევენციისათვის საქართველოს რკინიგზის მატარებლებსა და სადგურებში დეზინფექცია ჩატარდა. გაწყობილება უწყობათაშორისმა საკოორდინაციო საბჭომ 2 მარტის ხდომაზე მიიღო. მთავრობის პრესსამსახური აღნიშნავს, რომ ვირუსის გავრცელების შედეგად ეკონომიკაზე გაწეულ ეფექტს სამინისტრო დაიანგარიშებს. გარდა ამისა, დეზინფექციო სამუშაოებს ჩაატარებენ სახელმწიფო უწყობები, რომლებიც მოსახლეობას სახელმწიფო სერვისებს აწვდიან.
კორონავირუსის ეფექტი უკვე იგრძნობა, კლება 30-40%-ით. ეს BMG-ის ტურისტულმა კომპანიამ კონსალტინგ თბილისის დამფუძნებელმა და გენერალურმა დირექტორმა უთხრა და როგორც გერმანი ჭელიძე აღნიშნავს, უკვე გაუქმდა კონკრეტული ქვეყნებიდან ჯავშნების, თუმცა კომპანიის გენერალური დირექტორი ამბობს, რომ მარტში მდგომარეობა სავარაუდოდ დასტაბილურდება. ეფექტი არის და საკმაოდ ცუდი ეფექტია, ალბათ კლება არის დაახლოებით 30-40%-იანი. აი ამჟამად, რა თქმა უნდა, მანამდეც იყო სანამ საქართველოში დაფიქსირდებოდა ეს, თუმცა უფრო ნაკლები ალბათ უცდა. ეხლა უფრო გაიზარდა. თვითონ ჩვენს რესტორანზე, იმიტომ რომ ჩვენ ტურისტულ ზონაში ვიმყოფებით, სავარაუდოდ ვფიქრობთ, რომ ექნება ძალიან დიდი გავლენა. ტურისტი თუ არ ჩამოვიდა, აქ ძირითადად მოდის ასეთ თუ ისე მაინც ტურისტი და ათვალიერებს ჩვენს ქალაქს, შემოევლის ჩვენთან იუახშებებს, ისაუზმებს და აგრძელებს მაინც თავის ტურს და ვფიქრობთ, რომ უარყოფით გავლენას იმოქმედებს თუ ეს მალე არ შეჩერდა. რა თქმა უნდა, ყველაფერზე ექნება გავლენა, არა მარტო შემოსავლებზე, ზოგადად ძალიან ქვეყნის ეკონომიკაზე ექნება გავლენა და ძალიან ცუდი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის საბოლოოდ. ჯანდაცვის სამინისტრომ ფარმაცევტულ კომპანიებზე პირბადების წარმოების ნებართვა გასცა BMG-ის უწყებაში უთხრეს ამასთან დაკავშირებით, თუმცა ვერ დააკონკრეტეს, ვერც რამდენ ხანში შეიძლება მოხდეს წარმოების დაწყება და ვერც ის რა რაოდენობა შეიძლება ვაწარმოოთ, თუმცა აღინიშნა, რომ კომპანიები თავად გააკეთებენ ყველაფერს, რაც საჭიროა. პირბადების წარმოება უახლოეს პერიოდში, უახლოეს დღეებში მოხდება, ყველაფერს, რაც ამისთვის საჭიროა, კომპანია გააკეთებს, ამბობენ სამინისტროში. შემოსავლების სამსახურის სასაზღვრო პუნქტებზე საკარანტინო კონტროლის გამკაცრების მიზნით სამედიცინო ინვენტარის შესყიდვას გეგმავს. გამარტივებული შესყიდვის თაობაზე სამსახურის განცხადება ჯერ განხილვის პროცესშია. შესყიდვის ღირებულება 357.095 ლარია, რაც შეეხება საქონელს. შემოსავლების სამსახური გეგმავს ერთჯერადი ხალათების, სამედიცინო სათვალეების, ზედაპირების დასასუფთავებელი სითხის, ნიღბების, სამედიცინო კომბინეზონების შესყიდვას. გურჯაანში სკვერის და დასასვენებელი პარკის მოწყობა წელს დასრულდება. პროექტს ევროპის საინვესტიციო ბანკი 3,5 მილიონი ლარით აფინანსებს. პროექტი ითვალისწინებს პარკის ტერიტორიაზე დასასვენებელი ზონების, ბავშვთა ატრაქციების, საზაფხულო კინოთეატრის და ამფითეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოებს და სპორტული მოედნის სამშენებლო სამუშაოებს. გათვალისწინებულია განათების ბოძების, საფეხმავლო ბილიკის, სკამების, ურნების და მწვანე საფარის მოწყობაც. თბილისის მერია ეგრეთ წოდებულ ყვითელ ავტობუსებს, რომელიც დედაქალაქში სხვა ავტობუსებით ჩანაცვლდა, რეგიონებში აგზავნის. ავტობუსების გადაცემის მოთხოვნით მერიას 10 მუნიციპალიტეტმა მიმართა, ხოლო 2-ს უკვე ჯამში 9 ავტობუსი გადაეცა. რაც შეეხება სხვა მუნიციპალიტეტებს, თბილისის მთავრობაში ამბობენ, რომ პასუხი მათ მას შემდეგ ეცნობებათ, რაც თბილისში ავტობუსების ჩანაცვლების პროცესი სრულად იქნება ამოწურული. ოზურგეთისა და ონის მუნიციპალიტეტებში ტრანსპორტი უკვე შეყვანილია 5 ავტობუსი. თბილისის მერიამ სწორედ ოზურგეთის მუნიციპალიტეტს გადასცა საჩუქრად, საიდანაც 4 სოფლების მიმართულებით ივლის, მეხუთე კი გურიის ტურისტული პოტენციალის რეკლამირებას და განვითარებას მოხმარდება. ოზურგეთის მერიაში ამბობენ, რომ ნაჩუქარი ავტობუსები მუნიციპალიტეტებში ტექ დათვალიერების გავლის შემდეგ ჩაიყვანეს. გენდერული თანასწორობის მიმართულებით წვლილის შეტანისათვის EY საქართველოს რეგიონული განვითარების საზოგადოების სასტიპენდიო ფონდთან თანამშრომლობას აგრძელებს. კომპანიის გადაწყვეტილებით 1 წლის ნასწავლის საფასური სარვამარტოდ არზუ ბაირამოვას დაუფინანსდება. კომპანიაში მიიჩნევენ, რომ სტუდენტებისათვის სწავლის საფასურის გადახდაში დახმარება საკუთარი შესაძლებლობის და პოტენციალის გამოვლენის ერთ-ერთი საუკეთესო გზაა. თემის დეტალებზე თათია ჩაფიჩაძე უფრო მეც მოგყვება. არზუ ბაირამოვა მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ კასუმლოდან არის. სწორედ აქ მიიღო საშუალო განათლება და 16 წლის ასაკიდან აქტიურად ჩაერთო სხვადასხვა საზოგადოებრივ საქმიანობაში. მათ შორის ატარებდა კამპანიას ადრეულ ასაკში ქორწინების პრევენციის საკითხებზე. მოგვიანებით კი დააარსა საზოგადოებრივი ცენტრი, რომელიც ახალგაზრდებს განვითარებაში ეხმარება. წინააღმდეგობის მიუხედავად არზუმ შეძლო გამხდარიყო გამორჩეული მოსწავლე და განათლების მიღება უნივერსიტეტში გაეგრძელებინა. ის დღეს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის ფაკულტეტის მეორე კურსის სტუდენტია, თუმცა სწავლის საფასურის გადახდას სოციალური მდგომარეობის გამო ვერ ახერხებდა. დაფინანსების გზების ძიებაში მისი მთავარი სპონსორი EY საქართველოს გახდა, რომელიც მეორე წელია არზუს სწავლის საფასურს სრულად ფარავს. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში რომ ჩავაბარე, ჩემთვის უმთავრეს პრობლემას
წარმოადგენდა დაფინანსება. ზუსტად ამასთან დაკავშირებით ყოველდღე ვფიქრობდი, რას გავაკეთებდი, როგორ გავაგრძელებდი, იმიტომ რომ იმის შესაძლებლობა არ მქონდა. ოჯახი არ იყო კარგ მდგომარეობაში ფინანსურად. მე ერთ-ერთმა წარმატებულმა ქალბატონმა თავარ მოსიაშვილმა მიმოწოდა ინფორმაცია ერთ-ერთ ორგანიზაციის შესახებ, რომელიც მომცემდა შესაძლებლობას, რომ გამაგრძელებინა ჩემი სწავლა. დაფინანსა ერთ-ერთმა ორგანიზაციამ, რომელიც არის EY. ახლა უკვე გადაწყვიტეს, რომ ჩემი სწავლის საფასურის გადახდა კიდევ ერთი წელი გააგრძელონ. ახლა მეც ყოველ წელს ვცდილობ, რომ უფრო აქტიური ვიყო, მონაწილეობას ვიღებ კიდევ სხვადასხვა ძალიან ბევრი ორგანიზაციის საქმიანობაში. მომავალშიც შევეცდები, რომ გავაგრძელო ჩემი საქმიანობა, სამოქალაქო აქტივიზმი და მეც განვითარდე და თანაც გამავითარო ჩემ გარშემო ყოფილი ახალგაზრდების ყოფა-ცხოვრების დონე. არზუ არ არის ერთადერთი სტუდენტი, რომელიც UI საქართველოს დაფინანსებით სარგებლობს. კომპანია უკვე მესამე წელია რეგიონული განვითარების საზოგადოების სასტიპენდიო ფონდთან თანამშრომლობს, რომლის ფარგლებში სწავლის საფასური 3 წლის განმავლობაში უფინანსდება გორის რაიონის სოფელ კარალეთის მცხოვრებს მარი ბერიანიძეს. სასაზღვრო ზოლთან ახლოს მდებარე სოფელში მარი ბერიანიძემ ჯერ კიდევ 15 წლის ასაკში ჩამოაყალიბა მოხალისეთა ჯგუფი და დღემდე ეხმარება იქ მცხოვრებ მოხუცებს. ამ სტიპენდიამ მომცა მე ის რომ გავხდი უფრო მეტად პასუხისმგებლობის მქონე ადამიანი, მქონდა უფრო მეტი мотиваცია გარდა იმისა, რომ ეზრუნა საკუთარი თავის განვითარებაზე და ვხმარებოდი სხვებსაც. ეს არის ჩემთვის პირადად, არ ვიცი, რამხელა საქმე, იმიტომ რომ ფიქრობ, თქვათ, თითოეული სტუდენტის მომავალზე და მგონია, რომ განათლებაში ჩადებული ინვესტიცია არის ყველაზე დიდი ინვესტიცია, რომელიც ბევრი სიკეთით ბრუნდება. როდესაც ფონდში დამაჯილდოვეს, მაშინაც თქვი სიტყვით რომ გამოვედი, ძალიან მინდა რომ იმდეს მივაღწიო, რომ მომავალში თქვენი ერთ-ერთი სპონსორი ვიყო და ერთ-ერთი სტიპენდიატი დავაჯილდოო და ეს გეგმა დღესაც მაქვს და მგონია რომ ნელ-ნელა პატარ-პატარა ნაბიჯებით, რომელსაც დიდი ნაბიჯები მოყვება, რა თქმა უნდა, მივაღწევ ამას. კომპანია UI საქართველოში მიიჩნევა, რომ გენდერული თანასწორობის მიმართულებით პროგრესის ხელშეწყობისთვის სტუდენტებისთვის სწავლის საფასურის გადახდაში დახმარება საკუთარი შესაძლებლობებისა და პოტენციალის გამოვლენის საუკეთესო გზაა. UI-ის მმართველი პარტნიორი რუსლან ხორეშვილი ამბობს, რომ ბოლო წლებში 8 მარტს ქალებს სწორედ ამ გზით ულოცავენ. ფიქრობდით კომპანიაში როგორ შეიძლება ამ დღესასწაულის იდეის უფრო განვითარება და სწორ მიმართულებაში გადაყვანა და ნათიას ვიცნობდით, მე პირადად მონაწილეობდი ამ ფონდში, თუმცა მათი ესეთი პირდაპირ მიმართულება არ არის მანდ-მაინც მანდილოსნების სწავლის დაფინანსება, მაგრამ ესე გამოვიდა, რომ ბევრი მათი სტიპენდიანტი ზუსტად ახალგაზრდა მანდილოსანი იყო და გადაწყვეტეთ, რომ ძალიან ლოგიკური იქნებოდა 8 მარტის საჩუქრების, თანამშრომლების, კლიენტების საჩუქრების თანხა მიგვემართა იმისთვის, რომ დაგვეფინანსებინა კონკრეტულად ქოგოების სწავლის საფასური და რაც ხელს შეუწყობდა მათ განვითარებას და თანაბარ უფლებრივ მდგომარეობაში ჩადგომას. რეგიონალური განვითარების საზოგადოების სასტიპენდიო ფონდი 4 წლის წინ სწავლის სურვილის მოტივაციისა და შრომის მოყვარე სტუდენტების წახალისების მიზნით შეიქმნა. ფონდის ერთ-ერთი დამფუძნებელი ნათია ბუკია თვლის, რომ სახელმწიფო უნივერსიტეტებში განათლების უფასოდ მისაღებად არსებული ერთადერთი საშუალება სახელმწიფო გრანტი არასამართლიანია და ვერ ფარავს იმ სოციალურ ჯგუფებს, რომლებიც გარემო პირობებისა და შესაბამისი კვალიფიციური პედაგოგების არარსებობის გამო ერთიანი ეროვნული გამოცდებისათვის საფუძვლიან მომზადებას ვერ ახერხებენ. თავარი არის 4 რეგიონის უნივერსიტეტი, გორის, ქუთაისის, სამცხე-ჯავახეთის და თელავის, მაგრამ ასევე გამონაკლისებსაც უშვებთ, როგორც იყო თქვა მარიამის და არზუს შემთხვევა. ანუ თავარი არის мотиваცია, ანუ ჩვენ როგორც ვიღებთ ბავშვებს არის რა თქმა უნდა სოციალური მდგომარეობა, ასევე როგორც სწავლობდა, თუ უკვე უნივერსიტეტის სტუდენტი ან უნივერსიტეტში, ან სკოლის ნიშნებს ვთხოვთ, ასევე რეკომენდაციებს მასწავლებლებიდან, ან ლექტორებიდან და ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის ინდივიდუალური სამოტივაციო წერილი, სადაც რეალურად ვხვდებით იმ ადამიანის мотиваციას, რატომ უნდა განათლების მიღება. ამ ეტაპზე ფონდი 20-მდე სტუდენტს აფინანსებს. გაზაფხულთან ერთად განახლებები და სიურპრიზები აქვს ტრადიციულად ბიზნეს მედია საქართველოს გუნდსაც, უფრო მეგობრული ვებგვერდი, კიდევ უფრო აქტიური სოციალური ქსელები, ახალი შესაძლებლობები და ნარატივი, რომელსაც ჩვენი გულშემატკივრები აქტიურად კითხულობდნენ. კვანძა ლაღიძესთან ერთად დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში.
2020 წლისთვის პლანეტაზე smartphone-ების მომხმარებელთა რაოდენობა 6 მილიარდ 100 მილიონს მიაღწევს. როგორც კვლევითი კომპანია Ericsson-ი ამბობს, 2020 წლისათვის დედამიწის მაცხოვრებელთა 70%-ს ექნება smartphone-ი. ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ მაღალტექნოლოგიური გაჯეტების მოხმარებაში მსოფლიოს მოწინავე ქვეყნებს მთლად ვერ ვეწევით, მაგრამ იმის თქმა, რომ კონკრეტულად smartphone-ების ნაწილში მაინც და მაინც დიდი ჩამორჩენა გვაქვს, ნამდვილად არ შეიძლება. კვლევითი ორგანიზაცია წერს, რომ გამოთვლით ამ პერიოდისათვის მოსახლეობის 90%-ს ექნება მობილური ტელეფონი. კომპანიაში ფიქრობენ, რომ მობილური კავშირის კიდევ უფრო გაფართოებას ბიძგს 5G ტექნოლოგია მისცემს, რომელიც ამ დროისათვის სატესტო რეჟიმში მუშაობს. 2020 წლისათვის ინტერნეტში სულ 26 მილიარდი მოწყობილობა იქნება ჩართული. რა გითხრათ, რომ მაინც ამ კვლევას დავეყრდნით მეთქი და სწორედ ამით ვიხემძღვანეთ, რომ მართალი არ იქნება, მაგრამ ფაქტია, რომ ჩვენში მობილურით, იგივე smartphone-ებით საქმის კეთებაც უფრო დიდი ხანია შემოსულია, გადახდებით, შეკვეთებით, სხვადასხვა სერვისის მიღებაც და ცხადია ინფორმაციის მიღებაც მათ შორის. ის რომ BMG-ს პროდუქტს ანუ ამბებს ჩვენი მკითხველი ტელეფონით სულ უფრო აქტიურად ეცომბოდნენ ამ ტენდენციას რამდენიმე თვეა აქტიურად ვაკვირდებოდით შიდა მოხმარებისთვის ჩატარებულმა გამოკითხვებმაც დაადასტურა რომ საქმიანი ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებით დაინტერესებული მკითხველი თუ მაყურებელი რომელიც სანდო ინფორმაციას სწორედ BM წერტილი G-ს დახმარებით იღებს, ეს წერტილი არის განსაკუთრებული ამბავი. ჩვენი გუნდისგან სულ უფრო მეგობრულ, უფრო მოქნილ და უფრო თანამედროვე მომსახურებას ელოდა და ითხოვდა. დიახ, ელოდა და ითხოვდა და ეს ძალიან კარგია, როცა შენმა მომხმარებელმა სწორედ შენგან უნდა მიიღოს, დაელოდოს სიახლეებსა და სიურპრიზებს. ვაფასებ და გვიამაყება, რომ ყავს ასეთი მეგობრები და პარტნიორები, რომლებსაც ვესწრები არც ერთ ეტაპზე არ გაუცრუოთ იმედები და კონკრეტული სურვილები, რაც თავარია, ამ კონკრეტულ შემთხვევაში უკვე შესრულებულია. იმ ფონზე, რომ BMG-ს მკითხველების ნახევარზე მეტი ვებგვერდს სწორედ smartphone-ის დახმარებით აკითხავდა, შევქმნით აპლიკაცია, რომელსაც მნიშვნელოვანი ინვესტიცია დასჭირდა და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შედეგიც დაიდო. და ეს შედეგი თქვენ ჩვენმა მკითხველებმა და მაყურებელმა საკუთარ თავზე აუცილებლად უნდა გამოსცადოთ, უნდა ჩამოწეროთ თქვენ smartphone-ებში Business Media Georgia-ს აპლიკაცია, როგორც Android-ის, ასევე iOS-ის მომხმარებლებმა და მოირგოთ თქვენს გემოვნებაზე და ინტერესებზე. როგორ? მოდი ამისთვის BMG-ს მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. BMG-ს დღეში საშუალოდ 30000 მკითხველი ჰყავს. ჩვენ ვაკვირდებოდით BMG-ს უნიკალურ მომხმარებლებს, ამაზე ნუგვიწყენთ, კარგი საქმისთვის გვჭირდებოდა თქვენი დაკვირვება და გაირკვა, რომ უმეტესობა ტელეფონის საშუალებით შემოდიოდა და სწორედ ამით იგებდა სიახლეებს. ჩვენც არც ვაციეთ, არც ვაცხელეთ და აპლიკაცია ჩაუშვით როგორც Android, ისე iOS სისტემებზე. თუ მიდიხარ შეხვედრაზე, გარბიხარ სამსახურში ან გელოდება დამკვეთი მეგობარი და თან ყველაფერი ერთად გინდა ისე გააკეთო, რომ ინფორმაცია გქონდეს ქვეყანაში მომხდარი მოვლენების შესახებ. არც ეგ არის პრობლემა, ამისათვის BMG არსებობს და ის 24/7-ზე მუშაობს. ქუჩაში იკეთებ ყურსასმენებს, გადადიხარ აპლიკაციაში, სატელევიზიო კატეგორიებში, რთავ ჩვენი გადაცემების ლაივს, ეს იქნება საქმიანი დილა საქმის კურსი თუ ანალიტიკა, არ აქვს მნიშვნელობა, იღებ ამომწურავ ინფორმაციას ქვეყანაში მიმდინარე მოვლენების შესახებ და თან ამ ყველაფერს აკეთებ ისე, რომ არსად არ გაგვიანდება. არც ავტომობილში გაქვს ინფორმაციის მიღმა დარჩენის უფლება და მით უმეტეს მაშინ თუ შენს ტელეფონში ჩვენი აპლიკაცია არის ჩამოწერილი. შენს ტელეფონს ამაგრებს სპეციალურ მოწყობილობაზე, თავ ჩვენი გადაცემების ლაივს და თან მიდიხარ დანიშნულების ადგილზე. შესაბამისად, შენ უკვე ინფორმირებული ხარ ყველანაირი სიახლის, რაც შენს ქვეყანაში ხდება. და იმ შემთხვევაში თუ შუქნიშანზე გაჩერდი, მარტივად იღებ შენს ტელეფონს მოწყობილობიდან, გადადიხარ ახალი ამბების კატეგორიაში, ბოლო 60 წამის განმავლობაში დადებულ სიახლეს ეცნობი. იმ შემთხვევაში თუ შენს შუქნიშანზე მწვანე ფერია ინთო, ამ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა ტელეფონს დებ და მიდიხარ შენს გზაზე. აი ამ ყველაფრის განხორციელება კი წარმატებით შეიძლება იგივენაირად საზოგადოებრივ ტრანსპორტშიც. BMG-ს დღეში მინიმუმ 30000 მკითხველი ჰყავს, თვეში საშუალოდ 370000 უნიკალური ვიზიტორი. ეს BMG-ს სტატისტიკური და ყოველდღიურად მზარდი მონაცემებია. ამ რიცხვების მიღმა კი ის გუნდი შრომობს, რომელსაც მკითხველები და ჩვენი მაყურებლები უკვე კარგად იცნობენ. მზარდი სტატისტიკა კი სანდოობის და სწორედ იმ პროფესიონალიზმის შედეგია, რომელ იდეაზეც BMG თავის დროზე დაფუძნდა და შექმნა ქვეყანაში პლატფორმა, სადაც მხოლოდ სანდო ინფორმაცია თავსდება. ამ სანდოობასაც თავის ახსნა აქვს. ზუსტად ისე, როგორც ჩვენ გვიყვარს ციფრებით და სტატისტიკით. Google Analytics-ის მიხედვით 2019 წელს BMG-ს 2 მილიონზე მეტი მომხმარებელი ჰყავდა. ახალი ვიზიტორების ციფრმაც 2 მილიონს გადააჭარბა. ვიზიტების რაოდენობამ 8,177,523 შეადგინა. ვებგვერდს კი ჯამში 13 მილიონზე მეტი მნახველი სტუმრობდა.
2019 წელი BMG-ისთვის იყო ძალიან კარგი წელი ზრდის თვალსაზრისით, გაორმაგდა ჩვენი მომხმარებლების, ანუ მკითხველების რაოდენობა, ასევე იმ მკითხველების რაოდენობა, რომლებიც პირველად შემოვიდნენ BMG-ზე და დარჩნენ. ჩვენ ვცდილობთ აი ამ გამოწვევას ვუპასუხოთ ადეკვატურად, ვაკვირდებით და ვაანალიზებდით წლის განმავლობაში ასევე იმასაც, რომ ჩვენი მკითხველების ძირითადი ნაწილი შემოდიოდნენ ტელეფონის საშუალებით და აქედან გამომდინარე BMG-მ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მეტი კომფორტი შეუქმნას თავის მკითხველს და გადავწყვიტეთ, გაგვეკეთებინა აპლიკაცია, რომელიც უფრო კომფორტულს გახდის BMG-ზე ინფორმაციების წაკითხვას, ინფორმაციის მიღებას ჩვენი მკითხველებისთვის. მულტიმედიური რესურსი, რომელიც ბიზნესისა და ეკონომიკის შესახებ ყველა ინფორმაციას ერთ სივრცეში უყრის თავს, ახალ სიმაღლეებს იპყრობს. აპლიკაცია ჩაეშვა და ეს განვითარების კიდევ ერთი ეტაპია, რომელიც ზუსტად ჩვენს დროზე არის მორგებული. სწრაფი, სანდო და ინფორმაციებით დატვირთული აპლიკაცია ყველა მობილური ტელეფონისათვის ჩაშვებულია. ჩვენს მკითხველებს, მაყურებლებს უბრალოდ BMG-ზე შეყვარებულ საქმიან ადამიანებს კომფორტის კიდევ ერთი სივრცე შევუქმნით. აპლიკაცია იმით გამოირჩევა, რომ მასზე განთავსებული არის BMG-ის ყველა მასალა, რასაც კი ვაქვეყნებთ, დაწყებული ვიდეოებიდან, ლაივ ჩართვებიდან თუ ნიუსებიდან და ის ადამიანს ჩვენი ვებგვერდის საკუთარ თავზე მორგების საშუალებას აძლევს, შეუძლია გამოიწეროს ცალკეული მიმართულებები, როგორიცაა ფინანსები, ეკონომიკა, საზოგადოება და სხვა. იმისთვის, რომ ამ ყველაფრის ნაწილი გახდეთ და ნებისმიერ დროს გქონდეთ ინფორმაცია, რა ხდება ქვეყანაში. ამისათვის საჭირო, როგორც Android, ისე iOS სისტემებზე შეხვიდეთ App Store-ში, ჩაწეროთ BMG, გადმოწეროთ აპლიკაცია და იყოთ ინფორმირებული ეკონომიკასა და ბიზნესის შესახებ. ამ ყველაფერს კი ქმნის ის გუნდი, რომელმაც ზუსტად იცის, რა არის ბიზნესი და ეკონომიკა. სიუჟეტი ნილონგურაშვილმა მოამზადა და დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ ბევრჯერ მოგუყვება სიახლეებს, რომლისთვისაც BMG მუდმივად მუშაობს. სხვადასხვა მოსაყოლი და გასაზიარებელი არც დღეისთვის ამოგვიწურავს და ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება ნინი, რომელიც ძალიან საინტერესო ამბებს მოგუყვება. ნინი დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ახლა უკვე სტუდიიდან მოგესალმებით. არ მინდა თავი მოვაბეზრო მაყურებელს და რადგან სიუჟეტშიც მე და თავად ამ დოზით და ახლა კიდევ უკვე სტუდიიდან, მაგრამ კარგი ამბები გვაქვს მაყურებლისთვის მოსაყოლი, ამიტომ ყურადღება არა ჩემზე, არამედ იმ ამბებზე უნდა გადაიტანოთ, რაზეც მომიწია პირდაპირ ეთერიდან თქვენთან შეხვედრა. BMG იზრდება და იზრდება ბევრი მიმართულებით, აპლიკაცია კი ზუსტად ამ ყველაფრის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილია და ჩვენ არ გვაქვს უფლება შეჩერების ან უბრალოდ განვითარების ტემპის შენელების. ამის მიზეზს ვერ ვხედავთ და ეს თქვენი მაყურებლების, მკითხველებისა და ჩვენ სოციალურ ქსელებში 100,000-ზე მეტი გამომწერის და ბიზნეს პარტნიორების დამსახურება არის, რომლებიც გვენდობიან და აფასებენ იმ საქმეს, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ეს ჩანს მათ გადაწყვეტილებებში ისინი მოვიდნენ და დარჩნენ პარტნიორებად. ახლები გვემატებიან ახალი მიმდევრები და ეს ყველაფერი ერთადერთ და ძალიან კარგი იდეაზე მიუთითებს ჩვენ ქონით პროდუქტებს, რომელიც მოთხოვნადია და ვზრდით საქმიანი საზოგადოების რიგებს და სწორედ მათთან ერთად ვიზრდებით ჩვენც. ზუსტად ამიტომ არ გვაქვს ტემპის მისხარით დაგდების უფლებაც, ჩვენ ვიცით ბაზარზე ჩვენი ფასი, ამიტომაც ვიხარჯებით ბოლომდე იმისათვის, რომ ერთგულ მაყურებლებს და მკითხველებს კომფორტის ზონა მაქსიმალურად შევუქმნათ. თუ ამ შემთხვევაში კომფორტზე ვსაუბრობთ, ალბათ იმასაც მიხვდებოდით, რომ ზუსტად გვესმის, რას ნიშნავს ამ დროში ციფრული მედია, ანუ digital. თუ ციფრულ მედიაში ჩვენ მხოლოდ BMG-თან აპლიკაციით არ ვჩერდებით, ჩვენ ვიწყებთ პროექტს, რომელიც რამდენიმე ხნით უბრალოდ დავაპაუზეთ, დავაკვირდით ბაზარს და გადავწყვიტეთ, რომ BMG-ს ერთ-ერთი პროექტი ქალების ნარატივი დავაბრუნოთ. ოღონდ ბრუნდებით ინტერნეტ სივრცეში, სადაც უახლეს კვირებში შესაბამისი კვლევების საფუძველზე რამდენიმე ახალ ბიზნეს მედია პროექტს დავსტარტავთ და ძალიან მალე BMG-ს 10,000-ობით Facebook, YouTube, LinkedIn და Twitter-ის გამომწერებს ცხადია My Video-ზე ექნება საშუალება ყოველდღე ძველებურად ენერგიულ და მოტივირებულ წამყვანს განახლებულ სივრცეში ქალების ნარატივის უცვლელ წამყვან ავტორობით გვანცალ აღიძეს უყუროს, უსმინოს, რომელიც ჩვენს ჩვეულ ამპლუაში გააგრძელებს ყველაზე საქმიანი ქალბატონებისათვის და მათზე სუპერ საინტერესო ისტორიების გადმოცემას. ნინი, მადლობა. გვანცალაღით უკვე ჩვენთან ერთად არის სულ მალე ძალიან ბევრ საინტერესო ისტორიასაც მოამზადეს მაყურებლებისათვის. იცვლება ფორმატი, შეიცვლება შეხვედრის ადგილი, დრო და მუდმივად შეიცვლებიან სტუმრები, რომელსაც გააერთიანებს ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი ამბები, რომელსაც ისინი ქალების ნარატივის პლატფორმის დახმარებით გააზიარებენ და სულაც არ ნიშნავს, რომ ეს გადაცემები იქნება მხოლოდ ქალებისათვის, ან მხოლოდ ქალების მონაწილეობით. ეს გადაცემები იქნება ქალებზე, აქტიურ ქალებზე, მათ ჩართულობაზე ეკონომიკაში და ბიზნესში, ანუ ყველაფერი იმაში
სფეროში, რასაც ჩვენი ყოველდღიურობა წარმოადგენს. დანარჩენზე გვანცა მოგყვება, რომელიც სტუდიაში შემოგვერთა. დილა მშვიდობისა, მადლობებით უნდა დავიწყოთ. ჩვენ ლოკაციაზე ნამდვილად ამან ძალიან გამახარა. მოლოცვებით უნდა დავიწყოთ. ევ პირველ სულოცავ ცხადია, დაბადების დღეს ერთი დღის დაგვიანებით, ასევე დღევანდელ დღეს ულოცავ ქალბატონებს. ძალიან დიდი მადლობა და დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს შემთხვევა უნდა გამომეყენებინა აუცილებლად. საქმიანი მიგალოცინო რაღაცები, გუშინ კიდე ბევრი იუბილეი. კი ბატონო. ვატოს დაბადების დღე იყო. ვატოსაც ულოცავ ცხადია და მანანა მაჯგალაძის საქმიანები დავსტარტეთ 2 წლის წინ. ეხლა ჩავხედო უნდა კალენდარს კიდე რაღაც და ისტარტება კიდევ ის მიმართულება, რომელსაც მე ვფიქრობ მიუხედავად ამ ხელა პაუზისა, მოლოდინი ძალიან დიდი აქვს, იმიტომ რომ არ ჩერდებოდა ზარები, არ ჩერდებოდა შეტყობინებები ქალებთან დაკავშირებით, საინტერესო შედეგებთან დაკავშირებით, რომელიც სურვილით იყო, რომ გაჟღერებულიყო სწორედ ქალების ნარატივში. ამის შესაძლებლობა უკვე გვაქვს. ვთქვი, რომ არც არსად წასულა. ხო, ალბათ, იმიტომ რომ მე მაგალითად სოციალურ ქსელებში დაკვირვების ფონზე ვხედავდი, რომ იმდენად აქტიური იყო მათ შორის ძველი გადაცემები, რომ განცდა იქნებოდა თითქოს ეს გადაცემა ისევ არსებობს, იმიტომ რომ იქნება პროდუქტი, რომელიც ყოველთვის საინტერესოა და ყოველთვის არის საინტერესო არა მხოლოდ იმ ადამიანებისათვის, ვინც არიან თქვათ მონაწილეები ამ გადაცემისთვის, არამედ მათთვის რეალურად, ვისაც იქნება ეს პროდუქტი. გვანცა, შენი გადმოსახედიდან დღეს ეს გადაცემა ვისთვის და რისთვის ქმნის პროდუქტებს და რა იქნება სამიზნე ამ შემთხვევაში? ეს გადაცემა იქნება როგორც ქალებისთვის, ისე კაცებისთვის, ჩვენ ამაზე აუცილებლად უნდა გავაკეთოთ აქცენტირება, იმიტომ რომ კაცების სტუმრები, რომლებიც იქნებიან ჩვენი გადაცემის სტუმრები, ცხადია იმ საინტერესო ინფორმაციას მოგოწმიან, რომელიც იქნება საინტერესო ქალებისთვის და ზოგადად ბიზნესისთვის. ეს იქნება პლატფორმა ბიზნესისთვის, პრინციპში ფორმატი არც იცვლება. სტუმრის 20-25 წუთი დაეთმობა სტუმარს, ცხადია რომ კარგად ფართოდ გავშალოთ ის მნიშვნელოვანი შედეგები, რომელზეც გვექნება. მამოტივირებელი იქნება, ცხადია ამას უნდა გავუსვათ ხაზი, იმისთვის რომ შეიქმნას კიდევ ახალი, ჩვენ ამის პრინციპში ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს და გაგრძელდება ამ მაგალითების ტირაჟირება. ამიტომ აღვნიშნე, რომ არ გაჩერებულა არ ზარები, არც მესიჯები, მე ვფიქრობ, რესპონდენტები არ გაგვიჭირდება, იმდენად ბევრია და იმდენად ბევრი ახალი საინტერესო მასტიმულირებელი საქმე უკვე დაიგეგმა და შედეგებიც არის და ამის ტირაჟირება აუცილებლად უნდა მოხდეს ეთერში და მნიშვნელოვანი ხაზია ის, რომ ეს იქნება სრულად დიჯიტალ სივრცეში, რაზეც პრინციპში მსოფლიო არის უკვე გადასული და ფეხდასხმას აუდიტორია კიდევ უფრო ფართოა ვიდრე სატელევიზიო სივრცე, იმიტომ რომ ეს გაცდება. ყველანაირად მოცვადი უნდა გახდეს, იმიტომ რომ ეს არ იქნება რაიმე კონკრეტული სივრცისთვის განკუთვნილი ეთერი, მხოლოდ და მხოლოდ გვანცალაღიძის ავტორობით ეს იქნება შედარებით განახლებული ფორმატ იმ კუთხით, რომ ჩვენ მიმოვიხილავთ კონკრეტულ ბიზნეს გადაწყვეტილებებს, რომელიც მნიშვნელოვანი იქნება საქმიანი ქალბატონებისთვის. ჩვენ შესაძლოა მოყვეთ საქმიანი ისტორიებიც იმ გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, რაც საქმიანმა ქალბატონებმა მიიღეს, ან მათ დასჭირდებათ საკუთარ საქმიან ყოველდღიურობაში თუ დაგეგმვაში. ეს შესაძლოა იყოს ყოველდღიურად ერთი ან რამდენიმე რესპონდენტი, ამაზე უკვე ავტორი თავად ჩამოყალიბდება პროდიუსერების გუნდთან ერთად. ის რაც დანამდვილებით ვიცით, ქალების ნარატივი იქნება ყოველდღე და ამას ყველაფერს BMG-ს ვებ რესურსებზე იხილავთ. მათ შორის ცხადია სოციალური ქსელიც იგულისხმება. და საქმიანი დილაში თქვენთვის საინტერესო ინფორმაცია იმედი მაქვს. მნიშვნელოვანი დათქმა გააკეთა ნამდვილად. საქმიანი დილა რჩება მუდმივად იმ პლატფორმად, რომელიც BMG-ს სხვადასხვა პროდუქტებს. იქნება ეს სატელევიზიო თუ არასატელევიზიო, ცხადია გამოიყენებს ძალიან აქტიურად. მე დარწმუნებული ვარ, რომ ინტერესი ქალების ნარატივის განახლებული ფორმატის მიმართ იქნება ძალიან დიდი და როგორც თავად გადაცემის ავტორიც ამბობდა, აგერ ანამაც დაადასტურა, იყო ძალიან დიდი მოკითხვა ამ პროექტთან დაკავშირებით და რასთავარია კვლევა, რომელზეც ნინო ონგურაშვილი საუბრობდა, რის გამოც ჩვენ გადავწყვიტეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი აპლიკაციის თუ სხვა, ეს ვთქვათ, ციფრული პროექტების შექმნა, რომელიც ასევე გამოადგება ქალების ნარატივს. ის საოცრად დავაღმშოთ გერგრე, ეს ნამდვილად არ არის მარტის თვით ნაკარნახევი, ან სარვა მარტის თვით ნაკარნახევი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ არც 8 მარტს, არც 3 მარტს, არც კონკრეტულ კვლევას არ უკავშირდება. ეს არის რეალურად მონაწილეობა იმ აუცილებლობაში, რომელიც დგას ქალების კიდევ უფრო წასახალისებლად, იმიტომ რომ მათი ეკონომიკური აქტიურობა რეალურად თელ მსოფლიოში მთლიან ეკონომიკური ზრდის ტემპს გააორმაგებს და გააოთხმაგებს. ჩვენ ორი თვე აუზივართ ამ განახლებულ ვერსიას. ვცდილობთ რომ ის იყოს ახლა მაქსიმალურად თან საინტერესო, თან კომპაქტური, სხარტი, მაგრამ იმავდროულად ჩვენ უნდა მივცეთ მაქსიმალურად საშუალება მაყურებელს და რასთავარია რესპონდენტს, რომ თავისი ისტორია მოყვეს და იყოს მამოტივირებელი და შემდეგ უკვე შედეგზე ორიენტირდეთ, რასაც ყოველთვის ვაკეთებდით პრინციპში. კი, ასეა და რასთავარია მე ვერ ხედავ უბრალოდ საზღვრებს საქმიანი ადამიანებისა და ამიტომ შესაბამისად გონია რომ სპექტრი
ძალიან მახარებს ეს ახალი შემართება, ის მიმართულება, რომელიც ემატება BMG-ს, სწორად აღნიშნა ნინიმ, ძალიან დიდი მადლობა სხვა შორის ნინის, კიდევ ერთი მადლობა არაჩვეულებრივი სიუჟეტისთვის და იმ ხაზგასმისთვის, რომ დიჯიტალი ძალიან მნიშვნელოვანია, რომ BMG იზრდება და კიდევ ახალ და ახალ პროდუქტებს ვამატებთ და ეს გაგრძელდება დაუსრულებლად, მე ასე ვფიქრობ და ძალიან მახარებს სწორედ ეს სიახლე ახლა რომელიც დავაანონსეთ. გვანცასთან ერთად ჩვენ უახლოეს დღეებში კიდევ ერთხელ დაგიბრუნდებით, როცა დავაანონსებთ კონკრეტულ დღეს, თარიღს, ქრონომეტრაჟს, დროს, როდის შეძლებთ უკვე რომ ქალების ნარატივი იხილოთ, ბოლო დეტალები ტექნიკური დგება, მათ შორის რეჟისორული თუ პროდიუსერული მიმართულებით და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი ძველი უცვლელი პარტნიორი ქალების ნარატივის მიმართულებით ისეთივე სუპერ წარმატებული იქნება, როგორც ეს იყო ტიპიურად განსხვავებული ფორმატის ფარგლებში სატელევიზიო სივრცეში. და სრულად ქაოტურ სოციალურ მედიაში გვექნება კონკრეტული დრო, როდესაც ყველას ეცოდინებენ, რომ ბიზნესზე და საქმიან მიმართულებაზე ქალები საუბრობენ, ქალებისთვის საუბრობენ და ქალები იქნებიან თემა, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საინტერესო რესპონდენტით და ისტორიით. წარმატებები გვანცა დიდი მადლობა, რომ დღე დაიწყო წარმატებით საქმიანი დილასთან ერთად, ცხადია დღესაც ძალიან ბევრი წარმატება გველოდება. საქმიანი დილა არის მისთვის შეუჩვეველი სივრცე, მეც კი დამასწრო აქ წამყვანობა, ასე რომ თავის სივრცეშია ყველანაირად. ეს პაუზა აღარ იქნება დიდი და ის ძალიან მალე დაგვიბრუნდება. ძალიან მალე გამოჩნდება მისი გადაცემის ფარგლებში და მოგიყვებათ ისეთ ქალებზე, რომთა დაკავშირებითაც დღეს მარიამ ადამიანს საკუთარი სიუჟეტის მნიშვნელოვანი ამბები მოკრიბა. ადამიანთა ის ჯგუფი, რომელზეც ჩვენ ახლა სიუჟეტში ვისაუბრებთ, საზოგადოების ყურადღების ცენტრში, იშვიათად ექცევა ხოლმე და არა იმიტომ, რომ ისინი ქალები არიან, მეცნიერებს და მეცნიერებს ყურადღება აკელდება მაშინ, როცა საქმე მამაკაცებს ეხება. და ამის მიზეზი ხშირად სტერეოტიპული, ამას ყველა ვერ გაივიგებთ, ფიქრობთ ხოლმე ხშირად და მე მცდელობა იმისა, რომ ვინმე რამე გაიგოს, საერთოდ ხრება. მოკლედ, კორონავირუსით შეშფოთებული მსოფლიოს მოსახლეობის დიდი ნაწილისათვის დღეს მშვიდი ცხოვრების ტემპში დაბრუნების გასაღები სწორედ მათ ხელშია. მარიამ ადამიანის სიუჟეტში კი ვნახავთ რა ეტაპზეა ამჯერად ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინის მიღების პროცესი. მას შემდეგ, რაც მეცნიერებს კორონავირუსის გენომი ხელში ჩაუვარდათ ვაქცინის შექმნაზე მუშაობა მსოფლიოს მასშტაბით არაერთმა ჯგუფმა დაიწყო. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის პრეზიდენტის თქმით, ვაქცინის შექმნაზე 20-ზე მეტი კომპანია მუშაობს, მათ შორის არის მთლიანად ქალებისგან დაკომპლექტებული მკვლევართა ჯგუფი ამერიკის შეერთებული შტატების მერილენდის შტატში. ვაქცინაზე მუშაობა ქალაქ გეიტერსბერგში ვაქცინის ლაბორატორია ნოვავაქსში მიმდინარეობს. ვაქცინაზე მომუშავე ჯგუფს კი ნოვავაქსის ვაქცინების შექმნისა და ანტისხეულების აღმოჩენის განყოფილების დირექტორი ნიტა პატელი ხელმძღვანელობს. მისი განცხადებით, საბოლოო პროდუქტის მისაღებად მათ სულ მცირე 1 წელი დასჭირდებათ. მისივე თქმით, მათი მუშაობა შემაგულიანებელი უნდა იყოს ახალგაზრდა გოგონებისთვის, რომ გახდნენ მეცნიერები. რეალურად ვაქცინაზე მუშაობა 10 იანვარს დაიწყო და მას შემდეგ ლაბორატორია 1 წუთითაც არ დაკეტილა. ჩინეთის ქალაქ ვუჰანიდან გავრცელებული ვირუსით კი ამ დრომდე დაინფიცირდა 87,000-მდე ადამიანი. 3,000 კი გარდაიცვალა. მართალია, ჯერ კიდევ ბევრი ცდა არის ჩასატარებელი, მაგრამ ჯგუფს უკვე შექმნილი აქვს შესაძლო ვაქცინა და ამჯერად განვითარების მეორე ეტაპზეა. ანუ მიმდინარეობს მისი გამოცდა ცხოველებზე. თუ ყველაფერი გეგმის მიხედვით წარიმართა, შემდეგი ეტაპია ცდების 3 ფაზა ადამიანებზე. ისტორიულად ვაქცინები დაავადებების თავიდან ასარიდებლად საუკეთესო საშუალებაა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ახალი ტექნოლოგიებისა და სწრაფი კომუნიკაციის საშუალებების წყალობით მეცნიერებს შედეგების მიღწევა უპრეცედენტოდ მცირე დროში შეუძლიათ, ვაქცინის შექმნა მაინც საკმაოდ ძვირი და ჩახლართული პროცესია. თავდაპირველად ვაქცინის გამოცდა კორონავირუსით ინფიცირებულ თაგვებზე მოხდება. აპრილის ბოლოს კი გეგმების მიხედვით ტესტირება მოხალისეებშიც დაიწყება, ხოლო პრეპარატის წარმატების შემთხვევაში მკვლევრები ვარაუდობენ, რომ მის ფართო გამოყენებაში დანერგვას 1 წელიწადი დასჭირდება. ფართო მოხმარებამდე ასევე აუცილებელია, რომ ვაქცინამ მრავალი ტესტირება გაიაროს. თუ ვაქცინის მეორე ტესტირებაც წარმატებული აღმოჩნდა, პრეპარატის ფართო მოხმარებაში ჩაშვება შესაძლებელი გახდება. ხოლო რამდენად გავრცელებული იქნება კორონავირუსი ამ ხნის შემდეგ, ზუსტად არავინ იცის. განკურნების წამლები იარსებებს, რა ზარალს იღებს ეკონომიკას სწრაფად გავრცელებადი კორონავირუსისგან და რა პრობლემების შექმნა შეუძლია მას საქართველოს ეკონომიკისათვის, ამაზე სტუმართან ერთად უნდა ვისაუბროთ. TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი ოთარ ნადარაია გვერდება რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში.
2020 წლის 2 მარტს ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ვალდებულებების აუქციონზე 20 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 182 დღიანი ვალდებულების ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. აუქციონში მონაწილეობა 5 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნამ 44.5 მილიონი ლარი შეადგინა. საშუალო შეწონილი ფასი დაახლოებით 9%-ით განისაზღვრა. გუშინვე ფინანსთა სამინისტროს სახაზინო ობლიგაციების აუქციონზე 70 მილიონი ლარის ნომინალური ღირებულების 2 წლიანი ვადიანობის ფასიანი ქაღალდები გაიყიდა. ამ აუქციონში მონაწილეობა 5 კომერციულმა ბანკმა მიიღო და მოთხოვნამ 160 მილიონ 100.000 ლარი შეადგინა. საშუალო შეწონილი პროცენტი კი 8.93%-ით განისაზღვრა. კუპონური საპროცენტო განაკვეთი კი 9.375% იყო. კუპონის გადახდა მოხდება წელიწადში 2-ჯერ ყოველ 6 თვეში. აქვე ვალუტის კურსიც 1 დოლარის ოფიციალური ღირებულება გუშინდელი ბანკთა შორისი ვაჭრობის შედეგად 2 ლარზე და 78 თეთრზეა განსაზღვრული. ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული მონაცემების მიხედვით ვაჭრობის შედეგად დოლარის ღირებულებამ სწორედ 2 ლარი და 78 თეთრი შეადგინა, მაშინ როდესაც დღეს გუშინდელი მონაცემით 2 ლარი და 79 თეთრი ღირდა. შესაბამისად დოლარის ცვლილება ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში არის მინიმალური, დაახლოებით 700.000 თეთრი, რაც შეეხება ევროს, მისი ფასი 3 ლარით და თითქმის 9 თეთრით განისაზღვრება. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით თებერვალში ინფლაციის წლიური დონე 6.4% იყო, ფასების ზრდა განსაკუთრებით მაღალი ისეთ საქონლის მომსახურებაზე, როგორც არის სულსათი და უალკოჰოლო სასმელები 12.7%, სასტუმროები, კაფეები და რესტორნები 8.7%, ალკოჰოლური სასმელები და თამბაქო 4.6%, ჯანდაცვა 3.9%, საოჯახო ნივთების ახლის მოვლა თითქმის 4%-ით განისაზღვრა 3.9% და საქსტატი ამ ინფორმაციას ფასების ზრდაზე საქონლისა და მომსახურების კატეგორიის ქვეჯგუფში აზუსტებს. სულსათისა და უალკოჰოლო სასმელების ჯგუფში განსაკუთრებით გაძვირებული არის ისეთი პროდუქტები, როგორიც არის მაგალითად ხილი და ყურძენი, რძე და ყველი, შაქარი და ჯემი, ბოსტნეული და ბაღჩეული, თევზეული, სასტუმროების, კაფეებსა და რესტორნების ჯგუფში კი საზოგადოებრივი კვება 9.5%-იან ზრდას აჩვენებს და ღამის გასათევ მომსახურებაზე ფასების მატება განისაზღვრება 1.3%-ის მატებით. ეროვნული ბანკის პროგნოზის თანახმად 2020 წლის დასაწყისიდან ინფლაციას კლება უნდა დაეწყო და წლის ბოლოს სამიზნე მაჩვენებელი 3%-ია განსაზღვრული. მე ძალიან პოზიტიურად განვწყვეტ, ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი ინვესტიციები წამოვა ყატარიდან. ეს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ყატარში ოფიციალური ვიზიტისას თქვა. მინისტრის განცხადებით და სამინისტროს ინფორმაციით ამ ვიზიტის ფარგლებში დელეგაცია უკვე შეხვდა ყატარის კომერციისა და ინდუსტრიის მინისტრს, ასევე ყატარის ბიზნესმენთა ასოციაციის თავმჯდომარეს და ადგილობრივი ბიზნესის წარმომადგენლებს. ჩვენ ძალიან აქტიურად მუშაობთ პირდაპირ უცხოური ინვესტიციების და ახალი ინვესტორების მოზიდვაზე და ჩვენთვის ძალიან სტრატეგიულადაც მნიშვნელოვანი არის რომ მოვიზიდოთ მეტი ინვესტიცია, მათ შორის სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან. ხდები სხვადასხვა ბიზნეს ასოციაციას და ცალკეულ ბიზნეს ჯგუფს, ყველამ გამოხატა ძალიან მაღალი ინტერესი საქართველოს მიმართ. ზოგიერთ უკვე დაწყებული აქვს სხვადასხვა პროექტები, მაგრამ ძალიან დიდი არის პოტენციალი, როდესაც ინვესტორებს აინტერესებს საქართველოში შესვლა, ხედავენ ჩვენს ტურისტულ პოტენციალს. სარკინიგზო კოდექსში შესატანით ცვლილებების კენჭისყრა პარლამენტში დარგობრივ კომიტეტზე ისევ გადაიდო. ამ კანონპროექტით რკინიგზის სამგზავრო და სატვირთო ნაწილები იურიდიულად უნდა გაიყოს, სამგზავრო გადაყვანების დაფინანსება კი სახელმწიფო ბიუჯეტმა უნდა უზრუნველყოს. ჯერჯერობით მთავრობის საბოლოო პოზიცია უცნობია, სამალოდ გეგმავს თუ არა რკინიგზაში კერძო ოპერატორის შემოყვანას, რომელიც სწორედ მგზავრებს მოემსახურება. დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე ამბობს, რომ კენჭისყრის კიდევ ერთხელ გადადების მიზეზი ის კითხვებია, რასაც დეპუტატებისათვის კანონპროექტი ტოვებს. კერძოდ სარკინიგზო კოდექსში ცვლილებების დამტკიცების შემთხვევაში მომავალი წლიდან რკინიგზის სამგზავრო გადაყვანები სახელმწიფო ბიუჯეტიდან 16 მილიონი ლარით უნდა დაფინანსდეს. იქედან გამომდინარე, რომ იურიდიულად სამგზავრო მომსახურება დამოუკიდებელი მიმართულება იქნება, რჩება იმის შესაძლებლობა, რომ სამომავლოდ ეს რომელიმე კერძო ოპერატორის ხელში აღმოჩნდეს, რის ალბათობასაც მომზადებული კანონპროექტით მთავრობა უშვებს. რომან გაკულია ფიქრობს, რომ ჯერ ხელისუფლების საბოლოო პოზიცია უნდა იყოს ცნობილი, შემდეგ ამის მიხედვით უნდა შევიდეს კანონში ცვლილებები, რასაც კატეგორიულად დამოუკიდებელი დეპუტატი ბექა ნაცრიშვილი გუშინ არ ეთანხმებოდა.
სწორედ ამიტომ გადავდეთ ჩვენ კენჭისხრა, იმიტომ სწორედ ეს ერთი შეკითხვა კვლავ დასაზუსტებელია, ზოგადად ეხა ინფრასტრუქტურის პრივატიზება რა თქმა უნდა არც არის საუბარი. ოპერატორის პრივატიზებასაც არ ფიქრობს ამ ეტაპზე. ჩვენი შენიშვნა ის იყო, რომ მაშინ რაღაცა გარკვეული მინიშნება ანუ პროექტში, რომელიც ორმაგი კითხვის შესაძლებლობას იძლევა, ესეც უნდა ამოვიღოთ და ჩამოვაყალიბოთ გეგმავ თუ არ გეგმავთ. ზოგადად მე წინააღმდეგი არ ვარ, მაგრამ დღე საერთოდ მომსახურების პრივატიზების რა თქმა უნდა. თუმცა აქ ახლა შენ ოპერატორებს უნდა ხედავდეთ ცხადია რა ტიპის კონკურენციასთან შეიძლება ამ შემთხვევაში კონდეს საქმე. რაც შეეხება კერძო ოპერატორის ხელში გადაყვანას, არაფრის მომტანი არ იქნება ეს. ამით მხოლოდ და მხოლოდ იზარალებენ იქ დასაქმებულები, გამომდინარე იქიდან რომ კერძო ოპერატორი ყოველთვის ეზრდება რომ ხარჯები შეამციროს და შეამციროს განსაკუთრებით დასაქმებულების ხარჯზე. ძალიან ბევრი ადამიანი კარგავს სამუშაოს და ძალიან ბევრ ადამიანს შეუმცირდება ხელფასები. თუ რამე პრობლემა აქვს რკინიგზას და ვერ გადის მოგებაზე და შესაბამისად ვერ ფუნქციონირებს, ხო? მაშინ მენეჯმენტი უნდა შეიცვალოს, უნდა შემოვიდეს უკეთესი მენეჯმენტი, უნდა ერთხელ და სამომავლოდ ჩამოყალიბდეს სახელმწიფო საპარტნიორო ფონდის როლზე, რომელიც დღემდე გაურკვეველია თუ რას აკეთებს რკინიგზაში. ამ თემაზე რამდენიმე დღის წინ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე კი საღირაშვილიც ჩავწერეთ, მან თქვა, რომ ერთადერთი ოპერატორი, რომელიც ამ ეტაპზე რკინიგზის სამგზავრო მომსახურებისათვის განიხილება, თავად საქართველოს რკინიგზაა, რომლის ხოლგის ქვეშაც ახალი მიმართულება ჩამოყალიბდება და რომელიც სწორედ სამგზავრო ნაწილს ჩაიბარებს. მოკლედ, დღესთვის რომელიმე გარე კომპანია რკინიგზაში შესასვლელად ძებნის რეჟიმში არ არის, ასე ამბობს მინისტრის მოადგილე, თუმცა იქვე განმარტავს, რომ ინვესტორიც რომ შემოვიდეს, მას მაინც დასჭირდება საბიუჯეტო სახსრები. კერძო ოპერატორიც რომ გაჩნდება, მაშინაც ითვალისწინებს სახელმწიფო სახსრებით ამის დაფინანსებას, ამ სერვისის დაფინანსებას, უნდაიდან წამგებიანია ეს სერვისი საქართველოში. ერთადერთი რა შემთხვევაში შეიძლება სახელმწიფო არაფინანსებდეს მსგავს სერვისს, ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული კომერციული ხაზები, რაც საქართველოში არ აქვს ჯერჯერობით, ეს არის ჩქარი რკინიგზა და 250 კილომეტრზე უფრო ჩქარავდათ ის მატარებელი. ესეთი ხაზები ძირითადად ევროპაშია და ისიც გამონაკლისი შემთხვევები გახლავთ. დღეის მდგომარეობით ჩვენ ნებისმიერი მიმოსვლა, რომელიც გვაქვს საქართველოში, გახლავთ საჯარო სერვისის ვალდებულების ქვეშ, ანუ კომპენსირებელია. რაც შეეხება სარკინიგზო კოდექსში ცვლილებების აუცილებლობას, ამასთან დაკავშირებით მინისტრის მოადგილეს ასეთი განმარტება აქვს. მგზავრო ოპერაციები უნდა დაფინანსდეს ბიუჯეტიდან. ეს არის პირდაპირ მოთხოვნა ევროდირექტივებით, რომელიც ჩვენ გვაქვს ნაკისრი, ასოცირების ხელშეკრულებიდან გამომდინარე. თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ევროპაშიც, მათ შორის ცხადია საქართველოშიც სამგზავრო გადაყვანები გახლავთ წამგებიანი, კომერციულად ოპერატორს არ აქვს ამის ინტერესი, შესაბამისად არსებობს საჯარო ინტერესი, რომ ეს სერვისი არსებობდეს და რა კი საჯარო ინტერესი არსებობს, სწორედ სახელმწიფო სახსრები უნდა იქნეს გამოყენებული. საქართველოში სესხების და დეპოზიტების ტენდენცია მუდმივად იცვლება და ესეც ყოველთვის საინტერესო, რადგან მოსახლეობას ამ თემის მიმართ განსაკუთრებული სენსიტიურობა ახასიათებს. სწორედ ამიტომ ლევან თაღიაშვილმა გადაწყვიტა ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემები განიახლებინა დღეისათვის, რომელსაც სები ყოველთვიურად აქვეყნებს. აქ მოცემულია იმ სესხებისა თუ დეპოზიტების მოცულობა, რომელიც კომერციულ ბანკებთან არის კავშირში. ლევან, დილა მშვიდობისა, მოდი დავიწყოთ იმით, დღეს რამდენი სესხია გაცემული ქვეყანაში. დილა მშვიდობის, ანა მევსალმები ჩვენს მაყურებელს. სწორად აღნიშნეს, სესხები ჩვენი მოსახლეობისთვის ნამდვილად სენსიტიური საკითხია, თუმცა ის ეკონომიკისთვის სალსახად მამოძრავებელ ძალას და ერთგვარ აქსელერატორს წარმოადგენს, რადგან მარტივად რომ ვთქვათ, ადამიანებს ან კომპანიებს უჭირთ თანხის ერთიანად გადახდა, ამიტომ კომერციულ ბანკებთან ჯანსაღი ურთიერთობა ნებისმიერ განვითარებულ ქვეყანაში მიღებული პრაქტიკაა. როგორც ეროვნული ბანკის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციიდან ვიგებთ, იანვრის მონაცემით კომერციულ ბანკებს რეზიდენტი იურიდიული პირებისთვის ეროვნულ ვალუტაში 4 მილიარდ 540 მილიონი ლარის სესხები ჰქონდათ გაცემული, რაც წინა თვესთან შედარებით 0.83%-ით ნაკლებია. რაც შეეხება უცხოურ ვალუტას, ჩვენს ქვეყანაში მისი მოცულობა გაცილებით დიდია და 10 მილიარდ 690 მილიონ ლარში ეკვივალენტ ლარში ადგენს. სწორედ ამიტომ ცდილობს ხელისუფლება ეროვნულ ბანკთან ერთად ლარიზაციის ხელშეწყობას, რათა მათი ლოგიკით მეტი რისკი იყოს დაზღვეული. ნახოთ რეზიდენტის შინამეურნეობების სექტორი და მისი დაკრედიტების მოცულობაც მიმდინარე წლის 1 თებერვლისთვის მათი დაკრედიტება 15 მილიარდ 890 მილიონ ლარში ადგენს. ლარიზაციის კოეფიციენტი კი, რომელზეც
დიდ ყურადღებას ამახვილებს ეროვნული ბანკი 44.66%-ია და გამოდის, რომ 2020 წლის 1 იანვრის მდგომარეობასთან შედარებით მთლიანი სესხების ლარიზაცია 0.4%-აა გაზრდილი. თუმცა გასვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვით ეს რიცხვი 0.1%-აა მომატებული. გადავიდეთ არასაბანკო დეპოზიტებზე 2020 წლის 1 თებერვლისათვის პორტფელმა 26 მილიარდ 470 მილიონი ლარი შეადგინა, რაც 0.83%-ით მეტია 1 იანვრისთვის მაჩვენებელზე. ოღონდ გასვლითი კურსის ეფექტის გარეშე იგულისხმება ეს ყველაფერი. გაზრდილია ვადიანი დეპოზიტები 696 მილიონი ლარით, ანუ 6.54%-ით, ხოლო მოთხოვნამდე დეპოზიტები კი შემცირდა 479 მილიონი ლარით, ანუ 3.1%-ით. აქვე გეტყვით, რომ დეპოზიტების ლარიზაციის კოეფიციენტმა 36.78% შეადგინა, ანუ გამოდის, რომ ეროვნულ ვალუტაში თანხების მხოლოდ ეს ნაწილია შენახული და ბოლოსკენ ვნახოთ საპროცენტო განაკვეთებიც. დეპოზიტებზე საშუალო წლიურმა შეწონილმა საბაზრო საპროცენტო განაკეთმა 6.99% შეადგინა, მათ შორის ეროვნული ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 9.57%, როგორც ეკრანზე ხედავთ, ხოლო უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებზე 2.7%. ამასთან უცხოური ვალუტით განთავსებულ დეპოზიტებში ამერიკული დოლარის წილმა 84.9% შეადგინა, ხოლო ევროს წილმა 14.11%, ანუ გამოდის, რომ საქართველოს მოსახლეობა ყველაზე მეტად მაინც ამერიკულ დოლარს ენდობა. მადლობა ლევან მიმოხილვისათვის, საინტერესო რიცხვების განახლებისათვის. ჩვენ კი კიდევ ერთ თემაზე უნდა ვისაუბროთ უკვე სტუმართან ერთად. მთავრობის პრესამსახურის ინფორმაციით, კორონავირუსის გავრცელების შედეგად ეკონომიკაზე გამოწვეულ ეფექტს ეკონომიკის სამინისტრო უახლოეს მომავალში დაიანგარიშებს. გაზრდილია გაუთვალისწინებელი ხარჯები. შემოსავლების სამსახური სასაზღვრო პუნქტებზე საკარანტინო კონტროლის გამკაცრების მიზნით სამედიცინო ინვენტარის შესყიდვას გეგმავს. გამარტივებული შესყიდვის თაობაზე სამსახურის განცხადება ჯერ განხილვის პროცესშია. შესყიდვის ღირებულება კი 347.095 ლარია. ახალ ვირუსთან საბრძოლოდ საქართველოს მთავრობის სარეზერვო ფონდიდან ამავე დროს ჯანდაცვის სამინისტროს 1 მილიონი ლარი გამოიყო. განკარგულება, რომელსაც ხელს პრემიერ-მინისტრი გახარია აწერს, 30 იანვრით თარიღდება. თუმცა ამ ხარჯებთან ერთად უფრო საინტერესო ის დანაკლისია, რომელიც ფაქტობრივად მთელი მსოფლიოსათვის გამოწვევა დამდგარ რეალობას შეიძლება მოხვდეს. აი მაგალითად იგივე თუნდაც მხოლოდ ჩინეთთან დაკავშირებულ მონაცემებს რომ ჩავხედოთ 2019 წელზე არის საუბარი. საქართველოს ჩინეთთან 660 მილიონიანი უარყოფითი საგარეო ბალანსი ჰქონდა, ჩინეთთან მიღებული შემოსავლები საქართველოს მთლიანი საგარეო შემოსავლების 3%-ია. შემოსავლის წყარო ექსპორტი იყო 228 მილიონი, აქედან 172 მილიონი სპილენძის რეექსპორტია, ტურიზმის თემა 30 მილიონი დოლარია და პირდაპირ უცხოური ინვესტიციები 9 თვის დაზუსტებული რაც გვაქვს ჩვენთვის ეს არის 36 მილიონი დოლარი 2019 წლის. და ფულადი გზავნილები რემიტენსების ნაწილში ეს დაახლოებით 1 მილიონი დოლარის ფარგლებში მერყეობს. აღნიშნული შემოსავლები ბოლო 5 წლის განმავლობაში ფაქტია რომ ძალიან სერიოზულად გაიზარდა, საუბარია 100 მილიონი დოლარის ზრდაზე, თუმცა თუ ექსპორტიდან სპილენძის რეექსპორტს ამოვაკლებთ და ამოვიღებთ, მაშინ 2019 წელს ჩინეთიდან შემოსავლები 70 მილიონით არის შემცირებული 2015 წელთან შედარებით. 2019 წელს გასავალი ასევე საქართველოს ჩინეთიდან 859 მილიონი დოლარის იმპორტი განახორციელა. ეს მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში 9.5%-ია და იმპორტი ძირითადად მოიცავს ტექნიკას და სხვადასხვა არასაკვებ პროდუქციას. კორონავირუსის საფრთხიდან გამომდინარე მოსალოდნელია, რომ საკვები პროდუქტების იმპორტი შემცირდეს ჩინეთიდან. რაც იდეაში საკმაოდ იოლად ჩანაცვლდება მეზობელი ქვეყნებიდან, სხვა ქვეყნებიდან, მაგრამ რა მოხდება თუ ვირუსი გრძელვადაში პრობლემურ სტატუსს შეინარჩუნებს და განივრცობა უფრო ფართო გეოგრაფიით, რის ნიშნებიც არის უკვე 65 ქვეყანა მოიცვა დადასტურებულად კორონავირუსმა. ამაზე ვთხოვეთ თავისი აზრის გამოთქმა TBC ჯგუფის მთავარ ეკონომისტს ოთარ ნადარაია ყავს სტუმრად საქმიანი დილაში, ის ტრადიციულად თავის დილას საქმიანად იწყებს. დილა მოგესალმებით. დასვენების დღესაც. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად ამოგვენდეს. ცოტა ფართო სურათით მინდა ოთარ თქვენს ნებართვით დავიწყოთ. არსებობს თუ არა ჩვენთვის ეკონომისტებისთვის უკვე გამოკვეთილი ანამნეზი კორონავირუსის შესაძლო გავლენისა 2020 წელს. ჩვენ წლის ბოლოს ამას ვერ და არ გავჭურვებთ, ცხადია ჩვენი პროგნოზებიდან გამომდინარე, მაგრამ რა ტიპის ანამნეზზე შეგიძლიათ საუბარი როგორც პროფესიონალმა ეკონომისტმა? თუ არის კონტურები უკვე? დიდი მადლობა. თავისთავად
ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ სოფლიოში რა ტენდენცია იქნება ამ ვირუსის კუთხით. სადღეისოდ რაც განიხილება, ეს არის მოხერხეთ რომ ვთქვათ, სამი სცენარი, ერთი ოპტიმისტური სცენარია, რომელიც ესე ძალიან სწრაფად მოხდება ამ ვირუსის შეჩერება, მეორე უფრო საბაზისო სცენარია, რომ ასე ვთქვათ, უფრო მეორე კვარტალში მოხდება შეჩერება და მესამე კვარტალში დიდწილად დაუბრუნდება თელეგ ინდუსტრია, პირველ რიგში ტურიზმი თავის დონეს და მესამე უფრო პესიმისტური სცენარია, რომ მთელი წლის განმავლობაში გაგრძელდება ეს თემა და იქნება პრობლემა. რთული სათქმელია ზუსტად რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უმეტესობა მაინც აი საბაზო სცენარს ითვალისწინებს. სამისოთ არგუმენტებიც არის, რომ იგივე მაგალითად ჩინეთში რა თქმა უნდა ძალიან დიდი პრობლემაა, მაგრამ არის უკვე პოზიტიური ტენდენცია იმ გაგებით, რომ ინფიცირებულთა რაოდენობა მცირდება და გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა აშკარად მატულობს. სავარაუდოდ სამწუხაროდ სხვა ქვეყნებში იქნება ასეთი პიკები და გაიზრდება და შემცირდება. რა თქმა უნდა, სხვა ქვეყნები არ არის ესეთი ეპიცენტრი როგორც ჩინეთი, თუმცა იქ კითხვა რომ თქვა თავრობები მოახერხებენ თუ არა. მოახერხებენ ჩინეთი ვით შეძლებენ თუ არა ესეთი ეფექტიანად მუშაობა, რაც ჩინეთის თავრობა უზრუნველყოფს. ის აღნიშნოთ. თუმცა მეორე მხრივ ჩინეთში მართლაც პრობლემის მასშტაბი სულ სხვა კერა იყო. კერა ფაქტიურად კერა არის. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ საბაზო სცენარით პრობლემები იქნება, პირველ კვარტალში, მეორე კვარტალში იქნება, თუმცა უკვე მესამე კვარტალიდან ვფიქრობთ, რომ ვითარება დასტაბილურდება, რა თქმა უნდა, ჯამში ეს უარყოფითად იმოქმედებს მთელ რიგ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლებზე. კი ბატონო. შეგვიძლია თუ არა ვილაპარაკოთ შემდეგზე, რომ მოდი კიდევ ერთ ზოგადად ესეთ კითხვას დავსვამ, სანამ მე კონკრეტიკაზე და რაც თავარია საქართველოზე გადავალ. რამდენად აი როგორ თქვა, აი ბოლომდე დაიმკვიდრა თავი იმ შოკებმა, ოთარ, რაც რეალურად კორონავირუსმა გამოიწვია. ჩვენ ბოლო 2 კვირა გვიწევს ბირჟებიდან აქციების ინდექსების სრულად პანიკური და აბსოლუტურად თან ლოგიკური და თან არალოგიკური ვარდნებიდან გამომდინარე რეაგირება, საუბრობთ მილიარდებზე, რომელიც დაიკარგა კონკრეტული აქციონერების და მეპატრონების მხრიდან, მაგრამ რამდენად ადაპტირდა კორონავირუსთან ამ შემთხვევაში უკვე ბირჟები, რომელიც გვინდა არ გვინდა პირდაპირ და არაპირდაპირ გავლენას მათ შორის პატარა საქართველოსაც ახდენენ. დიახ, ბირჟებზე სამწუხაროდ არ არის სახარბიელო სიტუაცია განსაკუთრებით ბოლო კვირის შეიძლება ითქვას განმავლობაში. ამასთან გარკვეული პოზიტივი გასაკვირია, მაგრამ ჩვენთვის შეიძლება მაინც არის, რომ ამერიკის აწლიან ფასიან ქაღალდებზე პროცენტი რეკორდულად დაეცა და უკვე 1%-ით ზღირს, რაც რთული ამ სიტუაციაში იმის თქმა, რომ ჩვენი მიმზიდველობა გაიზარდა, თუმცა როგორც წესი ასე ხდება, იმიტომ რომ ეს არის ერთგვარი ბენჩმარკი და როდესაც ამერიკის აწლიან ფასიან ქაღალდზე პროცენტი ეცემა, ეს ერთგვარად მიმზიდველობა ზრდის სხვა განვითარებადი ქვეყნების, ასევე ვალუტების კუთხით თუ ავიღებთ, ანუ აქ არ ჩანს რაიმე ძალიან ნეგატიური, ყოველ შემთხვევაში მასშტაბური ტენდენცია და განვითარებადი ქვეყნების ვალუტებზე ძალიან ნეგატიური ზეგავლენა არ არის, უფრო მეტიც ევროს თუ ავიღეთ, რა თქმა უნდა, თავიდან როდესაც დაიწყო კორონავირუსის პრობლემა, როგორც ხდება ხოლმე, დოლარი გაძლიერდა ყველა ვალუტის მიმართ, თუმცა აი ბოლო პერიოდში ჩვენ ხედავთ, რომ დოლარი შესუსტდა და რეალურად მაგათ იგი ევრო-დოლარს თუ შევხედავთ, ახლობლად 1.8-დან 1.11-ზე ავიდა ევრო-დოლარი და რა თქმა უნდა, ევროს გაძლიერება ჩვენთვის ყოველთვის პოზიტივია, თქვათ იგივე დოლართან შედარებით. ასე ვთქვათ, ოთარს ჰქონდა ძალიან საინტერესო მაკროეკონომიკური, ტრადიციულად საინტერესო მაკროეკონომიკური ანალიზი TBC-ის წლიური ანგარიშის წარდგენისას და სხვათა შორის თითქმის 400 კაციანი დარბაზის წინაშე, რა თქმა უნდა, ყველაზე საინტერესო ბოლოსწინა და ბოლოს სლაიდები იქ აქვს მაყურებლისთვისაც მინდა ვთქვა, ოთარს მოტოვებული როგორც წესი თავის პრეზენტაციებში შესაძლო პროგნოზები განვითარებისა ლარის ჩვენი ეროვნული ვალუტის ქცევისა სხვა ვალუტებთან მიმართებაში, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ეს პრეზენტაციაც ამ კორონავირუსის ფონზე გარკვეულწილად გამონაკლისი იყო, რადგან კითხვის ნიშნები თავად ოთარმას დატოვა სლაიდებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ლარი კორონავირუსის ფონზე ოთარ
ცოტა უცნაურად იქცევა. უცნაურობაში გულისხმობ მის დამოკიდებულებას ტრადიციული ვალუტების მიმართ. ამ შემთხვევაში თურქულ ლირასთან, სხვებთან არის დაიჭირეთ თუ არა რაიმე ლოგიკა ლარის გამყარებასთან მიმართებაში, რომელიც ცხადია მას წინ უძღოდა რამდენიმე თვის წინ მიღებული ლოკალური მარეგულირებელი გადაწყვეტილებები, მაგრამ რამდენად ლოგიკაშია ლარის ქცევა. კი ბატონო, მე მგონი რა თქმა უნდა პირველ რიგში გასათვალისწინებელია, რაზედაც ყველა ვთანხმდებოდით, რომ ლარი ზედმეტად იყო გაუფასურებული და ეს შიდა დავარქოთ ამას, შიდა პრობლემა იყო, ანუ გეთანხმებით, რომ ლარი გამყარდა პრაქტიკულად ყველა ვალუტის მიმართ, სავაჭრო პარტნიორების ვალუტის მიმართ, თუმცა გავითვალისწინეთ, რომ მანამდე გაუფასურდა მკვეთრად ყველა ვალუტის მიმართ და თქვათ ასე თქვათ, ლარმა დაიბრუნა თავისი პოზიციები, არის თუ არა დღეს ზედმეტად გაუფასურებული, ძალიან რთული და აკადემიური კითხვაა, მაგრამ სავარაუდოდ მოკლევადიან პერიოდში აღარ არის, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ზედმეტად გაუფასურებული ლარი აღარ არის და შეიძლება ისევ და ისევ სავაჭრო პარტნიორი ვალუტების კურსებიდან გამომდინარე შეიძლება 2.82-2.85-იც კი შეიძლება იყოს დღეს ან 2.80 დაახლოებით ამ ფარგლებში. შეიძლება იყოს თქვა ეს მოკლევადიანი ნიშნული, რა თქმა უნდა, ტურიზმი მნიშვნელოვანი ინდუსტრიაა საქართველოსთვის და თქვა იგივე პირველი კვარტალის ბოლოს მეორე კვარტალში სამწუხაროდ ალბათ გვექნება შემცირება შემოსავლების, თუმცა ისევ და ისევ ვფიქრობთ, რომ მესამე კვარტალში, სადაც ძირითადი შემოსავლების ნაწილია კონცენტრირებული, ჩვენ შემთხვევაში ანუ ეს ზაფხულში გვექნება მნიშვნელოვანი ზრდა, იმიტომ რომ მესამე კვარტალია, თქვა ივნისი, სექტემბერი არის ის პერიოდი, როცა ტურიზმი ყველაზე დიდ ზეგავლენას ახდენს ეკონომიკაზე. ანუ შესაძლებელია თუ არა ლარი გაუფასურდეს, რა თქმა უნდა შესაძლებელია, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ ასე ვთქვათ, ეს არ არის შოკი, რომელიც შეიძლება რომლის საპასუხოდ შეიძლება ლარის გაუფასურება საუკეთესო გამოსავალი იყოს. სამისოთ რამდენიმე არგუმენტია, ნუ პირველი არგუმენტი ის არის, რომ ეს არ არის, ასე ვთქვათ, მუდმივი, ასაც ეკონომისტები ეძახიან მუდმივი შოკი და უფრო მოკლევადიანი შოკია, ყოველ შემთხვევაში დღევანდელი გადასახედიდან. ბევრი დაობს იმაზე, ეს მეორე კვარტალში იქნება, მესამეში იქნება, მეოთხეში გაგრძელდება, თუმცა ყველა ამბობს, რომ ეს მოკლევადიანი ასე ვთქვათ შოკია და არ გონია, რომ ახლა იგივე ვთქვათ ვირუსის და სხვა ვთქვათ მიწოდების არხების კუთხით თუ იქნა ეკონომიკის შეფერხება ან ბიზნეს და სამხარებლო განწყობების გაუარესების გამო, ხან არ გონია რომ გაუფასურება მას უშუალოს, შეიძლება პირიქით გაართულოს კიდევაც ეს ვითარება. მეორე მხრივ, ისევ და ისევ ჩვენ არგუმენტი არის ინფლაცია და ვფიქრობთ, რომ იგივე ეროვნული ბანკის პოლიტიკა მკაცრი იქნება წელს რეალურად და იმიტომ რომ ისევ და ისევ 2019 წლის მაღალი ინფლაციის შემდეგ ძალიან რთული დასაჯერებელია რომ 2020 წელსაც მაღალი ინფლაცია იქნება, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში კიდევ უფრო დიდი პრობლემა იქნება ინფლაციური მოლოდინები რა თქმა უნდა პირველ რიგში. ამიტომ ასეთი სცენარის მოვლენათა ასეთი განვითარების შემთხვევაში არ არის გამორიცხული რომ შეიძლება მონეტარული პოლიტიკა კიდევ უფრო გამკაცდეს რეალურად, თუმცა ის ისედაც კაცრია. ჩვენ ვინარჩუნებთ ჩვენ პროგნოზს, რომ წლის ბოლოს ალბათ 9%-იანი განაკვეთი ცოტა შემცირდება, თუმცა თქვათ დღევანდელი გადმოსახედიდან ჩვენ აზრით უფრო ნაკლებად შემცირდება, ვიდრე შემცირდებოდა თქვათ ვირუსამდე, ისევ და ისევ არ არის გამორიცხული, რომ სასიგნალო კუთხით გაიზარდოს კიდეს, თუმცა განაკვეთი უკვე საკმაოდ მაღალია, თქვენ ახსენეთ იგივე საერთაშორისო ბაზრები და ანუ ფაქტია, რომ მაგალითად იგივე არარეზიდენტების დაინტერესება მთავრობის პასიანი ქაღალდებით ლარში ძალიან მაღალია, სულ რამდენიმე პროცენტი იყო წილი, რამდენიმე თვის წინ და დღეს ის თითქმის 20%-ამდე კი 8-9%-ის ფარგლებში იზრდება რეალურად. ამიტომ გარკვეულ გაუფასურებას, რა თქმა უნდა, და გარკვეულ მერყეობას არ გამოვიწყავთ, თუმცა რო ავიღოთ რომ საბაზო სცენარი თქვა ტურიზმის შემცირდება და ამიტომ არ უნდა გაუფასურდეს, ასეთ სცენარს ჩვენ არ განვიხილავთ რეალურად. ასევე ვინარჩუნებთ პროგნოზს, რომ ინფლაცია წელს სამედიცინო შედარებით დაბალი იქნება. ანუ 3%-ს ჩამოსდება, რასაც ყველა ძირითადი დიახ, ჩამოსდება. ჩვენი პროგნოზი იყო 2%. შეიძლება უფრო ნაკლებიც იყოს, დიახ. ელოდებით თუ რა ამას შემოდგომაზე უფრო ადრე პროცესი, იმიტომ რომ ის პროგნოზები, რომელიც ეროვნული ბანკის ბოლო კომიტეტის ხდომის შემდეგ იყო, ეკონომისტების, ბანკირების თუ თავად ეროვნული ბანკის მხრიდან საერთოდ აი სექტემბრის პერიოდში შეიძლება ინფლაცია სამიზნე მაჩვენებელთან მევიდეს უფრო ახლო. თქვენს პროგნოზში არის თუ არა რამე განსხვავებული თქვა ვადები და თარიღები? დაახლოებით შეიძლება თქვას, რომ წლევანდელი პროგნოზი ერთნაირია და დაახლოებით
იმიტომ რომ თუ შევხედავთ იგივე თვე-თვეზე სეზონურობის გარეშე ინფლაციას, რომელიც უფრო კარგად გამორიცხავს საბაზო ეფექტებს, ანუ დეკემბერში დაბალი იყო ინფლაცია, ისევ და ისევ არ იყო ფასების კლება, მაგრამ ფასების და იყო დაბალი, იანვარშიც დაბალი იყო, იგივე თებერვალშიც დარჩა დაახლოებით იგივე ნიშნულზე წლიური, თუმცა თვე-თვეზე უკვე 3%-ის გაწლიურებული თვე-თვეზე 3%-ის ფარგლებში, ამიტომ საბაზო ეფექტები მალე შემოვა, უბრალოდ მალე გავა, ანუ მაღალი ინფლაცია რაც იყო, იმის საბაზო ეფექტები მალე გავა ერთი მხრივ, მეორე მხრივ იცით რომ კორონავირუსის ერთ-ერთი ეფექტია ნავთობისა და სხვა სასაქონლო ფასების კლება რეალურად, რაც რა თქმა უნდა ინფლაციაზე შემცირების კუთხით მოქმედებს. თავისთავად თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ არის ასე ვთქვათ წარმოების ჯაჭვში გარკვეული შეფერხებები მსოფლიოში, თუმცა ეს მე არ ვფიქრობ, რომ ეს ისეთი ფაქტორი იქნება, რაც ფასებს გაზრდის. საქართველოს ეკონომიკის საერთო ჯაჭვს რომ ჩავხედოთ კორონავირუსის ეფექტის გათვალისწინებით, ტურიზმი რო პირველი დარტყმის ობიექტი იქნებოდა, ეს ცხადი იყო და დღეს ჩანს უკვე. სექტორის წარმომადგენლების მხრიდან ეს სიგნალები ისმის, ნახოთ როგორი იქნება პიკურ სეზონზე. აი საბაზისო სცენარით მივყვეთ, რომელი სექტორები უნდა იყვნენ მზად ამ ყველაფრისათვის და მართალია ჯერ ეკონომიკის სამინისტრომ რომ ითვლიან რა შეიძლება იყოს ზარალი, ანუ მიუღებელი შემოსავალი ამ ვირუსის გავლენით, ამ შემთხვევაში ტურიზმის ნაწილში, მაგრამ თქვენ თუ გაქვთ საბაზისო სცენარიდან გამომდინარე ის შესაძლო რისკები დათვლილი შემოსავლების მიუღებელი შემოსავლების ნაწილში ჯამურად რა. პირველ რიგში ვიტყვი რომ ალბათ არა მარტო ეკონომიკის სამინისტრო ყველა ვითვლით, იმიტომ რომ რეალურად ახლა რომ ვთქვათ რომ ვინმე ზუსტად იცის ვთქვათ ოფიციალური მონაცემების მათგან ველოდებით რაც პირობა აქვს მიღებული იქნება რა თქმა უნდა არ ვიცით ასევე ჩვენი მხრიდან ანუ TBC კაპიტალი მინდა გითხრათ რომ განაახლებს აი ყოველკვირეულ მონიტორინგს რაც ჩვენ რუსეთის სანქციების დროს ჰქონდა რომ აი ვიზიტორების სტატისტიკა ყოველკვირეული და ის აჩვენებდა თქვათ როგორია დინამიკა ასევე ვსწავლობ ჯავშნების სტატისტიკას დღეს და ნუ სამწუხაროდ არის იქ რა თქმა უნდა შეფერხებები ისევ და ისევ იქნება ჯამურად ანუ რა თქმა უნდა არ არის მარტო ტურიზმის სექტორი, იმიტომ რომ ტურიზმის სექტორი ბევრ სხვა სექტორზე მოქმედებს, თქვათ იგივე შოპინგ მოლებში აქვს დიდი წილი, თქვათ იგივე რესტორნებში აქვს ელექტროენერგიაზე და სხვათა მოხმარებაზე ყველაფერი. რა თქმა უნდა ეს არის, ასევე მაკროეკონომიკური ზეგავლენა მხოლოდ ტურიზმით არ შემოიფარგლება, იმიტომ რომ შეფერხება არ იქნება მარტო საქართველოში ეკონომიკის დის, შეფერხება იქნება სხვა ქვეყნებში, რაც იმოქმედებს როგორც ექსპორტზე, ასევე გზავნილებზე. თუმცა არა მხოლოდ ნეგატიურად, იმიტომ რომ პოზიტიური ეფექტიც არის, იგივე მაგალითად ნავთობის ფასები ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ ნავთობის იმპორტიორი ქვეყანა და გებულობთ, ანუ ძალიან ბევრს გებულობთ იაფი ნავთობის ფასებით. მართალია ჩვენ ესე ვთქვათ ნავთობდოლარები ექსპორტის გზავნილების და ტურიზმის სახითაც შემოგვდის რეალურად, თუმცა ჩვენი ასე ვთქვათ ეკონომიკური პარტნიორები, რომლებიც ნავთობის ფასებზე არიან დამოკიდებული დღეს ბევრად უფრო მეტად დაცული არიან ვიდრე 2015 წელს. იგივე მაგალითად რუსეთის ბიუჯეტში დევს ბუფერი ნავთობის ფასის, ანუ იმ ფასის ზევით არ იხარჯება თანხა და იზოგება და დღეს შეიძლება ასე ითქვას, რომ ნავთობის ფასი იმ ფასთან, იმ ბუფერთან ახლოს არის, მაგრამ არ ჩამოწდა ჯერ რეალურად, რაც ნიშნავს იმას, რომ თუ ეს ქვეყანა უფრო დაცულია ამ კუთხით, ნავთობის ფასის შემცირებით ჩვენ უფრო ვიხეირებთ, იმიტომ რომ ეს უფრო იმპორტს დაეთყობა ვიდრე თქვათ გზავნილებს და ექსპორტს. იგივე აზერბაიჯანის შემთხვევაში დიდწილად ასეა რეალურად, ამიტომ ნუ ჯამურად რა თქმა უნდა ზრდის კუთხით ჩვენ გვექნება შეფერხება რეალურად, ნუ ძალიან ძნელია დღეს თქვა, თუმცა შეიძლება 3.5% იყოს, მაგრამ სამს არ ჩამოსწდება არც ერთი ბაზისი. ჩვენ ვფიქრობთ რომ არა, ასევე ვფიქრობთ რომ ფისკალური სტიმული, რომელიც მაგალითად 2019 წელს ძალიან დაეხმარა ეკონომიკას და შეიძლება ვთქვას რომ დააბალანსა კიდეც ვთქვათ რუსეთის სანქციების ეფექტი. ანუ დიახ, წელს ეს არ არის დაგეგმილი რეალურად, მაგრამ ვფიქრობთ რომ ამის აქტუალურობა იზრდება განსაკუთრებით საგარეო დაფინანსების შემთხვევაში, ისევ და ისევ საგარეო დაფინანსების პირობები ხელსაყრელია დღეს, ასევე ჯამურად ჩვენ ფისკალური ტვირთი არ გვაქვს ისეთი რომ გარკვეული საშუალება არ ქონდეს, ანუ ცოტა ზომიერი და გონივრული სტიმული, ამიტომ ნუ დაახლოებით დღევანდელი განსახედიდან 3.5% შეიძლება ითქვას. ერთი ბოლო კითხვა, ფინანსური ბუფერი 2020 წლის ბიუჯეტის ჯერ პროექტში და შემდგომ უკვე საბოლოო დოკუმენტშიც ვიხილეთ ჩვენ, დაახლოებით 700 მილიონ ლარზე არის საუბარი.
დევ საშინაო და საგარეო ვალებთან დაკავშირებით ის მიმართებები კონკრეტული ასევე რაც მთავრობას რეგულატორთან ერთად აქვს გადაწყვეტილი და გაცხადებული 2020 წლის განმავლობაში, რამდენად შეიძლება ეს თანხა, რომელიც მთავრობის დეპოზიტია განთავსებული, განხილვადი იყოს ეკონომიკის სტიმულირებისთვის ცხადია საჭიროების შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ კონკრეტული ნაღდი ფულის ამოქმედებამდე კიდევ ბევრი სხვა მასტიმულირებელი ღონისძიებები არის ჩემი აზრით ჩვენს ასე ვთქვათ ფილტაში. კი ბატონო, ჩემი აზრით შესაძლებელია იქნას განხილული, ასევე იქ საუბარი იყო ჩვენი ევრობონდების რეფინანსირების ნაცვლად თქვათ მათ დაფარვაზე, რაც შეიძლება არ იყოს ესეთი თქვათ სასიცოცხლო მნიშვნელობის დღეს და მე პირადად ვფიქრობ, რომ რეფინანსირება შეიძლება უფრო ოპტიმალურია ვიდრე ასე თქვათ დაფარვა. ამიტომ წასახად შემიძლია გიპასუხოთ, რომ უნდა განვიხილოთ, უნდა განვიხილოთ ეს ბუფერი, როგორც ეკონომიკის სტიმულია. ოთარ ნადარაია, TBC ჯგუფის მთავარი ეკონომისტი, ყოველთვის საინტერესოა მისი მასპინძლობა. მადლობა მას მოგზაურობისთვის, წარმატებულ და ბედნიერ დღეს უსურვებ და კიდევ ერთი თემა, რომელსაც ჩვენ ახლა წარვადგენთ, ეკავშირდება კორონას მიუყვებით, ასე გამოვიდა საავადმყოფო და მედიკოსები, რომელსაც მთელი ქვეყანა იმედიანად უნდა შეჰყურებდეს, რეალურად არ არსებობს. ინფექციური საავადმყოფო შენობა აუქციონზე ავერსი ფარმამ 2009 წელს 12 მილიონ $50,000 შეიძინა. მიუხედავად იმისა, რომ მათ სახელმწიფოსაგან მიიღეს დაპირება, რომ ინფექციური საავადმყოფოს გადატანა მოხდებოდა 8 წლის შემდეგ, დღემდე მესაკუთრეებს არ აქვთ პასუხი, როდის ისარგებლებენ საკუთრებით. რატომ ვერ შეასრულა დაპირება სახელმწიფომ ამ კითხვაზე პასუხის მოძებნას ვცდილობთ და საქმიანი საუბარი მუნიციპალური განვითარების ფონდის პროგრამის ხელმძღვანელთან ჯაბას იბილაძესთან გვაქვს დაგეგმილი, რომელიც რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. მას შემდეგ, რაც ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელმა თავად საავადმყოფოს მესაკუთრე ავერსი ფარმა დაადანაშაულა იმაში, რომ კლინიკის სათანადოდ მოწყობა სწორედ იმიტომ ვერ მოხერხდა, რომ ავერსი ფარმა მათ რემონტის გაკეთების საშუალებას არ აძლევს, ჩვენ დავინტერესდით და გადავწყვიტეთ გაგვერკვია ყველა მხარესთან რა ხდება ინფექციური საავადმყოფოს გარშემო და რატომ ვერ უზრუნველყო თავად სახელმწიფო მათი ალტერნატიულ ფარდში გადაყვანა. ელენე გოგბერაშვილი არ კვდა თემის დეტალებს, ნახოთ სიუჟეტი და სტუმართან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. ტერიტორია, სადაც დღეს ინფექციური საავადმყოფო ფუნქციონირებს აუქციონის გზით 12 მილიონ $250,000 ავერსი ფარმამ 2009 წელს შეიძინა. აუქციონის პირობების თანახმად მთავრობას ცენტრის სხვა ტერიტორიაზე გადატანა 2 წლის ვადაში უნდა უზრუნველყო, თუმცა ეს პირობა დღემდე შეუსრულებელია. როგორც ავერსი ფარმას ხელმძღვანელმა განგვიმარტა 2019 წლამდე სახელმწიფოს მათგან ინფექციური ტერიტორია იჯარით ჰქონდა აღებული, შესაბამისად 2 წლის წინ რემონტის ჩატარების უფლებაც მისცეს საავადმყოფოს ადმინისტრაციას, თუმცა 2019 წლის იანვრიდან დღემდე სამინისტრო ტერიტორიის მესაკუთრეს იჯარას აღარ უხდის. ირაკლი ფურცელაძე ამბობს იმასაც, რომ დღემდე არ აქვს ჯანდაცვის სამინისტროდან პასუხი, როდის გადაიხდიან მათ წინაშე დაგროვილ დავალიანებას და როდის გამოათავისუფლებენ მათსავე საკუთრებაში არსებულ შენობებს. ჩვენ მივმართეთ ჯანდაცვის სამინისტროს, თვითონ ინფექციურ საავადმყოფოსაც და რამდენიმე ძალიან ესეთი მარტივი, თუმცა მესაკუთრისთვის ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა გვაქვს დასმული. პირველი, როდის გადაგვიხდიან თანხას მთელი ამ განაცდური პერიოდის. მეორე, გვაინტერესებს, როდის დაგვიცლიან ფარს და როდის გადმოგცემენ. გონივრულ ვადას კითხულობთ და მესამე, დაკავებული შენობებიდან ერთ-ერთი შენობა გვესაჭიროება ჩვენი პირადი ბიზნეს საქმიანობის განსახორციელებლად და ვთხოვთ, რომ ცოტა უფრო ასე ვთქვათ, შეიკვეცონ სერვისები, ცოტა ოპტიმიზაცია გააკეთონ და ძალიან ბევრი თავისუფალი ფართი აქვთ დაკავებული და არაფერში იყენებენ, ისე გადაანაწილონ, რომ ერთი შენობა მესაკუთრეს დაგვიბრუნონ იმისთვის, რომ ჩვენი ბიზნეს საქმიანობისთვის გამოვიყენოთ. 20 წერილზე მეტი გვექნება გაგზავნილი, უბრალოდ დავინტერესდი, ბოლო წერილი ჩვენ გვაქვს გაგზავნილი 17 იანვარს, რომელზეც პასუხიც არ გვაქვს მიღებული. ინფექციური საავადმყოფოს მშენებლობა ჯერ უნივერსიტეტის ქუჩაზე იგეგმებოდა 2017 წელს პროექტირებასა და მშენებლობაზე ტენდერიც გამოცხადა, თუმცა 2018 წელს მუნიციპალური განვითარების ფონდმა ტენდერი შეწყვიტა. მხოლოდ პროექტირებაზე ტენდერი ფონდმა ამჯერად ლუბლიანას ქუჩაზე გასული წლის თებერვალში გამოაცხადა და ივნისში გამარჯვებული კომპანიაც გამოავლინა. აპექ სტუდიოს პროექტი გასული წლის ბოლოს უნდა წარედგინა, თუმცა როგორც ფონდში გვითხრეს, პროექტის სპეციფიკიდან გამომდინარე დოკუმენტს რამდენიმე თვე კიდევ დააგვიანდება. სწორედ ამის შემდეგ გეგმავს ფონდი
უსწრებდი მშენებლობაზე ტენდერის გამოცხადებას, რაზეც მათი თქმით 2021 წლის ბიუჯეტში 25 მილიონ ლარამდეა გათვალისწინებული. პროექტირება აქტიურ ფაზაშია, ველოდებით შესაბამის სამსახურებიდან გენერალური რეგულირების გეგმის მიღებას, რის შემდგომაც უკვე დაახლოებით 3-4 თვის მანძილზე გვექნება რეალურად ახალი პროექტი. ახალი პროექტის შემდგომ უკვე ჩვენ გვექნება საშუალება რომ გამოვაცხადოთ ტენდერი მშენებლობაზე, საშუალოდ ვანგარიშობთ რომ მშენებლობაზე დაგჭირდება წელიწად-ნახევრიდან 2 წლამდე. როგორც დღეს გავარკვიეთ, მუნიციპალური განვითარების ფონდმა მილიონ ლარამდე ინფექციური საავადმყოფოს პროექტირებაზე ტყუილად დახარჯა და სავარაუდოდ არც მშენებლობაზე მოუწევს ტენდერის გამოცხადება. ინფექციური საავადმყოფოს ხელმძღვანელმა დღეს გითხრა, რომ პრემიერისგან უკვე მიიღეს დაპირება, რომ რამდენიმე თვეში მათ დილღომში მდებარე უკვე დასრულებულ შენობაში გადაიყვანენ. ყოველ წინა წელს გვეუბნებოდნენ რომ 2 წელიწადში. ეხლა გვეუბნებიან რომ დილღომში არის ესეთი ძალიან კარგად ნაგები შენობა სამეცნიერო ინოვაციების ცენტრი, რომელიც არ არის ჯერ ხმარებაში, სანახევროდ დამთავრებულია და მისი მეპატრონე კომპანია ყიდის ამ შენობას. და ჩვენ შეგვირდა პრემიერ-მინისტრი პირადად და დიდად მადლობელი ვართ მისი. აი ძალიან ისე შეგვირდა კაცურად ესეთი კატეგორიულად რომ თქვენი მნიშვნელობის გათვალისწინებით თავრობა წავა ამ სერიოზულ დანახარჯზე ძვირიღირს ეს შენობა ძალიან შევიძენთ იმ შენობას გადმოგცემთ და მოვაწყობთ თქვენთვის მისაღებ ფორმაში მაგალითად იგივე ბოქსერული განყოფილება არ არის ახლა იქ და მოვაწყობთ მან თქვა რომ ეს იქნება უახლოეს ხანებში. თუ ადრე გვეუბნებოდნენ 2 წელიწადში პრემიერ-მინისტრმა ბრძანა რომ ეს იქნება უახლოეს თვეებში. ეს ინფორმაცია დაადასტურა ასევე ყოფილმა ჯანდაცვის მინისტრმა და პრემიერის მრჩეველმა დავით სერგეენკომ. ის გრძნობს თავის წილ პასუხისმგებლობას და წუხს, რომ მისი მინისტრობის დროს ვერ მოგვარდა ინფექციური საავადმყოფოს საკითხი. სერგეენკომ თქვა ისიც, რომ ინფექციის გადატანა დიღმის კლასტერში წლის ბოლომდე მოხდება. სანამ მინისტრად მსახურობდი, ვერ მოახერხე ამ პრობლემის მოგვარება და მართლა ძიმე ტვირთად ვაწევ. შეიძლება ყველაზე დიდი ტვირთი ჩემი ამ გავლილი მინისტრობიდან სწორედ ეს იყოს. ჩვენ რამოდენიმე მცდელობა გქონდა სხვადასხვა გადაჭრის გზები ამ ინფრასტრუქტურის მოსაგვარებლად, მაგრამ სამწუხაროდ ვერ მოახერხე ამისი გაკეთება. უკვე გამზადებული ინფრასტრუქტურა არის დიღმის კლასტერში, სადაც საჭიროებს რამოდენიმე თვიან გარკვეულ გადაკეთებას იმ სპეციფიკის გათვალისწინებას. კლინიკის ახალაშენებული კლინიკა არის, სადაც ეს ადამიანები, ექიმები და მთლიანად პაციენტების გადავლენ. ინფექციური საავადმყოფოს გადატანასთან და შენობის მესაკუთრის წინაშე აღებული ვალდებულებების შესრულებასთან დაკავშირებით ინფორმაციის მიღება ჯანდაცვის სამინისტროსგანაც ვცადეთ, თუმცა ტიკარაძის უწყებამ კომენტარის გაკეთებისგან თავი შეიკავა. გუშინ ძალიან მოკლე სატელეფონო ჩართვისას მარინა ენდელაძემ ინფექციური საავადმყოფოს ბოქსირებული განყოფილების ხელმძღვანელმა საქმიანი დილის ეთერში გამოთქვა წუხელი მოუგვარებელი პრობლემის გამო, რომელიც ქვეყანაში ფაქტობრივად ერთადერთი ინფექციური საავადმყოფოს წინაშე არის, არც თუ მოწესრიგებული რეალურად გარემოს ფონზე, ანუ არ არსებულ ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით. კითხვა ბევრია და სასაუბრო თემაც, თუმცა სწორედ ამ კითხვით დავიწყებთ საუბარს ჩვენ სტუმართან, რაც სიუჟეტში დაისვა, რა ეტაპზე არის დღეს სახელმწიფო, რას აკეთებს მუნიციპალური განვითარების ფონდი ინფექციური საავადმყოფოსათვის შესაბამისი შენობის გადასაცემად. მოპასუხე ამ კითხვაზე ჯაბა სირბილაძეა, მუნიციპალური განვითარების ფონდის პროგრამის ხელმძღვანელი, რომელიც სტუდიაში შემოგვირდა და მასთან ძალიან ბევრი თემა გვაქვს კიდევ სასაუბრო. მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ინფექციური საავადმყოფოს პრობლემა არ არის გუშინწინდელი თემა, ეს ფაქტია, რომ წლების განმავლობაში მოუგვარებელი პრობლემა იყო და ბევრი მოპასუხე მხარე ყავდა, მაგრამ გასული წლიდან თქვენ გაქვთ, თქვენ სამსახურს ერთგვარი ვალდებულება გაჩენილი, რომ ამ პრობლემასთან დაკავშირებით საპასუხო გეგმა წარმოადგენთ. რა ეტაპზე ხართ და თქვენი გეგმის მიხედვით როდის შეიძლება კონკრეტულ შედეგებზე საუბარი? მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ვისარგებლებ თქვენი ეთერი და მივულოცავ დედის დღეს სრულად საქართველოს. მადლობა რომ ამ საკითხს დავუთმეთ, რომ ზოგადად სენსიტიური საკითხი არის, ეს წლებია მართლაც ვწანებთ, რომ მიმდინარეობს ერთგვარი დავაშიც კი შეიძლება გადავიდეს ეს საკითხი, რატომ? იმიტომ რომ 8 წელი როგორც თქვენ ბრძანეთ, უკვე მიმდინარეობს აღნიშნული საკითხი, მოგვარება, თუმცა უშედეგოდ. თქვენ აღნიშნეთ, რომ გასულ წელს ფონდს გადმოეცა ეს საკითხი და ზუსტად 2019 წლის ზაფხულის შემდგომ მიმდინარეობს აღნიშნული საკითხის პროექტირება. ანუ მაყურებლისთვის რო იყოს უფრო ნათელი, რას აკეთებს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახალი ინფექციური დაპროექტების მიმართულებით.
შერჩეულია ტენდერის გზით შერჩეულია ქართული კომპანია, რომელსაც ჰქონდა ვადა და აქვს ვადა პროექტირებისთვის. პირდაპირ გეტყვით გახსნილად, რომ ეს ვადა იყო 6 თვე, თუმცა პროექტის თვითონ სპეციფიურობიდან გამომდინარე, ინფრასტრუქტურულად იქნება ეს თუ სხვადასხვა ბიოუსაფრთხო ლაბორატორიების მიმართულება იქნება, ეს თუ სხვადასხვა სხვა ინფრასტრუქტურული საკითხები, ეს პროექტმა მოითხოვა უფრო მეტი დრო, რაზეც ჩვენ შემოქმედილი ნაბიჯები გადავდგით კონტრაქტორის მიმართულებით და ჩვენ უკვე მიმდინარე წლის პირველ ნახევარში ველოდებით, რომ მქონდეს პროექტი და პროექტის შემდგომ უკვე განხორციელდება სამშენებლო ტენდერის გამოცხადება. შერჩეულია გდირმის ავადმყოფოების კლასტერში მიწა ლუბლიანას 21-ში, ეს არის დაახლოებით 8000 კვადრატამდე მიწა, სადაც უკვე როგორც უკვე მოგახსენეთ, კონტრაქტორი აწარმოებს პროექტირების პროცესს. ჩვენ ახლა ვართ კონკრეტულად გეტყვით გენერალური რეგულირების გეგმის მოლოდინში, შესაბამის სამსახურებიდან, კერძოდ კი თბილისის მუნიციპალიტეტის მერიიდან და მათ ხარდაჭერისთვის მე მინდა აქვე მადლობა გადავუხადო კიდევ ერთხელ. ამის შემდგომ უკვე დაახლოებით 3-4 თვის მანძილზე გვექნება ჩვენ ახალი პროექტი და განშემდგომ უკვე მშენებლობის. რას ამიზნე დაუსახეთ კომპანიას, რომელიც პროექტირებისთვის არის შერჩეული და თუ არის წინასწარ უკვე თქვენთვის ცნობილი სახელმწიფოსგან თანხა რაც დაჭირდება ამ პროექტირებას და შემდეგ რა თქმა უნდა მშენებლობას. სრულად ბიუჯეტიდან დაფინანსებად იქნება თუ ამისთვის შეიძლება თქვა იგივე თანხების მოძიებაზე საუბარი. რა მიმართულებით მივდივართ? დაფინანსდება ბიუჯეტიდან, ის იქნება 100 საწოლზე გათვლილი საერთაშორისო სტანდარტების კლინიკა, ისე როგორც შეესაბამება ინფექციურ ავადმყოფოს. რაც თქვენ მკითხეთ, ამაზე იმუშავა რამდენიმე ჯგუფმა, ეს ჯგუფი არის ჯანდაცვის სამინისტროდან, ეს არის რა თქმა უნდა ბენეფიციარი, ანუ ამ შემთხვევაში ინფექციური ავადმყოფოს წარმომადგენლები და ამ შემთხვევაში მუნიციპალური განვითარების ფონდი, როგორც პროექტის დამკვეთი და შემდგომ უკვე მშენებლობის ტენდერის დამკვეთიც. სახელმწიფოს ბიუჯეტიდან პროექტირებაზე უკვე იხარჯება ჯამში პროექტი, როდესაც დასრულდება დაახლოებით დაიხარჯება დაახლოებით 800,000 ლარამდე, კონკრეტული თანხები თუ გაინტერესებთ. მშენებლობაზე მე ხა არ მინდა მოგატყუოთ წინ და წინ რატომ, იმიტომ რომ დაახლოებით 2-3 წლის წინ ვალუტის კურსის გამო შეიძლება სხვა თანხები ყოფილიყო, ეხლა შეიძლება სხვა თანხა იყოს. ამიტომ ამაზე კარგი იქნება თუ აი სადღაც მაის-ივნისისკენ მომიწვევთ და უფრო კონკრეტულად აუცილებლად მოგიწევთ და აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა რომ უფრო კონკრეტულად ვისაუბროთ, მაგრამ დღევანდელი სტუმრობისას კიდევ ბევრ თემაზე მინდა რომ მოვასწროთ საუბარი. ფონდს ტრადიციულად ფონდის წარმომადგენლებს ჩვენს ეთერში სტუმრობისას იმდენი პროგრამა და მიმდინარეობა არის ხოლმე რომ ყველას ვერ ვასწრებ დავფაროთ, მაგრამ მოდი დავიწყოთ გეოგრაფიულად, როგორც მიჩვეულებრივად ბატონ გიორგისთან, კახეთი დავიწყოთ, სადაც რამდენიმე მიმართულებით ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი მიმდინარეობს. დღეს რა ხდება? მით უმეტეს გეგმა და პირობა ძალიან ბევრ საკითხზე იყო. ეს შეეხებოდა თავშესაფრების მოწყობას ვერცხლში მიმდინარე სამუშაოებს, მოკლედ ძალიან ბევრ თემას და სიახლეები რა მიმართულებითაც გაქვთ, ისინი მინდა რომ გითხრათ. ეთილი, თქვენ ახსენეთ კახეთი, კახეთში ფონდს, ზოგადად საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი დაახლოებით 300 პროექტამდე ახორციელებს წლის განმავლობაში. საკმაოდ მასშტაბური პროექტებით გამოირჩევა ფონდი, შემილია ხაზგასმით აღნიშნო და ხმამაღლა არ გამომიმა თუ ვიტყვი რომ ჩვენ გადავალთ შემდეგ სეგმენტზე და ეს არის იძულებით გადაადგილებული ერთად ჩვენი დევნილი მოსახლეობის სახლების და კმაყოფილების საკითხი, ეს არის ეროვნული მნიშვნელობის პროექტი. რომ მოუბრუნდეთ კახეთს, კახეთში კერძოდ კი გურჯაანში, მოგახსენეთ კომპანიონ ცხოველთა თავშესაფარის მშენებლობა მიმდინარეობს. კვლევის საფუძველზე, მოსახლეობის წერილების და სხვადასხვა თხოვნების საფუძველზე გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ გაკეთდეს შესაბამის კომპანიონ ცხოველთა თავშესაფარი. აღნიშნული პროექტი დაწყებული არის გასული წლის ბოლოსკენ, დაახლოებით ნოემბრისკენ და დასრულდება 10 თვეში. რაც შეეხება ველისციხეს და სხვა კახეთის პროექტებს, აქაც ფონდი აქტიურია ზოგადად კახეთის მიმართულებით. ფონდი არ არის მხოლოდ სახელმწიფო დაფინანსებაზე, ფონდს ყავს დონორები, იგივე როგორც არის აზიის განვითარების ბანკი, მსოფლიო ბანკი, ევროპის რეკონსტრუქციის ბანკი, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შესაბამისად ეს ბევრი პროექტების გამოწვეულია იქიდან, რომ აი ამდენი დონორი და კიდე ზემოდან სახელმწიფო დაფინანსება არსებობს. დევნილთა საცხოვრებლები ახსენეთ თქვენ, რომელიც რა თქმა უნდა ამ ერთ რეგიონს სცდება. ამ მიმართულებით დასრულებული პროექტების და მიმდინარე პროექტების დღევანდელი ანატომია როგორ გამოიყურება?
ძალიან საინტერესო საკითხია, სენსიტიური და ამავდროულად კიდევ ერთხელ ვისარგებლებ ამ ეთერით და მადლობას ვიტყვი საქართველოს მთავრობის მიმართულებით, რატომ? იმიტომ რომ ეს საკითხი 2013 წლამდე საერთოდ გაჩერებული იყო და 2013 წლის შემდგომ უკვე აქტიურად მთავრობა არის ჩართული ამ საკითხში. დავიწყოთ იმ ადგილებით, იმ ლოკაციებით, რომელიც უახლოეს პერიოდში დასრულდება. ზუგდიდში უკვე მიმდინარე თვეში ჩვენ ველოდებით, რომ დასრულდება 360 ბინა. ასევე მიმდინარე წლის პირველ კვარტალში 360 ბინა. 360 ოჯახი. 360 ოჯახის გადაეცემა ბინები, დიახ. ეს არის 3 კორპუსი, 12 სართულიანი, ესე კონკრეტულად თუ გვინდა. ამას გარდა პარალელურად კარგი სიახლე არის და მაესტროს ეთერშიც გავაჟღერებ და თქვენთანაც გავაჟღერებ ამ ექსკლუზივს. წყალტუბოს მუნიციპალიტეტის სოფელი გვიშტიბი, სადაც ასევე 140 ბინის სარემონტო და სამშენებლო სამუშაოები სრულდება. ამის გადაცემაც განხორციელდება დადგენილი წესებით. ამის გარდა ზოგადად პროგრამა მოიცავს ამ ეტაპზე 2440 ბინით დაკმაყოფილებას. აქედან 120 ბინა უკვე გადაცემული არის ქალაქ მცხეთაში გასული წლის ივნის-ივლისში განხორციელდა გადაცემა შესაბამისი სტრუქტურების მიერ. ქუთაის ზუგდიდი რო დავასრულოთ, ზუგდიდში კიდევ დასრულდება 2021 წლის დაახლოებით ამ პერიოდისთვის 600 ბინა, ორ ეტაპად 240 და 360. დაუბრუნდეთ წყალტუბოს, სადაც 140-ის გარდა კიდევ 420 ბინის მშენებლობა მიმდინარეობს. 420 ბინა დასრულდება ასევე 2021 წლის ამ პერიოდში. ქუთაისი, სადაც მიმდინარეობს 800 ბინის მშენებლობა, ასევე დასრულდება 2021 წლის ბოლომდე ეტაპობრივად. ეს არის ორი ნაწილი, 480 ბინა და 320. ეს არის ერთი საკითხი არის, როდესაც ჩვენ დევნილ მოსახლეობას ვაკმაყოფილებთ საცხოვრებელით, მაგრამ არის მეორე საკითხი, როდესაც უკვე არსებულ დევნილთა ჩასახლებებში ინფრასტრუქტურის განახლებას მოვლაზეა საუბარი. ამ მიმართულებით ფონდი ძალიან აქტიურია, კერძოდ შიდა ქართლის რეგიონის 11 სოფელში მიმდინარეობს დევნილთა დასახლებაში გზების მოასფალტება, ასევე წყალმომარაგების სისტემების მოწესრიგება მიმდინარეობს. ხაზგასმით უნდა აღვნიშნოთ, რომ ერთ-ერთი საკლორატორო და ჭაბურღილი კეთება სოფელ გუგუტიანთკარში, რომელიც არის კონფლიქტის პირას სოფელი, დიახ, საზღვრისპირა სოფელი არის და სამწუხაროდ ეს ოკუპანტების მიერ დაზიანებული არის ეს ძველი არსებული საკლორატორო და მოსახლეობა ვერ სარგებლობს, არ აქვს წყალი. ჯაბა, ბოლო კითხვა, იმიტომ რომ დონორები ახსენეთ და თან ჩვენი საეთერო დრო დაწურება ერთი პროექტი, რომელიც ასევე თქვენთვის ყველასთვის ჩვენთაგანისთვის მნიშვნელოვანია, ეხება ჭიათურის საბაგიროს. ფრანგული მხარეა, მან ჩართული ერთ-ერთ რეგიონალურ ტელევიზიაზე თვალყურსაც ვადევნები, თქვენი ფონდის წარმომადგენელთან ერთად საფრანგეთის საელჩოს ატაშეც იმყოფებოდა ადგილზე, ისინი თვალყურს ადევნებენ. რა ეტაპზეა ეს პროექტი, რაიმე ტიპის გამოწვევების წინაშე ხომ არ გახართ? ზოგადად პროექტი სავსეა გამოწვევებით, თუმცა გვაქვს დადებითი დინამიკა იმ მიმართულებით, რომ ერთი მიმართულება, კერძოდ კი ლეჟუბანი უკვე დასრულების პირას არის და მარტისთვის ბოლოს უკვე ველოდებით, რომ დაიკიდება გონდოლები და უკვე ტესტ რეჟიმში გადავა. პარალელურად მუხაწაკ არის 4 მიმართულება, ხო? მუხაძის მიმართულებით მიმდინარეობს გადახურვის სამუშაოები და სანატორიუმის მიმართულებითაც მიმდინარეობს კაბელებზე სარემონტო სამუშაოები. ამ მიმართულებით არის წინსვლა, თუმცა თქვენ მართალი ბრძანდებით პროექტი სავსე არის გამოწვევებით და დაველოდეთ. კიდევ განვითარდება. პირობა სტუმრობაზე მიღებულია და ამთავრებად საოცრად გვექნება შესაძლებლობა. მადლობა. მადლობა ჯაბა. მადლობა. მადლობა ჯაბა სირბილაძეს მუნიციპალური განვითარების პროგრამის ხელმძღვანელი ვსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას მობრძანებისათვის. დღევანდელ დღეს ჩვენ ვემზადებით უკვე იმისათვის, რომ შემდეგი სტუმარი და თემა შემოგთავაზოთ, ეკაც სიმაკურიძე შემოგვიერთება ძალიან მალე, ძალიან საინტერესო რუბრიკა გელოდებათ. დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელი რამდენიმე წუთში ისაუბრებს ბექა ბაციკაძესთან ერთად მთავრობის ახალ ინიციატივაზე, რომელიც მუნიციპალიტეტებისათვის სიპების შექმნის უფლებამოსილების მინიჭებას ეხება. რას გულისხმობს ეს ინიციატივა, რომელიც პარლამენტში პირველი მოსმენით განიხილება და რომელიც ქვეყანაში არსებულ ყველა მუნიციპალიტეტს მისცემს შესაძლებლობას დააფუძნოს საჯარო სამართლის იურიდიული პირი. რამდენიმე წუთში საქმიანი დილის ეთერში უნდა დაელოდოთ.
საქართველოს ოფიციალურ ვიზიტით სომხეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი ნიკოლ პაშინიანი ეწევა სომხეთის კოლეგა საქართველოს მთავრობის მეთაური გიორგი გახარია უმასპინძლებს მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით გაიმართება საქართველოსა და სომხეთის პრემიერ-მინისტრების შეხვედრა პირისპირ და გაფართოებულ ფორმატში, რის შემდეგაც გიორგი გახარია და ნიკოლ პაშინიანი მედიისთვის განცხადებებს გააკეთებენ. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო მუშაობს კორონავირუსის გავრცელების შედეგად საქართველოს ეკონომიკაზე გამოწვეული ეფექტის დაანგარიშებაზე. ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე მეკატერინე მიქაბაძემ განაცხადა. თბილისის, ბათუმის და ქუთაისის აეროპორტებში ასევე სახმელეთო საზღვრებზე მონიტორინგის ღონისძიებების გასაძლიერებლად ფინანსთა სამინისტრო შემოსავლების სამსახური სამედიცინო აღჭურვილობასა და ინვენტარს ყიდულობს. უწყება შესყიდვის სამსახურისგან 347,095 ლარის შესყიდვაზე ითხოვს თანხმობის მიღებას. კომპანია A-Solar გეგმავს ქუთაისში წარმოებული მზის პანელების 70-ზე მეტ ქვეყანას მიაწოდოს. ამის შესახებ კომპანიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში შენათქვამი გერმანული ბრენდი A-Solar უკვე მესამე წელია, რაც საქართველოში საქმიანობს. მისი წლიური მოცულობა 500 მეგავატი, ამჟამად კომპანიის საერთო ჯამური წარმოდობა აღემატება 1 გიგავატ წლიურად. სამხედრო სამეცნიერო ტექნიკურ ცენტრ დელტასა და ახლო აღმოსავლეთის ერთ-ერთ ქვეყანას შორის დადებული ხელშეკრულებით ახალი ქართული ჯავშან მანქანა დიდგორი მეომარი 120 მმ-იანი მობილური ნავყორცნის მოდულით ექსპორტზე გავა, როგორც BMG-ის დელტა და ნაცნობეს. რამდენიმე ათეული მილიონის ღირებულების 120 მმ-იანი ნავყორცნის მოდულით აღჭურვილი ჯავშან მანქანა დიდგორი მეომრის პირველი პარტია ახლო აღმოსავლეთის ერთ-ერთი ქვეყნის შეიარაღებულ ძალებს მიეწოდება. ილამშვიდობის რაღირს გუდაურში ერთი დღის გატარება. მარიამ ადამია იმყოფებოდა უქმეებზე გუდაურში სნოუბორდის ევროპის თასზე და პარალელურად დაითვალა ის ხარჯი, რომელიც ადამიანებს სჭირდებათ კურორტზე ერთი დღის გასატარებლად, ანუ ამაში იგულისხმება დილით სასრიალო დასვლა, საღამოს კი სახლში დაბრუნება. რა დაუჯდა მარიამს? საწვავი, საბაგიროები, სასრიალო აღჭურვილობა და კვება. დეტალები ვნახოთ მის სიუჟეტში. ბოლო რამდენიმე წელია საქართველოში საქმიანი ადამიანები, რომლებსაც არ აქვთ შეგურება უქმეებს ატარებენ მთის კურორტებზე და მათ შორის ვარ მეც, ამიტომ ოპერატორთან ერთად ამჯერად ამოვედი გუდაურში და თქვენთან ერთად დავითვლით თუ რა ღირს ერთი დღის გუდაურში გატარება. წავედით. მაშასე გუდაურში ჩამოსვლის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, როგორც წესი, თხილამურებზე ან სნოუბორდზე სრიალია. განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც ახალი თოვლია კურორტზე და ტრასაც ამის საშუალებას გვაძლევს, ხოლო მათ ვისაც სრიალი უყვარს და არ აქვს შესაბამისი აღჭურვილობა, ცხადია, ქირაობა უწევს და ჩვენს მათ რიცხვში ვართ, ამიტომ პირველი ხარჯიც სწორედ ეს იქნება. თხილამურების შესაბამისი ჩექმების და ჯოხების ქირაობა გუდაურში 40 ლარი დაგიჯდებათ. თუ კი დამატებით გინდათ კიდევ სათვალის ქირაობაც, ესეც 5 ლარი ღირს. შეგახსენებთ, რომ ეს ყველაფერი თქვენს განკარგულებაში მთელი დღის განმავლობაში იქნება, რადგან აქ საათობრივად არავინ აქირავებს. თუ სპორტის ისეთი ექსტრემალური სახეობების მოყვარული ხართ, როგორებიც არის ჰელისკი და ფრირაიდი, მაშინ თქვენს მოთხოვნებს გუდაური სრულად დააკმაყოფილებს. სტანდარტული თხილამურების, სნოუბორდინგის, ჰელისკისა და ფრირაიდის გარდა აქ პარაპლანითა და დელტაპლანით ფრენებიცაა შესაძლებელი. სხვადასხვა სახის ექსტრემის მოყვარულებს სნოუპარკიც ელოდებათ, სადაც ტრამპლინებზე და ყინულის კედლებზე ადრენალინის მორიგი დოზის მიღებაა შესაძლებელი. რიგით მეორე ხარჯი არის საბაგიროები, სადაც ერთი ადამიანისთვის ერთხელ ასვლა 10 ლარი ღირს. ცხადია, არის სხვადასხვა აბონემენტები, რომლებიც თქვენს სურვილებსა და მოთხოვნილებებს შეგიძლიათ მოარგოთ და შესაბამისად იზრდება ხარჯიც გუდაურში. გუდაურში ყველა საბაგირო ჩართულია. აქედან ნაწილს აქვს სატრანსპორტო ფუნქცია, ხოლო ნაწილი საბაგიროები მოთხილამურეებს ემსახურება, რადგან სასრიალოდ რამდენიმე ტრასაა გახსნილი. ეს არის სნოუპარკი, კუდები და კობი გუდაური. რაც შეეხება კვებას, მარტივად გეტყვით, ბაზარზე არსებულ ფასებთან შედარებით მაღალია, მაგრამ ტურისტული ზონაა და ეს ლოგიკურიც არის. არჩევანიც მრავალფეროვანია და ყველა ტიპის გემოვნებაზე მორგებულ დაწესებულებას შეხვდებით. შესაბამისად, ხარჯი ამ თვალსაზრისით თუ კი მინიმუმს ავიღებთ, ერთ ადამიანზე 30 ლარია. მოკლედ ახლა დავითვალოთ თუ რა დაგვიჯდა ერთი დღის გატარება გუდაურში. თხილამურების ქირაობა 40 ლარი, კვება 30 ლარი, საბაგიროთი ასვლა 1 ასვლა 10 ლარი, ხოლო აქვე დავითვალოთ ასევე საწვავის ხარჯის, რომელიც დაახლოებით 70 ლარია. მოკლედ ცხადია, თანხები იზრდება სურვილებისა და შესაძლებლობების მიხედვით, მაგრამ საშუალოდ ერთი დღის გატარება აი ასე დაგიჯდებათ.
მადლობა მარიამ ადამიას. პარლამენტში პირველი მოსმენით განიხილება კანონპროექტი, რომელიც საქართველოში არსებულ მუნიციპალიტეტებს მისცემს საშუალებას დააფუძნოს საჯარო სამართლის იურიდიული პირი. ამ ინიციატივის შესახებ BMG უკვე გიყვებოდა საქმე ეხება ტურისტულად განვითარებულ რაიონებს, რომლებსაც ცალკე სამსახური უნდა მოემსახუროს, რათა მათი მართვა უფრო ეფექტური იყოს. ასე ახსნეს ეს ინიციატივა ინფრასტრუქტურის და რეგიონული განვითარების სამინისტროში. რატომ არის ეს სრულდება პრობლემური, ან არ არის? ეკატერინე ციმაკურიძე, დემოკრატიის ინდექსი საქართველოს ხელმძღვანელია, საქმე დილა შილამშტობის ეკა. მადლობა კიდევ ერთხელ გადაცემაში ყოფნისთვის და წესით ამ ინიციატივას საუბარი უნდა გამოვიდეს საინტერესო. თქვენი ასე ვთქვათ შეფასება დასაწყისში რა არის? მთავრობის ინიციატივაა, რომ ტურისტულად აქტიურ ზონებში, ბაკურიანი, იგივე გუდაური როგორიც არის, იყოს ცალკე სამსახურები, კონდეს მუნიციპალიტეტ შექმნის საშუალება, როგორც აქვს თბილისს მაგალითად და თბილისი არის ამ შემთხვევაში გამონაკლისი. რას ხედავთ ასე ვთქვათ პოზიტივს ან ნეგატივს ამ ინიციატივაში? პირველ რიგში აუცილებლად უნდა ვთქვათ ის, რომ მნიშვნელოვანია, რომ სახელმწიფო ცდილობს უკვე დაფიქსირებული პრობლემების ფონზე, მაგალითად გუდაურისა და ბაკურიანის შემთხვევაში წყლის მიწოდების პრობლემა იყო, მუნიციპალური სერვისების მიწოდების პრობლემების კვალდაკვალ ცდილობს, რომ რაღაცა ზომები მიიღოს იმისთვის, რომ ეს პროცესი უფრო ეფექტური გახდეს. რა თქმა უნდა, ეს ასეც უნდა იყოს, მნიშვნელოვანია, რომ ამის მცდელობები არსებობს, მაგრამ არის კითხვის ნიშნები, რომელიც აუცილებლად უნდა დავსვათ და რომელზეც პარლამენტში განხილვის პროცესში მთავრობისგან უნდა მივიღოთ პასუხები. პირველი და ყველაზე მთავარი კითხვა არის, როგორ მოემსახურება უშუალოდ ეს ინიციატივა მუნიციპალიტეტების მიერ საჯარო სამართლის იურიდიული პირების დაფუძნება მუნიციპალიტეტების გაძლიერების სტრატეგიას, რომელიც სახელმწიფოს აქვს გაცხადებული სტრატეგია. ერთის მხრივ ეს არის სახელმწიფო სტრატეგია, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, აუცილებლობა, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს სახელმწიფომ იმისთვის, რომ ზოგადად ადგილობრივი თვითმმართველობა იყოს განვითარებული და დამოუკიდებელი. ადგილობრივი თვითმმართველობა, ესე ზოგადად რომ ვთქვათ, ადგილობრივი თვითმმართველობის განვითარება მნიშვნელოვანია ქვეყანაში დემოკრატიის განვითარებისთვის, ანუ ადგილებზე მოსახლეობა, იქ მცხოვრები მოსახლეობა იღებს მონაწილეობას მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღებაში. თვითმმართველობა, რომელიც მათ შორის იღებს გადაწყვეტილებებსაც, თქვათ, მისი მუნიციპალიტეტის განვითარებისთვის, ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რაც იდეაში არის პრობლემა. დიახ. და საკამათო არ არის ის საკითხი, რომ თვითმმართველობის გაძლიერება არის მიზანი და რომ თვითმმართველობებს ახასიათებთ თავიანთი სისუსტეები საქართველოში, თუმცა აქ უნდა დაისვას კითხვა საჯარო სამართლის იურიდიული პირის დაფუძნების უფლებამოსილების მინიჭებით, რამდენად მიღწევადია ეს მიზანი და ხომ არ დავაზიანებთ პირიქით ამას. გაძლიერება თვითმმართველობების გულისხმობს ძირითადად მათ გაძლიერებას ფუნქციების გაზრდის თვალსაზრისით ერთი მხრივ და მეორე მხრივ ფინანსური და მატერიალური გაძლიერება იგულისხმება აქ. ფუნქციების თვალსაზრისით ჩვენ ხედავთ, რომ მთავრობის ინიციატივა არის, რომ თვითმმართველობამ გაეზარდოს უფლებამოსილება იმ მხრივ, რომ დააფუძნოს საჯარო სამართლის იურიდიული პირი და შემდეგ განახორციელოს მათი მუშაობის კონტროლი, თუმცა ამ ერთი უფლებამოსილების მინიჭებით ეს ამ უფლებამოსილების მინიჭება თვითმმართველობისთვის იძლევა შესაძლებლობას, რომ თვითმმართველობამ მთელი რიგი სხვა საკუთარი უფლებამოსილებები გადასცეს საჯარო სამართლის იურიდიულ პირს. საჯარო სამართლის იურიდიული პირი თავის მხრივ არ არის თვითმმართველი სუბიექტი, ასე ვთქვათ, ის არის ცალკე იურიდიული პირი, რომელიც არ ხასიათდება, ასე ვთქვათ, დემოკრატიული მოწყობით და არჩევის სისტემით, როგორც თვითმმართველი ერთეული და ის არის ცენტრალიზებული. მას აქვს საკუთარი შემოსავლებიც მათ შორის. კი ბატონო, აქვს საკუთარი შემოსავლები და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავითვალისწინოთ ეს, რომ თვითონ ეს ინიციატივა ძალიან ბევრი, ანუ მრავალფეროვანი უფლებამოსილებების გადაცემის შესაძლებლობას იძლევა საჯარო სამართლის იურიდიული პირისთვის. ასეთ ვითარებაში კითხვა ჩნდება, როგორ უზრუნველყოფს ეს ამ ფუნქციებში თვითმმართველობის გაძლიერებას, როდესაც ეს არის აბსოლუტურად ცალკე დამოუკიდებელი ერთეული და როგორც აღნიშნე, არ ხასიათდება, ასე ვთქვათ, არის თუ არა კითხვა იმ ნაწილში, რომ მაგალითად ბორჯომის მუნიციპალიტეტს თუ შეიძლება ვთქვათ, ასე ვთქვათ, ამ საჯარო სამართლის იურიდიული პირის დაფუძნება, რომელიც პასუხისმგებელი იქნება, ვთქვათ, ბაკურიანში სხვადასხვა ინფრასტრუქტურული
თქო საგზაო მიმართულებით პროექტების დასუფთავების მიმართულებით პროექტების განხორციელებას და მოგვარებაზე მაშინ ანუ ბორჯომის მუნიციპალიტეტმა ეს ფუნქცია მთლიანად უნდა გადასცეს ამ სიბს ხო ის ორიენტირებული იქნება ბაკურიანზე ამ შემთხვევაში თქო ბორჯომს იგივე თქო ლიკანს რა ეშველება ხო ეს არის დამოკიდებული იმაზე რა უფლებამოსილებებს განუსაზღვრავს შემდეგ დაფუძნების მომენტში თვითმმართველი ერთეული ამ საჯარო სამართლის იურიდიულ პირს. კანონით ეს მათი დისკრეციაა თვითონ თვითმმართველობის. კი ბატონო, კანონით ეს თვითმმართველობის დისკრეციაა, თუმცა როდესაც თვითმმართველობის გაძლიერებაზე ვსაუბრობთ, მაგალითად ძალიან მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ თვითმმართველობები გარკვეულ გადაწყვეტილებებს დამოუკიდებლად უნდა იღებდნენ. და აქაც კითხვა ჩნდება, რომ ისეთ პირობებში, როდესაც შემოთავაზებული არის, რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირის დაფუძნების, ანუ კონკრეტული ადგილები განსაზღვროს მთავრობა წინასწარ დაადგენს ტერიტორიებს, სად შეიძლება, რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირები დაფუძნდეს მართალია დაფუძნების შესახებ გადაწყვეტილებას შემდეგ მიიღებს თვითმმართველი ერთეული, მაგრამ თავიდანვე ტერიტორიას განსაზღვრავს, ასე ვთქვათ, რაც განაპირობებს პრინციპში ასე ვთქვათ, განაპირობებს იმას, თუ რამდენი საჯარო სამართლის იურიდიული პირი რა ტერიტორიის მოცულობის ტერიტორიაზე იქნება განთავსებული. ამიტომ აქაც რამდენად ამ ეტაპზე კითხვის ფორმით უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ველოდებით პასუხებს მთავრობისგან საპარლამენტო მოსმენების ფორმატში, როგორ მოემსახურება ეს იმას, რომ თვითმმართველმა ერთეულმა მართლაც დამოუკიდებლად გადაწყვიტოს, სად დააფუძნოს საჯარო სამართლის იურიდიული პირი და დააფუძნოს თუ არა. იმ სისუსტეების გათვალისწინებით, რაც თვითმმართველ ერთეულებს ახასიათებთ ზოგადად მთელი ამ წლების განმავლობაში და რატომაც არსებობს მათი გაძლიერების სტრატეგია, ისიც სავარაუდოა, რომ თუ კი მთავრობა გადაწყვეტს, რომ გარკვეულ ტერიტორიებზე დაფუძნდეს საჯარო სამართლის იურიდიული პირები, თვითმმართველი ერთეული რაღაცა თვალსაზრისით შეზღუდული იქნება. კითხვები ჩდება იმ მიმართულებითაც და არც თუ ისე უსაბუძვლოთ, რომ საარჩევნო წელია და ეს არის ყველაზე კარგი საშუალება იმისთვის, რომ თქვათ დასაქმებას ანუ საჯარო სფეროში მთავრობამ შეუწყოს ხელი და საკუთარი მხარდამჭერები, ასე ვთქვათ, აი სიპებში დაასაქმოს. ეს არ არის, ასე ვთქვათ, უსაფუძვლო, თუმცა სხვა თანამდებობებში განვითარებულა, ასე ვთქვათ, ქვეყნებში შეიძლება თქვათ ეს მოდელი იყოს კარგი და ამან იმუშაოს, იმიტომ რომ დამოუკიდებლობა შეუწყოს ხელი და საკუთარ შემოსავლებს და ფინანსურადაც გააძლიეროს ხო თვითმმართველობები და სიპები, რომელიც იქ ისაქმიანებს. თბილისის შემთხვევაში, როგორიც არის რა მოდელიც მუშაობს, თბილისის შემთხვევაში ეს სიპი, თქვათ, რომელიც დაფუძნებული აქვს ისე იგივე თქვათ დასუფთავების თბილისის ჯგუფი, ემსახურება ჯამში მთელ თბილისს, ხო? აქ არ არის იმას საუბარი, რაღაცა უბანს მეტ ყურადღებას აქცევს და ასე შემდეგ. ანუ ამ რისკებსაც თუ ხედავთ თქვენ, რომ რეალურად ამ სიპების შექმნა არის განპირობებული იმით, რომ 2020 არის საარჩევნო წელი და ის არ ემსახურება, ვთქვათ, ეფექტურად მართვას სხვადასხვა კურორტების ან მუნიციპალიტეტების. როცა დაიწყება ამ სიპების დაფუძნების პროცესი და დავინახავთ დაუშვათ რამდენად მასშტაბურია. თან იგივე სამსახურები უნდა გადავიდეს, ხო, ანუ კადრებიც და მათ შორის დაემატოს ეს ხო სხვა კადრები. და სხვათა შორის თვითონ განმარტებითი ბარათი კანონ პროექტის გარკვეულ, ასე ვთქვათ, უხეშ გათვლას ითვალისწინებს ბიუჯეტიდან რა ხარჯებთან შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული და არ არის პატარა თანხებზე საუბარი. მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ცალკე სუბიექტის შექმნა სადღაც ტერიტორიულად მოშორებულ ადგილას, შემდეგ იმას ცალკე თავისი მომსახურე, ასე ვთქვათ, ერთეულების ჭირდება და ცალკე მატერიალური რესურსი და ფინანსური რესურსი, ხელფასები მაგალითად გათვალისწინებულია საკმაოდ მაღალი. ამ ყველაფრის გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, და როდესაც არ არსებობს პასუხები იმაზე, ესა უნდა იყოს მკაფიოდ, უნდა ითქვას, როგორ მოემსახურება ეს თითოეული მუნიციპალიტეტის გაძლიერებას, ასეთ ფონზე, რა თქმა უნდა, ეჭვები ჩნდება იმასთან დაკავშირებით, ხომ არ იქნება ეს გამოყენებული წინასაარჩევნო მიზნებისთვის და სამუშაო ადგილების, ასე ვთქვათ, ხელოვნურად, მექანიკურად შესაქმნელად და ასე შემდეგ. გასათვალისწინებელია ამ თვალსაზრისით ისიც, რომ იყო პერიოდი, როდესაც კერძო სამართლის იურიდიული პირები, ხო, ანუ არაკომერციული იურიდიული პირები, შეპესეების, აქციო საზოგადოებების დაფუძნების უფლებამოსილება ასევე მიენიჭათ მუნიციპალიტეტებს
მუნიციპალიტეტებს და ისინი ძალიან აქტიურად აფუძნებდნენ და არსებობს საქართველოში სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ გაკეთებული ანგარიშები, სადაც საუბარია იმაზე, რომ კერძო სამართლის იურიდიული პირების დაფუძნების ტენდენციები იყო ხოლმე დაკავშირებული, ასე ვთქვათ, საარჩევნო პერიოდებთან, იზრდებოდა სამუშაო ადგილები ამ გზით და საბიუჯეტო ხარჯები და ასე შემდეგ და იქ გამოითქმოდა ხოლმე ეჭვები. ამის შემდეგ სტრატეგიამ დეცენტრალიზაციის, ანუ თვითმმართველობების განვითარების სტრატეგიამ, სახელმწიფო სტრატეგიამ შეიძინა, ან გაითვალისწინა უბრალოდ აი კერძო სამართლის იურიდიული პირების აიპების შეფასების და ასე შემდეგ, ასე ვთქვათ, გამსხვილება, რაოდენობაში შემცირება და სხვათა შორის ეს გასათვალისწინებელია ისიც, რომ აიპების და შეფასების შემთხვევაში გაცილებით უფრო ნაკლებია ის საკუთარი უფლებამოსილებები თვითმმართველობის, რომელიც მათ შეიძლება შესაძლებლად გადაეცეთ. საჯარო სამართლის იურიდიული პირის დაფუძნება უფრო ფართო შესაძლებლობას იძლევა ფუნქციური თვალსაზრისით. და ამიტომ ეხა უკვე სტრატეგია არის, რომ კერძო სამართლის იურიდიული პირების, ასე ვთქვათ, დაფუძნების პროცესი უფრო შეიზღუდოს და ამავდროულად მეორე ხელით, ასე ვთქვათ, სახელმწიფო გვთავაზობს იმას, რომ გაფართოვდეს საჯარო სამართლის იურიდიული პირების დაფუძნების ტენდენცია. აქაც კითხვა ჩნდება, ჯერჯერობით არ გვაქვს პასუხი, მაგრამ ეს კითხვები აუცილებლად უნდა დავსვათ, რომ ზუსტადაც გავიგოთ ეს როგორ მოდის იმ თანხwebdriverში სახელმწიფოს იმ სტრატეგიასთან, რომ პრობლემა იყო ზოგადად ცალკე იურიდიული პირების დაფუძნების თვალსაზრისით მუნიციპალიტეტების მიერ. ცალსახა რა ვთქვათ, იმას შეიძლება კი არა დავეთანხმებით ალბათ ხელისუფლებას, რომ ეფექტურად მართვა რეალურად ვთქვათ ამ სამსახურების მხრიდან მუნიციპალიტეტების არის პრობლემა. კი ბატონო, არის პრობლემა, მაგრამ ამას რამდენად გამოასწორებს, თქვათ, ეს განაპროექტ დეзиниციატივა, რომელიც არის შეტანილი, ეს არის თავარი კითხვა. ეს არის თავარი საკითხი, უნდა გაიცეს კონკრეტული პასუხი, როგორ წარმოუდგენია სახელმწიფოს, რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირების აქტიურად ფუნქციონირების, დაფუძნების და შემდეგ მუშაობა მიგვიყვანს იმ შედეგამდე, რომ ეს გააძლიერებს მუნიციპალიტეტს, როდესაც საჯარო სამართლის იურიდიული პირი აბსოლუტურად ცალკე წარმონაქმნია. ეს არის მაგალითად უშუალო, იმიტომ რომ თქვათ, მუნიციპალიტეტს ექნება ის სამსახური შიგნით თუ საჯარო სამართლის იურიდიული პირი იქნება, რომელიც კარგად ემსახურება, ეს არ არის ამ შემთხვევაში გადამწყვეტი მაინც და მაინც და ამაზე. ანალოგიურად შეიძლება რომ თვითონ აი ეს ფინანსები, მატერიალური, ფინანსური რესურსები თუ ფუნქციური, ასე ვთქვათ, გაძლიერება მიმართული ყოფილიყო თვითმმართველ ერთეულებზე, უშუალოდ გაზრდილიყო და უშუალოდ იქ კონკრეტული ხო მაგალითად და ამისთვის არ იქნებოდა საჭირო ცალკე სუბიექტის დაფუძნება, რომელიც უფრო მეტ ხარჯთან არის სინამდვილეში დაკავშირებული, ვიდრე თვითმმართველობის გაძლიერება შეიძლება იყოს. ამასთან ძალიან მნიშვნელოვანია ისიც ვთქვათ, რომ თვითონ მთავრობაც არ ხედავს ამას როგორც მუდმივ გამოსავალს ამ პრობლემიდან, არამედ გვთავაზობს, რომ 20-30 წლამდე იქნება ეს მექანიზმი შემოღებული, რაც ნიშნავს იმას, რომ თვითონვე გვეუბნებიან, რომ ეს არ არის რაღაცა, რასაც შეიძლება რომ უფრო გრძელვადიანად დავაყრდნოთ ამ პრობლემის მოგვარებაში, ამიტომ აქაც რა თქმა უნდა კითხვა ჩნდება, რომ მნიშვნელოვანია აი რა მოხდება ამ პერიოდში 20-30 წლამდე ისეთი და რაღაც ეს არის ერთი შეთავაზება. რაც მოამზადებს მუნიციპალიტეტებს, რომ 20-30 წლიდან აი ესე თავისუფლად შეუდგნენ ამ ფუნქციების შესრულებას. მადლობა ეკატერინე ციმაკურიძეს, დემოკრატიის ინდექსის საქართველოს ხელმძღვანელს, რომელიც კიდევ ერთხელ იყო საქმიანი დილის სტუდიაში, ვსაუბრობდით ახალ ინიციატივაზე, რომელიც მთავრობას აქვს და რომელთაც თვითმმართველობებს შეეძლებათ საჯარო სამართლის იურიდიული პირების დაფუძნება. მთავრობა განსაზღვრავს იმ თვითმმართველობებს და ადგილებს, ვისაც რეკომენდაციას მისცემს, რომ სიპები დააფუძნონ. კორონავირუსის გავლენა ტურიზმზე, ქართული ტურისტული კომპანიები და სასტუმროების წარმომადგენლები კრიტიკულ მდგომარეობაზე საუბრობენ, მათი ინფორმაციით მოქალაქეები სხვადასხვა ქვეყნებში ჯავშნებს აუქმებენ და უკვე შეძენილი ტურების თანხების უკან დაბრუნებას ითხოვენ. უქმდება თბილისში სასტუმროებში არსებული ჯავშნებიც, რა გამოსავალი შეიძლება ნახოს სექტორმა და რაში ხედავენ ისინი ამ გამოსავალს ტურიზმის ადმინისტრაციის როლს მათ შემთხვევაში. რამდენიმე წუთში თინათი ნახობაძეს, ტურისტული კომპანია Trip Travel-ის დამფუძნებელს და დირექტორს უმასპინძლებს მარიამ ადამია საქმიან დილაში.
ვაგრძელებთ საქმიან დილას მარიამ ადამიანს შემოგვიერთდა და უნდა ვისაუბროთ ტურიზმის სექტორის პრობლემებზე. დღეს სხვათა შორის ტურისტული სექტორი შეხვედრას გამართავს კერძო სექტორი 12 საათზე და ამასთან დაკავშირებით ის ინფორმაციას უკვე საქმის კურს ეთერებში მოგაწვდით მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის ბექა. ტუროპერატორ Trip Travel-ის წარმომადგენლის თინათი ნახობაძის განცხადებით კორონავირუსთან დაკავშირებით შექმნილი ფორს-მაჟორის გამო მოქალაქეები სხვადასხვა ქვეყნებში ჯავშნებს აუქმებენ და უკვე შეძენილი ტურების თანხების უკან დაბრუნებას ითხოვენ. როგორც მან BMG-ს განუცხადა, ქვეყანაში ტურისტული მიმართულებით სრული ქაოსია, ვინაიდან ტურიზმის ადმინისტრაცია საკითხის დასარეგულირებლად არაფერს აკეთებს. შექმნილ მძიმე მდგომარეობაზე საუბრობს შალვა ალავერტაშვილიც. მისი ინფორმაციით 17 თებერვლისთვის მარტის დატვირთულობის კოეფიციენტი 54%, ახლა კი 4%-ია. დღეს კერძო სექტორი შეხვედრასაც გეგმავს, როგორც ვიცით, იქამდე კი თინათი ნახობაძე ტურისტული კომპანია Trip Travel-ის დამფუძნებელი და დირექტორი ისაუბრებს თემაზე. დილამშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ და საუბრობთ ამ თემაზე ღიად. პირველ რიგში დავიწყოთ რა გამოწვევების წინაშე ხართ, რაოდენობის პროცენტული მაჩვენებელი ფიქსირდება გაუქმების მიმართულებით, რაოდენობის ზარალზეა საუბარი. როგორც ვიცით, შემომყვანი ტურიზმის მიმართულებით 90% გაუქმდა. გამყვან ტურიზმს რაც შეეხება, რა მდგომარეობა გვაქვს? მოგესალმებით პირველ რიგში, გილოცავთ დედის დღეს, ყველა ქალბატონს ულოცავთ დედის დღეს. დიდი მადლობა. მოკლედ რთული მდგომარეობა. ესე რომ ვთქვათ, რომ საკმაოდ დატვირთული ვიყავით, ჯავშნები საკმაოდ დიდი რაოდენობით ჰქონდა, მაგრამ გამომდინარე ამ ბოლო მდგომარეობიდან გამომდინარე, თითქმის ყველა მომხმარებელმა გააუქმა ჯავშანი. ჯავშნის გაუქმების დროს მომხმარებელს ძალიან რთულ სიტუაციაში ჩავარდით, იმიტომ რომ ავიაკომპანიები, რომელთაც თვითონ მომხმარებელს სურდა ამის გაუქმება, ავიაკომპანიებმა ძალიან ბევრმა უარი განუცხადეს იმისათვის, რომ ბილეთი დაებრუნებინათ და სრული თანხა ენაზღაურებინათ. რაც შეეხება სასტუმროებს, იგივე მდგომარეობაში ჩავარდით, მხოლოდ იტალიის სასტუმროებს რამოდენიმე სასტუმრომ მოგვცა იმის საშუალება, რომ ფული დაებრუნებინა. მიუხედავად იმისა, რომ free cancellation იქონდა და ამას თავისებური ვადები და დროები აქვს, მიუხედავად ამისა, მაინც უარს გვეუბნებიან სასტუმროები ანაზღაურებაზე და ამ შედეგად ტურისტული კომპანიები ჩავარდნენ ძალიან ცუდ მდგომარეობაში. შესაბამისად, გვიწევს ანაზღაურება კლიენტებისათვის, იმიტომ რომ ეს სამომავლო ჩვენი იმიჯისთვის არის ეს დამაზიანებელი. დიახ, შუაში ვართ. დიახ, მომხმარებელსა და სასტუმროებს შორის, ანუ ჩვენა ვართ ძირითადი შემოტევის ძალა ვართ და მომხმარებლები ჩვენთან მოდიან, იმიტომ რომ ჩვენთან გქონდათ ურთიერთობა, იმიტომ რომ იმათ არიციან, არც სასტუმრო არიციან, არც სისტემა არიციან, ანუ ჩვენ ეს როგორ უნდა დავარეგულიროთ და ასე შემდეგ. შესაბამისად, იმისად ცუდ მდგომარეობაში და რთულ მდგომარეობაში ჩავარდით, რომ ვეღარ უხდით ხელფასებს თვითონ ჩვენ დამკვირვებლებს, ანუ თვითონ ოპერატორებს, იქ აუთსორსინგ კომპანიები ყავს, IT კომპანიები ყავს, ძალიან ბევრი კომპანიები და ჩავარდით, ანუ არანაირი დახმარება და ბევრს დამერწმუნეთ, ანუ უძრავ ქონებას იჯარის გადასახადი აქვს, იქ გადასახადი და შესაბამისად ან ტურისტულ კომპანიებს აქვთ დაახლოებით ბანკროტია, ესე რომ ვთქვათ, რომ სრული კრახია. ყველა მიმართულებით გაუქმდა, ეს ხოლმე იტალიის მიმართ 80%, 90 გაუქმდა და ევროპის მიმართულებით თითქმის ყველგან უქმდება, რაც არის აპრილის შუა რიცხვებამდე. შემდგომ ჯერჯერობით მოლოდინის რეჟიმში ვართ, რა იქნება არ ვიცით, ყოველ შემთხვევაში ველოდებით, რომ ალბათ იმას გაუქმებენ, თუ ეს გაგრძელდა ესეთი ქაოსი კორონავირუსთან დაკავშირებით და ნახოთ რა იქნება. იმედი გვაქვს, რომ ეს ყველაფერი დაწყდება. ხო, ანუ ავიაკომპანიები და სასტუმროები თანხას მხოლოდ იმ შემთხვევაში აბრუნებენ, როდესაც თავიანთი გადაწყვეტილებით უქმდება და როდესაც მომხმარებლებს უნდათ გაუქმება, ამ შემთხვევაში თანხა არ ბრუნდება და ამ მიმართულებით უკვე მთლიანი დარტყმა გადმოდის ტურისტულ კომპანიაზე და როგორც ვიცი, განწყავენ ადამიანები. რეინიერმა ბევრი რეისი გააუქმა, ამის შედეგადაც თანხის დაბრუნება თავად გადაწყვეტეს ამ ბილეთის გადაცვლა, რაც მათი კეთილემნება იყო, თუმცა აქ უკვე შევიჯახეთ სასტუმროებთან. იმიტომ რომ სასტუმროებმა უარი გაგვიცხადეს ამის შესახებ, რომ და ანუ აი კი ავიაკომპანიის კეთილმოწყობილი პოლიტიკაა, ხო, აბსოლუტურად პოლიტიკაა და არ გაბინობენ თანხას. აბსოლუტურად მაგათი პოლიტიკაა, რომელსაც ჩვენ ვერაფერს ვერ შვებით და დამოუკიდებელი მიზეზების გამო ისევ და ისევ ზარალდება ტურისტული კომპანიები. უბრალოდ კარგი იქნებოდა რომ რაღაცა ბერკეტი ყოფილიყო სახელმწიფოს დახმარება ყოფილიყო უბრალოდ. რა ტიპის დახმარება შეიძლება? დახმარება შესაძლებელი იყოს, რომ ამ შემთხვევაში ძალიან ბევრს აქვს საბანკო ვალი აღებული იმის შესახებ, რომ გადაიხადოს უძრავი ქონების, თქვათ, შესყიდული სესხი. ან ბიზნეს სესხი აქვს აღებული. ბანკებმაც გამოიჩინონ რაღაც კეთილინება იმისა, რომ იყოს რაღაცა პროგრამა იმისა, რომ შეაჩერონ ეს სესხები, ან იყოს სახელმწიფოს და რაღაცა რეგულაცია იმის შესახებ, რომ კლიენტებთან რაღაცა დაზღვეულ მიმართ რაღაცა ნაწილი ავანაზღაუროთ, იმიტომ რომ სახელმწიფო სესხების ნაწილს ვერ შეაჩერებს. სესხების ნაწილს მე არ ვამბობ, რომ სახელმწიფო უნდა შეაჩეროს სესხების ნაწილს, ანუ ბანკმა უნდა გამოიჩინოს რაღაცა სახელმწიფოსთან ერთად უნდა იყოს ეს რეგულაცია, რომ
შესაბამისად რაღაცა შემსუბუქება იყოს ჩვენთვის იყოს რაღაცა რომ ეს ბიზნესები მართლაც არ მოხდა. რა ტიპის კომუნიკაცია გაქვს ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან და აბსოლუტურად არის სირაქლემის პოზიცია, აბსოლუტურად არავინ არ გამოგვეხმაურა არც არანაირად მედიის საშუალებით არ ყოფილა რომ შეხვედრა ყოფილიყო. კარგი იქნებოდა რომ სრულად ტურისტულ კომპანიებთან დირექტორებთან შეხვედრა ყოფილიყო. როგორ გამოვიდეთ ამ მდგომარეობიდან, რა იქნება ამისი ყველაზე კარგი გამოსავალი, როგორ გავაკეთოთ დახმარება იმისა, რომ ეხლა გამოფენა იყო ბერლიში, იცით, ჩვენი სახსრებით ყველა გადაიდა, მივდიოდით, ასე შემდეგ იყო. ონლაინ რეჟიმში გადაინაცვლებს, როგორც ვიცი. ხო, ონლაინ რეჟიმში გადაიდოს, მაგრამ ეს ონლაინ რეჟიმში ყველასთვის არ იქნება, ანუ სარგებლია. მიხვდით, იმიტომ რომ იქ მიდიან ზოგიერთს აქვს იქ სტენდი, მით უმეტეს მასპინძელი ქვეყანაა. მასპინძელი ქვეყანაა. 22-ში ვარ მასპინძელი. 22-ში, მაგრამ ეხლა იყო ბერლიში გადაიდო, ეხლა მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ ანუ ჩვენი წარდგენა იქ ხალხს იცნობ იქ solutions კონტაქტებს, ბევრ რაღაცას იგებს სხვა კომპანიები, ანუ ეს საკმაოდ რთულია ახლა ონლაინ რეჟიმს გავსი გამოფენის გაკეთება მიუხედავად ამისა და ასე რომ კარგი იქნება რომ კომუნიკაცია ქონოდათ ჩვენთან ტურისტულ კომპანიის დირექტორებთან, ყველა ალბათ ჩემნაირ დღეშია, ჩვენაირი კომპანიის დღეშია და ქონოდათ რაღაცა რეგულაციები არსებობს იმისა, რომ იყოს დაცული ჩვენი უფლებები და რა თქმა უნდა ტურისტის უფლებებიც უნდა იყოს დაცული, მე ამას ამბობ, იმიტომ რომ ეს უნდა იყოს ორმხრივად, იმიტომ რომ ადამიანთა უფლებები ყოველთვის დაცული უნდა იყოს და შესაბამისად ტურისტის. არაფერი არ აქვს დაცული. ჩვენ თქო შარშანაც იყო მსგავსი მდგომარეობა არა ფორს მაჟორი, როდესაც ავიარეისების გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო თქო რუსეთმა და ეს დაეთყო თქო უფრო შემომყვანი ტურისტული კომპანიების. ამ შემთხვევაში ორივე მხარეს არის პრობლემა, ან როგორც გამყვანი, ასევე შემომყვანი, თქო იგივე სასტუმროების მენეჯერები ამბობენ, რომ ჯავშნების ფაქტობრივად 54% დატვირთულობა და 4 დარჩა, ანუ ფაქტობრივად 100%-ია გაუქმებული ეს დატვირთულობა იყო ამ შემთხვევაში მარტის თვეში და ანუ პრობლემა აქვს ადგილობრივ ტურისტულ კომპანიებსაც, ვისაც შემოყავს ტურისტები და ვისაც გაკავს, ხო? დღევანდელ შეხვედრაზე რა ტიპის გადაწყვეტილება შეიძლება, ან რა ტიპის შეთავაზება იქნება თქვენგან კერძო სექტორისთვის გაჟღერებული და რა სელით მოკლედ ამ შეხვედრიდან მოგიწევთ? კერძო სექტორისთვის იყო შეხვედრები და რაღაცა ეფექტი ქონდა. პირველ რიგში უნდა შეიქმნას დაზღვევა. ანუ დაზღვეულები უნდა ვიყოთ ყველანი და უნდა იყოს რაღაცა ტიპის პროდუქტი, სადაზღვევო კომპანიებიც კარგი იქნებოდა რომ აქ რო შეემუშავებინათ. არის ეს გარკვეული ტიპის დაზღვევა, მაგრამ იმდენად ცოტათი რთული ამის გადასახადი, ანუ არავინ არ გადაიღეს ამას ყოველთვიურად იყოს ერთჯერადი რაღაცა, რომ ჯანმრთელობის დაზღვევა იყოს რაღაცა ერთჯერადად ესეთი პაკეტი პროდუქტი იყო, რომელზეც შესაძლებელია, რომ მსგავსი სიტუაცია ფორს მაჟორი იყოს დაზღვეული და შესაბამისად ჩვენც და მომხმარებელიც იქნება ამ შემთხვევისათვის და როგორც აი წყალდიდობის დროს როცა მოხდა ეს რაღაცა ბევრმა სადაზღვევო კომპანიამ აუნაზღაურა მანქანები, როდესაც ესე დაიმტვრა ასე შემდეგ, ანუ იმიტომ რომ ფორს მაჟორი იყო. შესაბამისად აი ესეთი ფორს მაჟორის დროს უნდა იყოს რაღაცა სადაზღვეო დაზღვეულები უნდა ვიყოთ ჩვენც და ისინიც, რომ ჩვენ არ გვეშინოდეს, რომ აი ავიაკომპანიამ არ გადადოს ფრენა, ან არ გააუქმოს ფრენა, ანუ ყოველი ეს გაფრენა, ადამიანის გაფრენა, შემოფრენა, გამოფრენა და ეს სასტუმრო გვიჩდება ფაქტიურად და ერთად ვკითხავთ, რას ურჩევთ მომხმარებლებს, ანუ გააუქმონ თუ არა ჯავშნები, მათთვისაც ჯერ არ გააუქმებია და ანუ დავგეგმოთ თუ არა ზაფხულში, ანუ ტურები ევროპის ან სხვა ჯერჯერობით გირჩევთ, რომ ზაფხულში დაგეგმოთ, ჯერჯერობით რისკის ფაქტორი არ არის ზაფხულისთვის ამ ეტაპზე, თუმცა უახლოეს მომავალში რაც შეეხება მოგზაურობისგან რომ თავი უნდა შევიკავოთ, ეს ჩვენთვის სამქალაქოვალია და პასუხისმგებლობაა ჩვენი, რომ არ მივაყენოთ ჩვენ ქვეყანას ის ზიანი, რაც სხვა ეპიდ ქვეყნებში მოხდა. ან მოგზაურობ და ორი კვირა კარანტინაში. თუმცა როგორც ზაფხულის ტურები გაუქმებული აქვს უმრავლესობას. ჯერჯერობით გაუქმებულია, ძალიან ბევრმა თავის შეიკავა იმისა, იმიტომ რომ არ იციან რა იქნება სამომავლოდ, თუმცა ეს მაგრამ მოთხოვნა ასე თუ ისე ჯერჯერობით გრძელდება ბაზარზე, არ არის ისეთი კატასტროფა რომ არ იყოს რაღაცა, თუმცა შემცირებულია ვიდრე შაშადო. ეს არის კრიტიკული პერიოდი, მარტის თვე და აპრილში წესით ასე თქვა უნდა დაიწყოს პრინციპში მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას მათ შორის წამყვან ასე თქვა იმუნოლოგებს ჩინეთიდან აქვს გაცხადებული აპრილში უნდა დაიწყონ ამ ეპიდემიის ეს თქვა მართვა და იმედია ეს ასეც იქნება. მადლობა ქალბატონ თინათინ სტუმრობისთვის, წარმატებებს გისურვებთ. საინტერესო იქნება დღეს შეხვედრა, რომელიც შედგება 12 საათზე კერძო სექტორის წარმომადგენლები შეიკრიბებიან და იმსჯელებენ ამ მდგომარეობიდან გამოსავლის გზებზე. ამ მდგომარეობაში ტურისტული სექტორი ჩავარდა. თინათინ ახობაძეს ტურისტული კომპანია Trip Travel-ის დამფუძნებელს და დირექტორს მასპინძლობდით. საქმიანი დილაში მარიამ ადამიანთან ერთად, მათთან ერთად გემშვიდობებით საქმის კურსს ეთერებში შევხვდებით ერთმანეთს დროებით.